ილია ჯავჯავაძე 1827-1907 წლები ავტორის შესახებ ილია ჯავჯავაძე ღარები თავადის ოჯახში დაიბადა დაწყებითი განათლება ჟერშინ შემდეგ კი სოფლის მთავარ დიაკონთან მიიღო მალე დედა გარდაიცვალა და მისი მოვლა პატრონობა კრივმა და უშვილო მამიდა მიიჯურთა ილია სწავლობდა თბილისის კერძო პანსიონში სიョრი ბისა და აბადონ ოფობის გამო მას უატესტატო და უდიპლომო დაウンთავრებია თბილისის gimnazია და პეტერბურგის უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტი. სტუდენტებიდან მეკითხულობდა ძველ ქართულ, რუსულ და ევროპულ ლიტერატურას, თარგნი და პუშკინს, ლერმონტოვს, პოლონსკის. მალე ილია ქართვის სტუდენტთა სულიერ ცინამზღოლადიქცა და ქართulis სათვისტომერ ჩამოაყალიბა თავისი ბიბლიოთეკით, სალაროთი ამხანაგურის სამართლოთი. როგორ შევიقრები მე შენს ქვეყანას და როგორ შემეყრება იგი მე? რას ვეთクイ მე შენს ქვეყანას ახალს და რას მეტყვის იგი მე? ამ კითხვათა პასუხები აიღოებდა პეტერბურგიდან საქართველოს შემოვა ლილიას. მგზავრის წერილებში დასმული კითხვეებისთვის პასუხის მოძიებას არ ამხელოდ მისი, ჩვენი სიცოცხლეს კი არ იყო. თბილისში ჩამოსული ლილიას თავი კრიტიკული წერილის საპასუხო ჟურნალ ცისკარში გამოქვეყნებული ტექსტების სერია დახტა. წერილში ორიოდეს იტყვა თავად რევა შალოზე ერის თავის გაზლოვيدგან шешлилис тарგман ზედა გამოთქმული იყო ზოგადი მოსაზრებებელი ლიტერატურაზე დაგმობილი იყო უნიჭო რუსი მწერლის ასევე უნიჭო შესრლებული ქართული თარგმანი ძველებმა ახალი ენერგიის ამოხეთქვა ნამდვილ ვულკანად მონათლეს რომელიც ძალეკი თემოქრებოდა მათვის აგრეგატ საყარელ ბერც იდილიას გაშეღდა ლიტერატურული ორთაბზოლა დაიწერა უამრავი პასკვილი დაინხა გესლი და სიზუნული ბულვარუშანდა ერთმანეთის შეურაცყოფელ რეპლიკებს ილია წერდა და წერდა პასუხებს ასემკვიდრდებოდა პუბლიცისტიკისა და კრიტიკის დარგები ქართულ ლიტერატურაში ილიას საკუთარი რუპორი თავისი საგამოცემლო ორგანო შედებოდა ამ ადიქცა საქართველოს მოამბე რომელიც მხოლოდ 19 წლის განმავლობაში გამოდიოდა 1864 წლის გაზაფხულზე ხელისუფლებამ ილიას საგანგებო მინდობილობათ მოხელეთ ქუთაის გაგზავნა შემდეგ დუშეჩი გადაიყვანეს ჯერ მომრიგებელ შუამავლად შემდეგ მომრიგებელ მოსამართლლად ნიუტિયერს ახსარს მუდმივად მოკლებული ეליה მოსამართლის თანამდებობიდან გათავისუფლდა და ამის შემდეგ სახელმწიფო სამსახურში აღარ შეშულა. თავადაზნაურობის საგანგებო კომბერაზე ილია მსადგილმამულო ბანკის დიმიტრი ყიფიანისეულ პროექტს დაუჭირა მხარი და ბრწყინვალე სიტყვაც წარმოთქვა. ბანკი სიღარიბისა და უმეცრებისგან დაგвихნის. ნიუტિયერმა კეთილდღეობამ ზნეობრივ სიკეთემდე უნდა მიგყვანოს. Мადლობა სიმсахურებს თავდაზნაウრობის ისნაწილი, რომელმაც მთავრობისგან მიღებული ფული სამომაოლო კეთილი biznes-თვის უშრულოდ გამოიღო და ბანკის შექმნის იდეას შეცირაო. ბანკის მართულად ილია ჭავჭავაძეა ერთი ეს ერთადერთი ბანკი იყო თელス რუსეთში, რომელშიც კერძო ინტერესი უარყოფილი იყო და ფული მხოლოდ საზოგადო სიკეთისა და საჯიროებისათვის ხარჯებოდა. მალილიის კულავ საგამუმცემლსაქმისკენ გაუცია გულმა და გაზეთი ივერია გამოსცა, რომელშიც სათანამშრომლოდ მოუწოდა ყველას, ვისაც კი კალამი უჯრიდა და ჭუვა მოეკიცხებოდა. ივერია მალე გადაიქცა წმინდა ლიტერატურულ აღმუჩენთა წყაროთ, ეროვნული ცნობიერების მედროშედ, რუსიფიკატორთა ძინააღმდეგ მებრძოლ და ქართული კულტურის დამცველ ორგანოდ. ილია სმიერ და არსებული ქართულთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების მიზანი სკოლებში მშობლიურ ენაზე სწავლების დამკვიდრება გახლდათ. შეგროვდა ქართული ტექსტები, ეძებდნენ და ყიდულობდნენ ძვირფას ხელნაწერსა და დოკუმენტებს, აფუძნებდნენ სიმკითხველოებს. ნოტებზე გადახnewcommand ქართული სიმღერები. ქართული ცნობიერების გაგვზებისა და დამკვიდრების კიდევ ერთ ასპარეზად ილიას თეატრი მიეჩნდა და მასაც ჩაუყარა საფუძველი. ივერიაში იбеჭდებოდა საერთაშორისო ურთიერთობათა, ეკონომიკის, პედაგოგიკის, ქართული პროფესიული მუსიკის საკითხებში. საგირო იყო უცხოელთა გამოსდილების გაზიარება და სახელმწიფოებრივი ცხოვრების ყოველნიშნის წარმოჩენა და წახალისება. ილია რუსეთის სახელმწიფოposX საბჭოს წევრა და ირჩიეს, სადაც იბრძოდა სიკვდილით დაძიჩის gaukmebistvis. ورცელი სიასკი შეუდგენია, სად რომელ დაწესებულებაში რა საბუთები მოიძებნებოდა, რომལებითაც გაამყარებდა არგუმენტებს საქართველოს ავტონომიის, საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის, აგრარულ საკითხებში გამოსვლისას. ილია პარტიის დაარსებაც უწყია. ჯერ ერეო ნულ დემოკრატიული შემდეგ კი კონსტიტუციური დემოკრატიული პარტიის სახელით რომ ფუნქციონირებდა მცირეხანს მაგრამ ილიას მარშტაბებთან ვიცრო პარტიული ინტერესები რას მოვიდოდა სამაგიეროდ თვითონ პარტიელებმა სოციალდემოკრატებმა კარგად გამოიყენეს ჩაგრული გლეხობა დათესესე შუღლი და 1907 წელს ციцамურთან საგურამოსკენ მიმავალ გზაზე ილია მოკლეს ყლელები სხვადასხვა დროს დასაჯეს დაკრძალულია თაცმინდაზე პოლიტიკური პარტიები და სახელმწიფო მამები ხშირად საგანგებოდ იგონებენ ხოლმე ხარიზმატულ პერსონაჟს, საგანგებოდ უდაფნავენ შუბლს, საგანგებოდ ადიდებენ მის gaugunar gwaqlsa da autoritet's, რათა იდეოლოგიური გავლენა მოიპოვონ მასებში. ქართულ სახელმწიფოს არ შეirdeba საგანგებო იდეოლოგია, მისი იდეოლოგია, ილია ჭავჭავაძეა. ქართველი სტუდენტობა რუსეთში, თავი პირველი, თბილისი, 4 თებერვალი, 1896 წელი. Гошинтрес газетში გამოცხადებული იყო ახალ амბავთა შორის ერთი გულსაწავავი амბავი. Одесис უნივერსიტეტში, სათა ჩვენი მოზარდი ყმაწულკაცობა რჩეობს უმაღლესი სწავლის მიღებას, რადგანაც იქ ჰავა სხვა საუნივერსიტეტო კოლაგებზე თუ პრო უკეთესია და უпро შესაძნარებელი ჩვენებურებისათვის. ქართული სტუდენტობა კარგაბლომად არის. 베르니마드가니 가타세블니 우마글리스이 싸울리 시과룰리타 우콘로바스 아르쉐우시네비아 다 마툴카츠옵스 칼리스이 다 가베둘레빗 가즈드고미엔 쇼르스 다 사나트렐스 그자스 싸울리스스 투 타비 츠에니 츠엔구악흘라우스 가리바트 아르위흐센비토 다 로고르츠 이크네바 와이타다 와글라히트 츠엔스타우스 가비탄토 ეს კაცი უშობილურის ითამამა ეს პატიოსანი თავგამომეტება ეს თუნებავ თუ აშკაცური წინდაუხედობა უკეთესი სამკაულია ყოვლის კაცისა და ყმაწულ კაცობის ხომ უკეთესი და აუძლებელი ღირსება და კუთვნლობა უკეთეს მოხუც თუ რამენანება თავისი царსულისა სoret ამთვისებათა შეсүსტება ენანება ხოლმე და ამიტომაც არც ერთი გონიერი და სულგძელი კაცი ამის თანაებში არ უსაყვადურებს ყმაწულ კაც წინდაუხედავი რათახარო სა საკეთილია იქ აღებდაღება არუნდა და რომ სწავლა საზოგადოდა და უმაღლესი საკუთრივ კეთილია ამას ეხლა ყურდა თვალდახშულიცა ღიარებს აქ ჩვენ ყმაწულკაცობის თავგანწირვას ვერაფერს წუნს ვერ დავსდებთ ვინ წუნს დასდებს შეცოდებს ღმერთსაც და კაცსაც ამხრით ვერავინ გულს ვერ გაიგრილებს ვერავინ ყურს ვერ მოიყროებს როცა სწავლისათვის თავგანწირულ ყმაწულკაცის ძახილი მოდის მიშველეთო ყველა ჩვენი ღონე ზეთ შევაკალით ყველა ჩვენი მეცადინეობა, ძეთშევაリエთო და ვერას გავხვითო, იწერებიან ოდესიდან უნუგეშოთ შტომილნი ყმაწულო კაცნი, ჩვენი ძმები, ჩვენი შვილები და იმედნი მერმისისანი. ნუ თუ ქართლობა ისე გაძუნწდება, რომ ამ სასოცარკეთილების ხმას ყურს არatხოებს და გაჭਿਰვებულთ მოძмет არ გაუutztვის შემწეობის ხელს. აქ ყოველი გროშიც განზია და იმედი გვაქვს, რომ არავინ დაიშურwebs, შეძლებს ამერ რაიმე შეაწიოს. სორი ამისთანა საქმისათვის არის თკმული რასაცაცაცემ შენია რაც არადა კარგულია თავი მეორე თბილისი 22 დეკემბერი 1896 წელი ვერავინ იტყვის რომ ჩვენში გაგუძებელი არ უნდა იყოს სწავლი სადაცოდნის სურვილი ამას ბევრი ლარი და ხაზი არunda ყოლა ხედავს ყოლა გზნობს ყოლა ღაღადებს ვინციც ის რა ძლიერი ფარხმალია ცოდნა და განათლება რა დიდი ღონია ერის ბედნიერებისათვის საერთოდ და ძალკე კაცისათვის საკუთრივ ჭკუა გახსნილი მოქმედა და ცნობიერად ხელის მოკიდება და გაზღოლა საკმისა საკვეწნო იქნება თუ საცალkező ის რა საკwirველია არიგმარებს მაგ დღევანდელს სურვილს მეცინდომებს მეცინატრებს და აქ გაუმაზღრობა მეტის ნდომა სათაკილო კი არ არის საკებურია და თავმოსაწონებელი Патера Баушвицки, რომელსაც თავისის асаკის შესაძერისი ძოდნა აქვს, злирия уцодинарс голиатზე და და უფრო შემზლებელი ამ წუთის სოფლის მოედანზედ. საცა დღეს იგი იმარჯვებს, ვინც მწოდინარია, იგი თამამობს, ვისაც ხელтуყრია ის უძლეველი იераრખી, რომელსაც სოდნას ეザხიან. ექსурვილი ყოვлад მხნელის სწავლისა და სოდნისა გულში უქმად, цаრი ел სურვილად არ დაგვშტომია. იგი მოქმედობს და араერცა და ორს დედმამას მიაყენებს ხოლმე სასავლებსკარებსეთ ხვეწნით და მუდარით რომ სანატრელი კარი მისთა შილთა წინ გაიღოს და ამასთანაც კანკალებს ვაითუ араო араერცა და ორს ჩვენ ყმაწულ კაც გაიტაცებს ხოლმე თალგ მომენტებით თავის საყვარელის სამშობლოდან რომ იქ შორს სადმე დაეცაფოს უმაغლესი წოდნის ანការაცყაროსა რადგანაც ახლო იგი ზყარონეთარებისა ჯერ араშქებს Ja mundet zitwen Thessalta zwirfast mshobels kweqanad mkhurvales sis kwesh mosamkalat 1000at. Modian is tavganzirulni tsodnis siqwarulid da tsqurvilit shors gadakhveqilni da zin moimzghoreben mecnierebas da mis mtswane shtos noes tretsavit, nishnat kharabisa da nugeshcemisa. Mas aket rats kweqnisatvis jvarts mun magmertmabrzana, modit mashvalno da twirt mdzimenod ame gangisunebt tken. არა რას ქვეყნიერობაზეd ისე სამართლიანად არ შეუძლიან თავის დროშაზეd დააწეროს ეს ნუგეშის მცემილნის სიტყვანი თუ იმ სალaros სოდნისას და სწავლისას რომელსაც მეცნიერებას ეძახიან და რომელმაც ნადირი კაცი ღვთის ხატად და მსგავსებად გარდაქმნა ყოველ ამას მოვლოდებით სწავლი სადაც სოდნისათვის თავდადებულთა და გარდახვეצილთაგან ამას ვითხოვთ, ამას ვავედრებთ, ამას ვეხვეწებით და ჩვენ და სამწუხაროდ იმას კი აღარ ვკითხულობთ რა დღეში არიან ჩვენი ძმები, ჩვენი შვილები, მინამ თავის წყურვილსა და წოდნისას მოიკლავენ. დღევანდელი კიევი და მოცერელი ამბავი მკრთალი სურათია იმისა, რასაც ჩვენი საწოვადები ყმაწულ კაცობა ითმენს და იტანს წავლისა და წოდნის გულისატვის. ეს იგი იმ ზვირფას თესლთა შეკრებისათვის, რომელიც მშობელ ქვეყანად უნდა მოხzidონ 1000-ად მოსამკალად და 마შასაც და მე ჩვენ და საბედნიეროდ გარდიხვეცებიან ხოლმე საწودავები და აქ დაშტენინიკი არაფიკრობენ მასზედ რომ პური არა აქვთ საჭმელად, სახლი არა აქვთ თავშე საფარავად და არასზრუნავენ რომ ხელი გაუწოდონ შველისა და შემწეობისა და იმ საშინELS წამებას გადაარჩინონ, რომელსაც შიმშილი და წყურივილი ხქვიან. ნუ დაგავიწყდება რომ მოსწავლენი მეტი ნაკილი ღარიბნიარია. თქმა არunda რომ სიღარიბე უფრო იხცვის ამ შემთხვევაში ვიდრე სიმდიდრე. სიმდიდრეს რა უჭერს სა ყოველთვის გუდადაქს დედამიცა ქალავნადა მას ჯერ არაეშლება საгерგელი სწავლი სადაცოდნისა და თუაეშალა ლარდით დაფენილ გზაზერმიდის სიგარيبეს წინ ეკლიანი გზაოდებს იგი მიდის და ეკალი შაშრავს მის შიშველ ფეხსა და танსა აクスულა მსხერპლია თავის განცირואה თავის გამომედება რამდენს დაულევია უდღეო ციцоცხლე შობელთა და מחლობელთაგან დაუტირებელს მარტო იმის გამო რომ შიმშილით დაუძლურებულს ხორც ਵღარუტარებია ღონიერის სული ჭაბוקისას სწავლის ეკლიან გზაზეთ. რამდენს დედას გამოსწლია ამ გზით ხელი დამშვილი, რამდენს დას ძმა, რამდენს მეგობარს, მეგობარი და რამდენი საიმედო შვილი დახარგვია ქვეყანას. ნუ თუ მამანო, ძმანო, დედანო, დანო და ქვეყნის გულშემატკივარნო, ასია და ასე უნდა იყოს. ნუ თუ მართლა ისე უღონონი ვართ რომ თითო გროშის მიწдена არ შეგვეძლოს. თუ კმაცკი ზეodat მიგვაჩნია, ისე გულგრილები ვართ, ისე უმართლონი, რომ გული ხელსიკავებს და დაუდევრობა მადლის სੁਰვილსა. ჩვენი ხალხი და განათლება, თბილისი, 22 მაისი, 1896 წელი. უმეცრება, აი უმთავრესი სიენი, რომელიც ჩვენ ძვალბილში გაგვდोमია. შეუბრალებლად აღრღნის სიცოცხლეს. ეს არავისთვის არ არის. შუთონ ცხოვრება ხمامაღლივ გაღაღადებს ჩვენ ცხოვრებაში ისე ფეხს ვერ გასდგამთ რომ უმეცრების ყალს ზედაrzა აჭდეთ რომ უმეცრების მწარე ნაკვმა თავის გემო არ გაგაღებინოთ გაdevkitხეთ ყურადღებით გაზეთებში ჩვენი ქვეყნის სوادს ხარედან მოწერილი ამბები და ნახავთ ჩვენი ხალხი უнтовრეさて მიწის მუშაობას მიზდებს სელთიცلوبით მიწას ჩახურებს, ატრიალებს, ხნავს, სტესავს, ლას უულის ბოსਨੇული მოხავს, წელებზეთ ფეხს იდგამს, თავს მაღლა არიგებს, ჯაფას არერიდება, ზალღუნეს араზ ზოგავს, ოღონდ წлис საზრდო მოიპოვს. მაგრამ აიცელს სეთყომ გაუნადგურა წлис ნაღვაწის საზრდო. მერმის კალიამ ხელცარიელზე დაسو. მესამე წელს კიდევ სხვა ხთვის რი სხვა დაატყდა თავს. წлис ნაწვა უნაдагы ხელიდან გამოეცალა. რაკნეს სოდნო მასარა აქვს ვერც თავის საკუთარ ზალღონეს დაנדობია ვერც სხვას მინდობია ვერც ძალკე ღონით გასზღოლია სად არის განათლებული მეცნიერებით შეიარაღებული კაცი რომ მისთვის გული შეფკიოდეს და წარმატების გზა უჩვენოს ხალხს მოსავლიანი წელი ძალი დაუდგა ჯაფამ მუქთად არ ჩაوعარა ხალხს ათასგვარი ხარჯი და გადასახადი აწევს კისერზე ამისათვის ფული უნდა მოსავალია მთელი მისი სინდიdre ერთად ერთი წყარო მოსავალია მისი ფული. მოსავლის უნდა გაუძღოს ყველა ხარჯს და გადასახადს. მოსავალი უნდა ფულად აქციოს, მაგრამ როგორ? აღებ მიცემობისა არა ეს მისრა. ანგარიში კარგად ვერ გაუგია, სადა რა საქმე გასავალი არიწის. ესეც ერთი უმეცრების ნაკოფი. სიგარები რეგიონის სახლების უochondობა, ძუდის სასმელ საჭმელი უსუბთაობა, სიბინძure და სხვა ამგვარი ჯანმრთელობის წინააღმდეგი გარემოება აავრცელებს ხალხში და ხელს უწყობს ათასგوار ავადმყოფობას, ძნეულებას და ჭირსა. ბევრი მათგანი იხოცება და შველასკი ვერსაი და მახედას. ეთიმი არახყავს, წამალი არ აქვს. уйладжობит хан шемლოцвелтангар비스 хан მკითხავთან хан ხელთეძლევა უმეცარს ეკიმობას სოფლისას შელოცვას ხატებსი iaruls სოფლის დედაკაცების წამლობას ხშირად უფრო მეტი ვნება მოაქვს ხალხისათვის უდრესარგებლობა განა ხალხს სიцоцლე მოზაგებია განა სიკვდილი იამება მაგრამ რატომ მეცნიერებას არ მიჰმართავს რატომ თავის ერთს უძვრფასეს საუნჯეს სიцоцლეს არ იცავს რიგიანად ა khắcს დამნაშავე იგივე უმეცრება სრომოწმუნება, დაუნდობლობა, შური, მტრობა, უსამართლობა, ძარცვა გლეჯა, ჩხუბი, წემა, ხოცვა, ეკონომიურს გაუწყობლობის გამო და სხვა ბევრი ამგვარი ناقოფი უმეცრებისა, ورცლადaris მოფენილი ჩვენცხოვრებაში ომეცარკაც როგორ შეაგონებ რომ მისი საკუთარი ინტერესები მოითხოვს რომ თავის მეზობელთან კარგი განწყობა ჰქონდეს რომ მეზობლის უბედურება და შეუძლებლობა მას ბედნიერებას და შეძლებას ვერ შეცცენს რომ მხოლოდ ურთიერთობრივი თანხმობა შეწევნაღბადებს ნამდვილ ბედნიერებას და სიმდდას როგორც მთელის ხალხისას ისე კერძო კაცისას ბერს ჯერ პირველ დაწყებით განათლების ნიშანწალის არმოსხებია ხალხმა უმეტეს ნაწილად цаრიელი წერა კითხვის არიწის. ზიგნების კითხვა ჩვენში სრულად არ არის გავრცელებული, რომ ხალხმა თავის ავი მაინს გაიღოს, თუ სხვის კარგას ჯერ კითხვით ვერ შეიცנס. ხალხი უმეცრების გამო სკოლებს ეჭვის თვალით უყურებს და განსუद्धება. ზოგიერთ ადგილას ხალხი პირდაპირ მტრულად ეკიდება სკოლას. მაგალითად, ამ დროევში ერთი ჩვენი კორესპონდენტი წერდა, რომ ილორის საზოგადოებობა ცდილობს თავის სკოლას ხელი შეუშალოსო. სკოლამ უნდა მოხפיნოს ხალხს განათლება განათლებამ უნდა გამphantოს მისი გონებითი სიბნელე განათლებამ უნდა მისცეს მას ძალას ხოვრებაში საფრთხე და ხალხი კი ძევნის სკოლას განათლებას რა მიზეზია ძღადია უმეცრება აი მოკლეთ რა სურათს წარმოგვიდგენ ჩვენ უმეცრების შედეგი დასაფიქსირებელია ასეთი არასანოგიშო სურათი უმეცრებაა ჩვენის საშიშარი მდერი უმეცრებასთან ბრძოლა მხოლოდ მეცნიერება შეუძლია განათლება, სწავლა, ცოდნა, აი ერთადერთი საშუალება, რომელსაც შეუძლიათ წამალი დასძოს ჩვენს ხოვრებას. ყოველში ჩავუდგეს ხალხს, მხარimis წეს და შელაღ მოუშინოს, ვისაც წამალი აქვს, ვისაც კურნალობა შეუძლიათ. მასავლებელი, ექიმი, ტექნიკი, მიწის შემუშავების მწოდნე, ყველა, ვინც კი მეცნიერები და ცოდნი შეიძლება რაგებულია, ყველა საჭიროა ახლა. თუამდეulat გული გტკივა ხალხისათვის თავი ვიჩინოთ რომ სიბნელე უმეცრებისა გავფანტოთ თუ ხალხის სიყვარულით არიან განსჭვალული საქმით დაამტკიცონ სიყვარული და მრავალნი გამოიყვანონ უმეცრებიდან ონდა ჩვენს გრძო სარგებლობას კეთილდღეობას ცოტარამ ჩამოვათალოთ და საზოგადო სარგებლობას კეთილდღეობას შევწიროთ ფული არაგვაქსო გარშემო შემწეობის არავხედავთო და ამიტომ უღონონი ვართ ამ საქმისათვისაო ეს რასაკვირველია შესაძნარებელი მიზეზია და არაგასამართლებელი. ნიჩი გარჯა და მხნეობა დღეს თუ ხვალ пульსაციショვის და შემწეობასас მოიპოვებს. ყოველივე ეს თვითონ ფულია, თვითონ ღონია და სიმდრი, ოღონდ კი კაცი ნუ შეიკეტება ოთხკედელშუა, ოღონდ კი გულხელ და კრეფილიც ას ნუ შევაჩერდებით. აცა მანანა ჩამოა და პირში ჩაგვივარდებაო. ამ ნიჩსა გარჯას და მხნეობას ეთხოვს დღეს ჩვენი ცხოვრება განათლებულის კაცისაგან და ან ვის მოსთხოვს სვას товар განათლებულსა და წოდნეკაცსა თავი მეორემ 1879 წელი თებერვალი აჭარა და ხობულეთი კინტრიშის მაзра გაჯერებულია შველა ჩვენი ძნეობითი მოვალეობა აჭარელების გადასახადების ხმა რათ და რისთვის როგორ უნდა მოევლოთ და როგორ მოუوارეს თავრობას რითიცნობს ხალხი ადმინისტრაცია არსებითი ნაკლი ადმინისტრაციისა uwenoba da siqrue aritsnobs da aritsnoben sqhovreba kanoni da shuatsarielia kanondebloba otqqedelshua vnebam isgamo kidev kartuli da akhaurienebi kartuli scena ra aris scena sazogadot da ra unda iqos chwentvis sakutriv qovel mkhridam ismis rom chveni mozmeni ajarelebi da khobuletlebi zalien sutsmgmareobashe arianda nugeshsas jer akhamomde arsaida moelian сарスル მოუმებ მათ თუმცა ყოველს მიეყენა აუცილებელი ზარალი მაგრამ აჭარა და ქობულეთი ყველაზე მომეტებულად დაისაჯა ამას ეჭვი არunda აჭარა და ქობულეთი ომის მოედნად გახადა ბედმა იქით გასალკე რუსის ჯარი და ცალკე ოსმალोसी ჯარების დგმან ამეთნავათ ერთი ერთმანეთზეც სამტროდ galaშკრებული سراსაპირველი აკეთილს არ დააყრი და ხალხს საზოგადოდ და უფრო იმ ხალხს საკუთრივ რომლის मामულშიაც ჯარები იდგა და რომლის ბედი წინათვე არავინ იცოდა ვის ჩაუვარდებოდა ხალხში ამიტომაცაშკარაა, არც რუსი გაურთხილდებოდა ხალხის სიკეთესა და არც ოსმალო. არც რუსი მოიქცეოდა გუმტკიвнеულად და არც თათარი. დროების 32-ში კარგაც ხოვლად არის აღწერილი გიორგი წერეთლისგან ის საცოდაობა, რასაც цар მოადგენ და ხობულეთი ომის დროს და ომის მერმეთაც. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ არამს თუ გადამეტებელია, რასაც გიორგი წერეთელი გვაუცხებს, არამეთ იმის ნატამალიც არ უნდა იყოს, რაც საცოდაობა აჭარას და ხობულეთს მიატგა ომის გამო. აოხრება წეებისსა და მინდრებისა, წვა და ბუგვა სოფლებისა და ციოკება ხალხისა, გარდახვეცა ზარდაცემულთა მსხოვრებთა, ამის გამო წარამარად დაღუპვა ხალხის ქონებისა, რომლის წაგებას თან არ შეიძლებოდა უხნელ უთესავად დარჩომა, ბოლოსი გვიდილი და სისკლის ზღრა. ესენი სულ იმის თანათვისების უბედურებაა, რომელიც დითხანს გასწევს და დითხანს იქნება საგზნობელი თუ მთავრობა, ეხლავე ხელს არ შეუწყობს ხალხსა არ დააგრდდება მის ა წინდELS მდგომარეობას არ მიეშველება ფულით თუ სხვა ღონისძიებითა და თუ ძროებით მაინც არამოუუშო ამ მოვალეობისაგან რომელიც ხაზინის ინტერესში ადგენს ეს უკანასკნელი მაინც აუცლებელი საჭიროებაა ხობულეთის დააჯარისათვის თუმთავრობას სურს დაანახოს ხალხსა თავისი უუკეთესი მხარე, რომელიც იგი მართლადა სანადრელია ყოვლის კაცისათვის, სახელდობ ის მხარე, რომელიც სახელმწიფო თავის უצმინ და ეს მოვალეობა დაღიარებდეს ხალხის შველას ყოველთვის და გაჭირვების დროს ხომ უფრო მისკეთილდღეობისათვის წადილს, სრულმ ウェლობას და მხურვალე გულდადებას. და ამ შემთხვევაში ზოგვა და ძუნцоვა საბოლოოდ საქმის წახდენაა და ღალატის სახელმწიფო საქმისა იქ შვილი და ხელხობა სახელმწიფოსი მithuphru ari sasargeblo rom titon სახელმწიფო arasphers dah kargabs khalkhi peghzet samumdgari upru uketesi gonia სახელმწიფოსათვის vidre davrdomili da sulit da khortsit gataxsirebuli marto gulmogebuli da pegh gamagrebuli khalkhia ushreti tsqaro სახელმწიფოს simidritsa da zalisa ak qoveliwe shesatsiravi qoveliwe santhel sakmeveli gzasipovis glekhisa arigos da სახელმწიფოს gardametebit da ubrundeba chven da samtsukharot ისმის რომ ეს სანატრელი მხარე მთავრობისა ფეხადგმული არ არის ჯერ აჭარა სადახობულითში თუმცა მოხელეთა შორის იმისთანა პატIOSანი და ხალხის გულშემატკივარი კაციც არის სხვათა შორის როგორც თავადი გრიგოლგურიელი მაგრამ ხომ მოგეხსენებათ ერთის მერცხლის ჭიქჭიკი გაზაფხულს არ მოიყვანს ნამეთნავად კინტრიშის მაზრაა თურმე საშინელს ყოფასადა გაჭირუბაში რომ მართლა იგი ყოფადა გაჭირუბა საშინელია მარტო ისამწკიცებს რომ თვითონ თავრობას საჭირო დაუნახავს იმისი გამოცხადება საკვეყნოთ ვინ არ იცის რომ ამისთან ამბების გამოცხადება მთავრობას ყოველთვის ეძნელება და ემძიმება ხოლმე. შანს მართლა დიდი უბედურება უნდაtriangleleftებს კინტრეშის მაზრაში რომ მთავრობა იძულებული იქნა ეგ უბედურობა ყოველთვის ეუწყებინა. მთავრობა მიშველებია კიდეს გაჭირვებულ ხალხს, მაგრამ აო იგი შველა საკმარისი არ არისო. ჩვენ ეს არ გვესმის. რატომ იმდენად არ მიშველებიან რამოდენადაც საკმარისია. რაო სახელმწიფოს იმოდენა ღონი აღარ აქვს თუ სხვა რამი ზეზია? დაname ich sana shemtkhvevashi ughonobis gardas swara mizezit cheizleba rom iqos ughonoba kidev chkuashi mosasleli ar <laughs> aris sakhmtsiposatvis ertis mazris shenakha tund tels tselitsats tsvetia zghvisatvis pikhrobt da wer mogvipikrnia dit avxsnat eg namtsetsebis mitsvda rosa khalqi ertis mtelis mazrisa sheshvel titveli mshier mtsqurvali tvis gareshemo jojoxhets sakhrznobs ansul ho ansul ara აქ ორ წყალშუადგომა უადგენილოა და ამაზე მეტიც თუ სწores გვათქმევინებთ. ჩვენ ამითი იმის თქმა კი არ გინდა რომ რაკი მთავრობა ამის თანაებში მოვალე და ყოვlact შემძლებელი ღონე, ჩვენ გულხელი დავიკრიფოთ და გულგრილად უყუროთ ჩვენი ძმების უბედურებას. გულგრილად და თუმცა რიელის გულის ტკივილით შეყუროდეთ, როგორ თრთის და იკრუნჩხება შეშველი ბავშვისი ცივი ვისეგან, როგორ უკვდება იგი კალთაშე შიმშილისსაგან, ძუძუ გამშრალს დედას. როგორც ყვის ნადირსავით დაძრწის ღონე მიხდილი დამშეული мама იმედი დამთქმული რომ რითიმე მიეშველოს შიმშილისგან სულთ მობძავს ოჯახსა გარვის ამ ოჯახი დამშორს რომ თავისის თვალით არ დაინახოს გულსაყლავისურითი კარზეთ მოდგომილის სულთამ ხუთავისა არ დაინახოს თავისის სოლის თავისი შვილის თავისის ძმის დის თვისისა და ტომის სასუწარკვეთილი ყოფა არ გაიგონოს თავისის ყურით ამაო ძახილი სოლისა კაცო გვიშველე ვიხოცებით საწოდავიкнаული ბავშვისა მამავ პური მამავ პური გარვის თვითონაც დამწვარიდა დადაგულიში მშირისგან გარვის შორს შორს გარბიზ და გზნობს, რომ სამუდამოდ ეცლება ხელიდან ყოველივე ის, რისთვისაც სწოროვდა, რისთვისაც სულდგმულობდა, რისთვისაც იღцоდა. ყოველივე ის, რაც მისთვის ყველაზე უძვირფასესია. halkzgnobs da guls ubzaravs mts'avet qivilis sats'ats'ark'etilebisa, uimedobisa da ugonobisa. an arada dgas am sašinelis suratis ts'in. ugono, uvilajo, tvaleb chats'ivnuli ნაწლებ ამ მომწარე შიმშილისაგან დგას და უყურებს რომ თვალწინ უკვდება ცოლი უკვდება შვილი უყურებს და იწვის იდაგვის რომ არსაიდამ ხსნა არ არის არსაიდამ შველა და თურამ ნუგეში აქვს ეგ ის ნუგეშია რომ მეც შიმშილი დღესა თუ ხვალე ამ მომხთის დაუძლურებულს სულსო და ჩემს ცოლშვილს სათიო შევეყრებიო ისიც მე ორი ამის თანაყოფა რა წანჯვა ამეთnabla машин როცა ხედავ რომ გარშემო მთელი მაზრა а тысяча тысяч кртис керзо адамьи цивис кивис гвишвелет шишлеби шивреби вихоцებითо ეგ мтели жожохетია ттели аба охла цармо выдвигিনেт эс жожохети рамозенад газлиерებული ნა იყოს იმ კაცის გულში რომელიც макყოფაშია ჩავარგული და გვერდით ਖედავს თავის ზმას რომელიცაც შველა ცოტა თუ ბევრად შეუძლიათ და არშველის ქართველობა ნუ იქ მაგ სამარცხინო საქმეს ხელგაუწოდე შენ ზმებსა და დებსა რომelnits დღემდين შენთვის დაკარგული იყვნენ და რომelnits დღეს შენთანვე მოვიდნენ შევეცივნეთ რიცაც შეგვიძლიან ფულით, საჭმლით, საცხმლით, ხორაგით ამას ითხოვს ყველასაგან საზოგადოת კაცთ მოყარეობა და ჩვენთვის კი საკუთრივ ზნეობითი მოვალეობაც ძმისაც ძმის წინაშე შევეციოთ და ვაჩვენოთ ქვეყანას რომ კაცმოყარეობა ჩვენი თვისებაც არის. ვაჩვენოთ რომ ძმათა სიყვარული ჩვენშიაც ისე ყოვლად შემძლებელია როგორც სხვაგან. ვაჩვენოთ რომ ჭირში ჩვენც ვისით დახმარება. ვაჩვენოთ რომ ძმობა, ერთურთობა ერთმანეთის შვლა და 가тана უქმის ის ყვა არ არის ქართლობისათვის. აქ უკან დახევა სირცხვილია ყოველასათვის და ჩვენთვის ხომ სირცხვილზეთ მეტიც. ჩვენ გაჭიროვებულების ძნები ვართ, ძნები ეს არასდროს და არასოდეს შემთხვევაში არ უნდა აივიწყოს ქართველობამ. ამ ძმობაში გამოიყვანდა ჩვენი ბედი. ამ ძმობამ ჩვენი ს бедნિયერების კويرტი უნდა გამოიტანოს. ქართველობავ, ჩვენი უძმინდესი ვალია, უნდა მივეშველნეთ. ღარიბნი ვართო, ვიძახით, მაგრამ ქვეყანაზე მარტო ღარიბმა იყის, რა არის შवला, რა არის ძმობა გაჭირვებაში. ამიტომაც უფრო იმედი გვაქვს რომ ყოველ სფერში გულუხვი ქართველი ყოლის საქმეში უფრო გულუხობას გასწევს და არ დაიზარებს გაჭრუებულ ძმათა თუ შესაწირავს რედაქციები ივერიისა და დროებისა ყოველდღე მზადარიან მაგ შესაწირავის მისაღებად ჩვენ ურჩევთ რომ შემცირველით უფრო დროების რედაქციას მიхმართონ რადგან დროება ყოველდღე გამოდის და ამის გამო მას შეიძლება ყოველდღე აუწყოს საზოგადოებას შეჭიროulis ფुलिस ანგარიში და ამასთანავე შემცირველით ახალებიც aber karthvelobal ekhla shenitsi rogor daanokhve tals shen's akhlat shemoertebul zmebsa ekhla shenitsi rogor daumtkiseb kveqanas mama papa anders zmat tz, zmistvisa da shavidgristvisao ekhla gamochndeba es anderdis shentvis sarieli sitqwa tu sawshe sakmeia ekhla gamochndeba shen marto drevandels drezetkhar mibmuli tu khvalisatvisats tsuqda fikro Овеливе субедуреба, რომელიც თავს დასცემია აჭარა ქობულეს და მისი უნუგეშოт ყოფნა, დიდ განსასწრელში ხრის ახლაც შემოერთებულ ქვეყნის მსხოვრებელთა. რუსულ გაზეთ გოლში დაβεჭდილე იგი კორესპონდენცია და მეरे სხვა გაზეთებშიაც გადაβεჭдила, რომ აჭარელები აყრას ფიქრობენ და ოსმალეთში გადასახლებასაო. ამის მიზეზი იცის როგორც ეთყობა კორესპონდენტმა, მაგრამ გამჟღავნება მისი შემთხვეისა გამო, სხისა და სხისა ვერ მოუხერხებია. რუსული გაზეთები კი ამბობენ რომ ხალხის აყრა და ჩვენი და გადასახლება ოსმალეთში ისეთი მძიმე და ღირშესანიშნავი ამბავია რომ აქ დამალვა ნამდვილის მიზეზისაც ოდვა არისო და დიდი დანაშაულიაო სახელმწიფოს წინაშეო ჩვენც ამაზრისავართ მაგრამ რას იკ თუმართლა აჭარააიყრებოდა გადასახლდება საყირველი რა მიქნება თუ შენ ციტყვი მკითხველო ხალხი რა თქმა მიიزيدებოდეს ოსმალეთში მე რე როგორ თავის мамаパペულის ბინას სახლს კარს მამულს დედულს მამათა სალოცავს მამათა საფლავს სულ ყელაფერzet ხელს უნდა იიღებდეს ხალხი და ოსმალეთში მიდიოდეს დაგონილა საპირველი ამბავია ნუ თუ რაც უნდა იყოს რუსეთის ხალში ყოფნა არ უნდა ერჩივნოს ვიდრე ოსმალეთის ხალში ნუ თუ ხალხი સ્ટોებს ყელაფერს რაც კი მისთვის ძირფასია સ્ટોებს ვიმეორებ მამულს დედულს სახლ კარს ადგილს საცა დაიბადა, საცა გაიზარდა, საცა უმარხია დედა, mama, ძმა, დამიდის, სათ, ოსმალეთში, რაო რა ამბاويه? ოჩვენება შეშინებული გონებისა თუ მართლა მართალი ამბاويه? რათ მირბის ხალხი? მეરે როგორ მირბის? იმეორებთ სულ ყველაფერს სწოვებს, რის თვისაც კაცი თავს იყлауს ხოლმე მთელი თავის დღენი, რის თვისაც ზრუნავს დაბადების დღიიდანვე, რის თვისაც იხსვის და ამ წუთისოფლის თანჯვა სითმენს, რაც უყوارს, რასაც შესტრფის, რასაც შეხარის, რასაც დღესასწაულობს. დიახ, სწოვებს და მიდის სად? Osmanlıci. ეს რა ამბავია? რა ამბავია? ადამიანი კიდევ ადამიანია ქვეყანაზე თუ განადირდა გამხეცდა რომ გვერდით ადამიანს ვეღარ იყენებს ვეღარ იშვნებს ვეღარ ითვისებს ხალხი თავის ათასწლობિત დამკვიდრებულ ბინიდან მიშლება და მიდისო ეს დაუჯერებელი twinisa შემარყევი ამბავი მხოლოდ შეიძლება машин მოხდეს როცა ხალხს ეთყვიან ან აქსი გვდილი ან იქ სიცოცხლეო სoa არამიზეს არ შეウძლიათ ხალხს ასე თავი გამოამეტebინოს ასე ხელია ააღebინოს თავისი ბინაზэд თავის მამულზэд თავის დედულზэд და გარდახვეწოს ფინიცის საით რამი იყოს საქმე აქამდის ამ განცირულობამდე ამ სასოწარკვეთილებამდე რამ და იმანაო ამობენ ყველგან რომ ამ ახლაც შემოერთებულ ქვეყანას კალიასავით მიესია თურმე ყოლა კალიაზედ უფრო სუნაგი უფრო ხარბი უფრო გაუმაზღარი წვრილი ჩინოვნიკობა რაოდენიმე კაცის გარდა ასეთები არიან თურმე დანარჩენები, რომ როცა иматს ამბავს ლაპარაკობენ, თმა ყალხსეთ დგება. ამაჩორისაცა გამოგდებული სამსახურიდან კაცი იყო თურმე, საცა გამოუსადეგარი, უხეირო, თავსეთ ხელაღებული იყო, იმ ახალ ქვეყნებში მოხელეობა მიიღო. აბა რა კეთილს დააყრიან ხალხს? აბა რა ამხრი დაანახვებიან ისინი რუსის თვრობასა, რუსის მართლმობასა? არავის ეჭვი არ აქვს რომ თუ ეს სამარცხვენის საქმე მოხდა და აჭარა გადასახლდა ბრალი იმათ უნდა დაედოთ ვინც მოხელეთაგანი აქამდე ნიევანს საქმეს ღირსება და სიკეთე რომელიმე თავრობისა ხალხისაგან ცნობილი და აღიარებული თესავს ხალხში იმ სიყვარულის თესლს რომელიც მეტად სანატრელი უნდა იყოს სნობიერად მომართულ და მიმართულ სახელმწიფო ასთვის მარტოსიყარულიე სათავედ ყოველ იმისა რაც კი შეადგენს სახელმწიფოს ძალასა და ღონეს იმიტომ რომ მარტოსიყარულით აღფრთოვანებული ხალხია აიმედო ყოველს განსასწელში რაც კი სახელმწიფოს ისტორიის გზაზე შეემთხვა ხოლმე მარტოსიყარულით გულგამთფрс ხალხ შეუძლია სიცოცხლესა და ქონების გაძიרוა სახელმწიფო კეთილდღეობისათვის მარტოსიყარულით გაძლიერებული ხალხიც შეიძლება იმისთანა სასწაულები მოახდინოს სახელმწიფომ რომლის მაგალითები ბევრია ისტორიაში და რომელიც დღესაც გვიკვირს და გვაოცებს საცაეს სიყარული არ არის ਇਸ სახელმწიფო ფუღუროა ფუყია ერთი ლაზათიანის ქარის შემობერვა და იმისი გადამსხრევა ერთია უმაღლესი სფერო მთავრობისა საზოგადოდ მეტად მიუძმელია ხალხის თვალისათვის ისე შორსს ასდგას იგი ხალხზე ისე ისუიათად დაენახובה ხოლმე ხალხის თვალს რომ ძნელად თუ ხალხი მას პირისპირ გაიცნობს და თუნდ ძალიან კარგი სი იყოს მის სიკარგე მინა მხალხამდე ჩავა მრავალ ხელში გაエルის ხოლმე და ამის გამო ვინიც ის რასახით ეჩვენება თვითონ ხალხიც საზოგადოდა დაბალის საკუთრივ ისე მომцდებულია თავისი რიწრო აბგარგიანობაში მისი ყოველდღიური საჭიროება ზეთ გამობმულია ისეთ წვრილმან საგანზეთ რომ ძნელად თუ მიეცემა მიზეზი პირისპირ შეხვდეს მთავრობას და მით იხელთოს შეთხება მისი აბგარგიანობა აწყოს ოველგან უმაغლეს მთავრობის და ხალხის შორის დგას ხოლმე მთელი razმი მოხელეებისა, რომelnis מחლობელნი გამომთქმელი არიან უმაغლესის მთავრობის წადილისა, მიმართულებისა და ავკარგიანობისა. ხალხი თუ იცნობს მთავრობას, ამ მოხელეებით იცნობს, რადგანაც იგინიარიან მის და מחლობლად, მათ უდგათ მის ცხოვრებისა დიდესეთ ფეხი, იგინი გარაგებენ ყოველ დღეს მისსა, ავსსა და კარგსა და ყოველ დღე თვალწინ ტრიალებენ. უმაღლესი მთავრობა თუნდ კარგიც იყოს შესაძლოა მოხელეების წყალობით ხალხმა აითვალზნოს იგი უმაღლესი მთავრობა და იმდენად დაფთxes რომ მამა პაპეული ბინაც მოიშალოს და ცხრამთას იქით გადაواردეს ოღონდ თავი ცოცხალი და აღწიოს ამიტომაც კეთილად გონიერად და ცნობიერად აგება ხალხის מחლობელ მართლობისა კაი კაცების შერჩევა შეადგენს ერთ-ც იმის თანა უპირველეს და აუცილებელ საჭიროებას, რომl ისოთაც თაობა-თაობა კი არ არის წეცვა გლეჯა, ზედმისევა თავზარია ხალხისათვის. ამის შემდეგ ნუღარ ხquireობთ რომ დღეს 19 საუკუნეში რამოდენმე მაგალითი ნახეთ ხალხის мама პაპეულ ბინიდამა აღრისა და გარდახვეცისა დე ამას ერთ ჩვენს შემდეგი ისტორიკოსი განვიუფდეს ჩვენ კი ეს გული სტკივილი შევნიშნოთ და შევიტანოთ ჩვენს მატეანეში ზევითავს თქვით რომ ხალხის מחლობელი მოხელენი პირველ სახენი არიან უماغლესის მთავრობისა იგინი არიან მაგთავრობის წადილისა და მიმართველობის გამომთქმელი აქედან ცხადია რამოდენად გულით და ჭკუით განვითარებული უნდა იყვნენ ის მოხელენი რომ მათაც როგორც ერდგარდ ზალთა სახელმწიფო წყობისათა გააਗੇბინონ ხალხს გზა საზოგადოცხოვრებისა თავალი აუხილონ იმ საგანზეთ რომელიც ყოველ წყობას ადამიანისას მისახცევად დანიშნული უნდა კონდეს საყოველთაო საკეთილოდ მათ უნდა ამცნონ ის საყოველთაო საკეთილო საგანი რომლისგანაც უნდა მიიზიდებოდეს ყოვლის ძალითა და ღონით ყოველივე სახელმწიფო თუ მართლას სახელმწიფოა საქმით და არამართო სახედით ამხრით მოხელეობა მართლობისა მართო მშვიდობიანობის მწველი კი არ არის მართო დაراجი კი არ არის არამედ მოწვნელიス უნდა იყოს ხალხისა მასთან ერთად ჩაბმული და ერთად მოღვაწე. უნდა იყოს მთქი და არის თუ არა ეგ მერთმა იცის. ხალხის מחლობლად მყოფი მთავრობი ტი ორღანო, ორგვარია. პოლიცია და სამმართველო. ამათ უჭირავთ უპირატესად გლის ჩვენცხოვრებაში და ამაზია დამოკიდებული ჩვენში ხალხის გულის მოგებას, ხალხის გულის აყრაც და იმ დანიშნულების აღსრულებას, რომელიც ზევით აღნიშნეთ. ამიტომაც აღშქარა რა არის საჭირო ახალურ მოხელეებისათვის გარდა საზოგადო თვისებისა სახელდობრი ჭუისა და ზნეობის სიმagliსა საჭიროა მოხელემ კარგად იცოდეს ახალურის ხალხის ვითარება ჩეულება, ტკივილი და სიხარული და ღონე კონდეს ხალხს უშუამავლოდ ელაპარაკოს ჩვენ და სამწუხაროდ ეს დავიწყებულია დღევანდლამდე ჩვენში და თითქმის უარყოფილიც ხალხის სამართლის გამძღოლს ხალხის სამართლის აღმადგენელს და დამდგენელს რომ კაცმა ენამოშტრას და ყური დაუხშოს რაღას უნდა გამოევლოდეთ მისგან კარგს და კეთილს თუნდაც სვაში ყოლაფერში ციдам ჩამოსულიც იყოს მოსამართლელს რომ თავის ყურით არის მოსდეს მოჩივარი საჩივარი და გुलिसტკივილი რა მოსამართლეა მოსამართლმე რომ თავის ყურით არ მოისმინოს მოწმის ჩვენება, საცა ხშირად ერთი სიტყვა, ასე თუ ისე გამოთქმული, უფრო დიდის და ცხოველის ნაკთებით მოხფენს ყოველ საქმის გარემოებას, ვიდრე მთელი ლაქლაკი უვიცისა და ბრიყვის თარგმნელისა, ის რა მოსამართლეა. მოხელი, რომელსაც მე ჩემსას ვერ გავაგებინებ და ის თავისას ის რა ჩემი მომულელია. აქ მარტო საქია და араსული და ხორცი ამ უნოს დაუმატეთ ისიც რომ ხშირად სრულიად უცხო კაცია მოსამართლეთ თუ მოხელეთ. სრულიად უცხო ნი ჩვენის ჩვეულებისა, ჩვენის მიდრეკილებისა, ზნეობისა, ჭირისა თულხინისა და машинឆადი იქნება, რათ მეაჭნია ხალხს ჭირად, როცა საქმე ან სამოხელოდ, ან სასამართლოდ gauxteba kholne. машинឆადი იქნება, რათ იმდურება ხალხი და რათ არის კანონზეთ და მართლობაზეთ გულდაწყვეტილი და გულაღილი. შორს რათ მივალთ აი, ხენების ჯუქება ავიღოთ თუნდა მაგალითად. ჯუქება ხომ კეთილი საქმეა, მაგრამ აქაც კი ხალხი დაბფთხა,namentnavat, satsa mazris uprosat ueno katsi ijdda. დაბფთხა, არ მიეკარა ხენებს, რადგან ეს მთავრობის წალობა სულ სხვაფრად დაანახვეს ხალხსა. კაცი არიყო. კაცი, რომ ხალხისათვის წალობა წალობად გამოესახა და პირდაპირ აეხსნა მთავრობის განზრახვა. randomi borot mokhmedeba mo kho am ganzrakhit ketil sakmes kitvelmas zogi isis chvenebur gazetidam da zogi ki davitsqebas mietsa rogorts kho aram mravali rotsa mokheleebi im juriian amorchoulni ariian romelits sruliad usnobia khalkisa misis khovrebisa sruliad utsodinarienisa amas autsiloblat ismozdes rom mat khalkisa ara gaegebat ra da khalks kide u mati არიან ეს ხშირად ერთი აღმამირის მეორე წაღმა უყურებენ ერთმანეთს და ხვირობენ ან მერადુંდივარ ამასო ან მეიგი რად მინდაო ეს შემთვის მુંჯი და როიელ მე იმისათვისაო და თუ მოხელი გაიკაცია მარტო იმას ფიქრობს რომ არა વાვნო რა ხალხსაო და ხალხი კიდევ იმოდენად არის ხოლმე მადლობელი მოხელისა რამოდენადაც იგი უფრო ნაკლებ მავნებელია ამისანა ყოფაში სხვა საწაყაოთი მიდგომა შეუძლებელია მართველობა სიკეთის უპირატესი ღონის ჩამორთმეულია, სახელდობ ენა და ყური. ანდრეევსკის ხალის საქმემ აშკარად გამოხზინა საკვეყნოთ ის სასაცილობა, რომელიც მოსდევს ხოლმე ენის არწოდნეს. ამას გარდა ამ ყრუმუნჯობას ერთი დიდი ვნებაც შედახყვება ხოლმე. ხალხის შეხორებას არც პატივი აქვს და არც ზეთმუხმედება arasperzet. მრავალ სახისა და მრავალგვარი საჭიროება ხალხისა, რაც მის ყოველდღიურ ცხოვრების დენაში აღმოჩნდებოდა ხოლმე და ახედამ წარმომადგენელი ვითარება, რომელიც ზოგჯერ კანონმდებლობის ღვაწლს ათხؤولობს და რომელიც ყოველთვის საჭიროებს ყურადღებით გასინჯვას და გულმკვინეულ შეწნარებას, რჩებიან არამს თუ ყურადღებოთ, არამედ იქავე სულსალევენ საცაიბადებიან, რადგანაც თაურობის აგენტი ყრუა და მუნჯი უენობის გამო სულ სレვენ მეთქი და ამით გულსაც ყეთენ ხალხსაც და თვითონ თავრობასაც ხელი და მაცლიან იმ ზwirფას მასალას რომელზედაც დამყარებული უნდა იყოს ყოველივე მისი განკარგულება და კანონმდებლობა ამიტომაც ჩვენში კანონი თუ იბადება ოთხ კედelschua იბადება და ზოგჯერ ისემო უხდება ხოლმე ჩვენს ხორებას როგორც კაც სხვის თანზე შეგერილი და ნისამოზი ეს არის ჩვენის ფიქრით იმ ყופის მიზეზი რომ ჩვენი ცხოვრება ძირს მიდის თავისთვის ზემოდან დაფარფარებს აჭრელებული ხალხი რაცა სופევს კანონი და შუაში კი цаრი ელიია ამ цаრიელში დახტიენ ცხოვრების ზემოთ და კანონქვეშ ჩვენი მოხელეები ხალხი ماتერიდება და ხალხს ისინი ერიდებიან ამისი წამალი თვითონ ტკივილი და შანსს ვფიქრობ, რომ ოხელეთ ამურჩევაში განათლებისა და ზნეობიტ აღმატებულობის გარდა ენის ცოდნას უპირველესი ადგილი უნდა ეჭიროს. ოამისო დამოუ ამთავრობისთა ხალხის გულის მოსაგებად. ეს არის უპირველესი ღონე ოხელისა, რომ მართალი და ჭეშმარიტი სამსხური გაუწიოს სახელმწიფოსაც და საზოგადოებასაც. ეს კარგად ისიან ევროპელებმა, რომელთაც კანონად მიღებული აქვს, რომ თუ ენა არიწის, კაც ფეხსაც არ შეადმევინებენ იმ ხალხში, საცა ოხელეობას ამდომობს. ასე მოქმედობს მაგალითებრი ინგლისი შესახếp ინდოვეთისა ჩვენში კი სულ სხვა სახედავთ აქ არამც თუ მოხელისაგან თხოვულობენ რომ აკაურიენები იყოდნენ არამედ თვითონ აკაურებისთვისაც კი ამოაკვეთინეს ფეხი აკაურებსენებს აკაურის გასასავლები და იქ სადაც ჩვენის ხალხის წქმს ნიზრდებიან ჩვენის ხალხის მასავლებelnი მაგალითებრ სასულიერო და საო სტატუს სემინარიაში იქიდამაც კი გამოდენს ჩვენიენა ქართველებსაც კი გზა არ გაქვს ჩვენი ენა შევისწავლოთ, თორემ სვას વિનાჩივის. თავრობა, რასაკვირველია, მე აქცევს ყურადღებას ამ დიც ناقლს და ეცდება იგი ناقლი თავი და მომოშროს ახალურს მართლობас და ყოველს მოხელეს მოსთხოვს იმ ხალხის ენის სწოვნას, რომელს შორის სამსახურს აღდომობს. ამისათვის საჭიროა ხელახლა შესაფერისი ადგილი მიენიჭოს ახალურს სასწავლლებში ახალურს ენებს. რასაკვირველია, ამ წამალს იმ დენამ მნიშვნელობას არ ვაძლევთ, რომ ამითი ყველა ткиვილი მორჩეს. აქ მეوري სხვა ткиვილიც არის, რომელიცა სულ სხვა მიზესით წარმოდგება და რომელიც სხვა წამალია. ჩვენ ვამბობთ, რომ დღეს ეგეს დიდი ფეხის წინ ძადგმა იქნება, თუ მთავრობას სურს ხალხის შეეთქოს რამე და ხალხს კიდევ თავისია ცოდინოს. ჩვენს ენას ჩვენში მოედანი არა აქვს სavarjishot. ჩვენი ეგრეთ წოდებული მაღალი საზოგადოება, ნამეტნავად ქალაქში, თავის სამარცხნოთა კილობს თავის დედაენით ლაპარაკსა. ნათქומია თევზი თავი დამაყრულდებაო, სწორედ ეგრეთ მოგვდის ჩვენც. ჩვენს ეგრეთ წოდებულ მაღალ საზოგადოებას თუ დავაკRootDir. სოცხალი ლაპარაკი ის დარბაისლური ქართული საუბარი, ის საამური ქართული სიტყვის მიხურა-მოხურა, ის სინდიდრე ქართული სიტყვIEREBISA აღარ ისმის. აღარ არის. gada gaviçla qoveliwe rats enis shvenebas shi yadgens radganas chveni azri chvenis enit agharmozraobs chveni guli chvenis enit aghartbeba amis tanas savalalo da samarskhino mdgomareobashi kartuli samudamos sena sorede tsisna mia damchknalis qaviris atvis artrunma ambolodros tavis dit karvaslashi gamarta kerzo teatri am, am shemtkhovam rtashiasqa im didisqnis suruls rom samudamos somkhuri da kartulis sena gaimartos აქაური სომხები დიდი გულმოდგინებით მოეკიდნენ სომხურის სენის საქმეს და ამობენ პირველ გასაწყობად 1000 თუმანი ფული მოაგროვესო და კიდევაც აგროვებენო. არც ქართლობამ დაიკრიფა გულzetხელი. ქართველების მოყარი წინ ამასავეცდილობენ და არ ვიცით რა მადლობა უნდა გადაუხადოს ქართლობამ იმ კაცთ რომელთ მეოხებითაც ამ ბოლოსდროს ჩვენში გაძლიერდა სამუდამო ქართული სენის დადგენის სურვილი და ფეხი აედგა კიდეც რომ სისრულეში მოვიდეს. ერთხმა კიდევ ქართლმა იმოდენა გულის სიკეთე და ჩვენი სიყვარული გამოიჩინა რომ 300 თუმანი შეცiram აქ საქმეს ძროების სიტყვით იმედია რომ ამაზე არ გაჩერდება ქართული გულუხობა და სხვაც ბევრი შეძლებისა მე برم გამოიმეტებს შესაწირავსა ამ მეტად სანატრელ და საკეთილო საქმისათვის დიდი რამ არის scena საზოგადოדת და ნამდნავა ჩვენთვის თუ იგი ეხლანდელ გულ გარყვნილობის მოედნა და რაღაც საлахანური მშვენიერი ელენები არ ვავარჯიშეთ ديدილამარის მეთქი სენა ძლივს ერთი საჯარო ადგილი მაინც გვექნებააცაცა ჩვენის ენით ვილხენთ ჩვენის ენით ვინაغლებთ ჩვენის ენით მოწqalებით გავიტარებთ თვალწინ ჩვენს ხოვრებასა თელის მისის ჭқуისა და გულის მონარითა ამას გარდა სენა იგივე школа რომელიც სწოველი სურათები თელაპარაკება კაცის გულსა და ჭқуასა იგი ამთავისთვის თვით კაცის გუნებაზეთ უფრო მედგრად მოქმედობს ვიდრე სხვარა ამ ხრით არის იგი სანატრელი. ამ ხრით არის იგი კაცის გზნობისა და ჭқуვის გამაფაკიზებელი გამძმენდელი. სენა ხალხის მწვნელი, ხალხის გამძგრელი უნდა იყოს და ამასთანაც იმის თანაშემაგცევარიც არის რომ უკეთეს მხარეს ადამიანისას ფეხსადგმევინებს, ფთაშაშლევინებს. უკეთესის შესახცევარი, უკეთესი დროის გასართობის, სულისა და გულის ამამაღლებელი, სხვა ისეთი არავითი რა სცენის მეტი. ту өз ზირფასი თვითება როგორც ხალხის წრმდა ზрда სენა შემოაცილეთ იგი მიკი танხანად გადაიქცევა და машинジ ჯობს წაწყნდეს ვიდრე სუფევდეს ეს არ უნდა დავივიწყოთ ჩვენ ქართველებმა რაკი ის კეთილი აზრი მოგცولია რომ ჩვენი საკუთარი სენა ვიქონიოთ ჩვენ ჩვენ სენას ორ ღვაწლს ავxtობ პირველი რომ მართლა განუცმენდელი იყოს ჩვენი ხოვრებაისა ჩვენი ჭუისა და გულის განმანათლებელი დამწურნელი და მეორე იგი უნდა იქნას იმ ადგილად სადაც ჩვენი ენა ფეხზე დуна წამოდგეს მთელი თავის შვენებითა და სიმდიდრითა დღეს ჩვენს მდგომარეობაში სენის მეტის სხვა ისეთი სახსარი არ აქვს რა ჩვენს ხალხს რომ გონება გული გაიხსნას და ენაც ავარჯიშოს საჯაროდ საქმეყოთ ავიტომაც საჭიროა ჩვენში სცენას იმისთანა გონება გახსნილი ზედამხედველობა კონდეს ვისგანმე რომ ამ ორს სანატრელს საქმეს სცენა არ გადადੁੱგეს და არ გახდეს შვენიერის ელენების სამარცხინო სასალახნო ასპარეზად ამوبენ ამ საქმეში მეტავრობას ისკრულობსო ჩვენი ყოველკეთილ საქმეში და უღალავი მოღვაწე დიმიტრი ღფიანი Чönes Bild, uketes kat's chaabarobdenam didzda mzime sakmes, rogorc kartulis tsena. Man zalyan kargaditsis rats virfas iramaris khalkisatvis tsena, rosa yigi im ors zemoagnishnuls sagansemsakhureba. Titon im tkhsulebata aghmurcheva, romeltats Dimitri Qipianis targmis kholmets khadat gvimtkitseps, rom mas tsena miachnia im did shkolad. საცა უスタтат მოწვეულნი უნდა იყვნენ იმის თანასახელოवान ნიკაცნი, როგორც შექსპირი და მوليერი და სხვა მრავალი მათი მიმმდევარი გამოჩენილი მწერალი. იმედია რომ დიმიტრი ყიფიანის ხელში scena თავის დღეში ის iar გამდაბლდება რომ იგი შეეხვნას გულისა და ენის გამრყვნელად. გმერთმა ხმას რომ რამოდენადაც დიმიტრი ყიფიანი გულმოდგინედ და გულმხურვალედ მოეკიდება ამ საქმეს იმოდენად ჩვენს შემწეობა და გულისტკივილი ამოუჩინოთ და მაშინ ჩვენის სცენის საქმე მკვიდრს საფუძველს ექნება დამყარებული ჩვენ და სანუგეშოთ და სასიხარულოთ. თავი მესამე 1879 წელი აპრილი. ნუთუ ახალმა ნეომა დააღწერა ჩვენს ხოვრებას ახალი საზოგადოება წერა კითხვის გავრცელებისათვის საქართველოსში და მისი მომავალი ღვაწლი ჩვენის ცხოვრებისათვის. რა ურთიერთობა სუფევს ამ საზოგადოებასა და შარშან დაარსებულს შორის? შეუძლებელ მოსავლეთა შემწეობისათვის. ორიოდესი თყვა ბანკის თაობაზეთ. ქართული თეატრი. თავადაზნაურთა კრება. ჩვენმა საზოგადოებამ სწორემ მოახსენოთ ვერაფერი სახელი და იმკვიდრა შესახეთაოს ნობისა, გამჭრიახობისა თვითმკმედობისა და სხვა. Гардзоновитки каргада гзноуда тавис ваивагласда ყოვლის მხრით გაჭირვებულ ცხოვრებას მაგრამ швебитки თითქმის თიცაც არ გაანძレოდა მხოლოდ მე რომ რაიმე ცოტათ თუ ბევრად მткиცე საშუალება გამოენახა თავის დასახსნელად იყო ისე ყურმოჭრილი მონაგარემოებისა და თითქო ფიქრობდა როგორც ეს გარემოება მომევლინა ფათერაკат იქნებ შვეбатს ამგვარად მე მომევლინოსო ამისდა გარად ჩვენი საზოგადოება იქნება არც კი იყოს გასამტყუნარი ამაში თაოსნობა გამჭრიახობა თვითმოქმედობა ყველა ამგვარი თავის აღმოსაცენად და განსავითარებლად მოიხოვს ნიადაგს араიმის თანას სადაც ფართო გზადა მსწველობა უფყრია ფათერაკობას იქნება არ იყოს მეთქი მტყੁვანი და არც ემიტომ მოუყევით ამაზე დაპარაქს რომ გამოუძებნოთ ვინ არის მტყੁვანი და ვინ არის მართალი ეს კი უეჭველია გადიო და ხანიდა თითქმის არავითარ ისნება არ მოჩანდა ამასობაში მოსალოდნელი უნდა ყოფილიყო, რომ რაც კი რა ხალისი და თავშნობა ჰქონდა შერჩენილი ჩვენს საზოგადოებას, ისიც უნდა დახარკოდა. მაგრამ ამ ბოლოდრო ჩვენმა საზოგადოებამ თითქო ფერი იცვა და ჩვენს ძოვებას თითქო ახალმანიაობა დაკრა. საზოგადოება თითქო შეკრთა, თითქო დაიძახა, რო დემდე და სადამდეო, ხელები გაანძრია, წელში გაიმართა და თვითონვე განიძრა ხავის თავის თავისათვის შვლა. ჯერჯერობით მიხქულ ხელის სწავლა განათლების საქმეს. ამისთვის დაარსა ჯერ ერთი საზოგადოება, რომელსაც გახსნა ესრეთ წოდებული მოსამზადებელი школа, მეორე კიდევ სხვა საზოგადოება, რომელსაც აგნად აქვს წერა კითხვისა და სწავლა განათლების გავრცელება საქართველოში. პირველ საზოგადოებაზეც საკმაოდ იყო ნათქვამი ივერიაში და მეტი ლაპარაკი საჭირო აღარ არის. ახლა ვთქვა თრამდინმე სიტყვა ახალს საზოგადოებაზედ, რომლის პროგრამა იმდენად ხწელია და იმდენად შორსაც წვდება, რომ ფრიად დიდ ზღვა ძგვიხადის მომავალში და ამიტომაც ღირსია ყურადღება ის ეს საზოგადოება თავის დანიშნულების აღსასრულებლად მოიქმიდებს ხელს არა მარტო სასופლო школების გამართვას, არამედ დააარსებს აგრეთვე სახალხო სამწეგნობ्रोებს, მასშტაბლებლებს გამოზრდის და თავისგანვე დაფუძნებულ სასწავლებს შეან სხვაგან თავისი ხარჯით გამართავს ლექციებს ხალხისათვის სხვადასხვა ადგილას და სხვა. ლაპარაკი არ უნდა რომ ეს საქმე საউცხოო საქმეა და თუ ამ საზოგადოების წევრთ კრთველურად მალე გული არა უცხრუდათ, დიდი სარგებლობის მოტანა შეუძლიათ. არა ხალხში რომელიც განათლებულებს შეიძლება წერა კითხვა ისე ნაკლებად არ არის გავრცელებული როგორც ჩვენსაში უწინდელს დროს როდესაც მამაკაცები სულ ომში ტრიალებდნენ და ციგნის კითხვისათვის არასალოდად დედაკაცები მაინც არანებებდნენ ამ საქმეს თავსა მიიბარებდნენ შეგirdებს და ამრიგად ქართულს მციგნობრობას ძირიანად ამოვარდნას უშლიდნენ ეხლანდელს დროში დედაკაცები ისერიગત აღარ ეწყობიან ციგნის კითხვის და მამაკაცებს კი ჯერ გულდადებით არ მოუკიდნიათ ამ საქმისათვის ხელი მართალია ჩვენ სოფლებში 1000-იერდან ამ უკანასკნელ ხანს სკოლები გაიხსნა, მაგრამ ისეკანტი ყუნდათ, რომ ერთს სკოლიან სოფელზეთ 10 მეტი უშკოლო მოდის. ჯერჯერობით ამ საზოგადოებას დიდი შეძლება არ აქვს რა. საზოგადოების შემდგენელწევრt რიცხვი ჯერ 126-ია. შეაქტ ყოველ წელიწადს არანაკლებ 20-ის მანეთისა. ამას გარდა საზღვრદોებამ უველი სხვადასხვა შემოცირულ ფულს პატივსაცემთ წევრთაგან და აგრეთვე ნამდვილწევრთაგან რომელთა წؤولწლი უნდა შემოიტანონ არანაკლებ 6-ის მანეთისა ყველა ეს შემოსავალი დიდ ფულს არ შეადგენს მაგრამ ნუ დაივიწყებთ რომ ეს საქმე ჯერ ახლათ ფეხადგმულს ბავშსა გავს და ახლათ ფეხადგმულს ვინmostხობს ვაჟიკაცისავით სწორესია რულს წრეულობით ამ საზღვრદોებამ ხუთი შკოლაც რომ გახსნას ისის დიდი საქმე იქნება რასაკვირველია ეს დიდ საქმეთ კი არა მცირე საქმედაც არეჩვენებად იმპირტ რომelnitz ყოველ საზოგადო საქმეს თვალებ ახველ უსავით უცხერიან და იძახიან რომ წერა კითხვის გავრცელება ხალხს სარგებლობას არას მოუტანსო ხალხს ჯერ კუჭი უნდა გაუზღოთ და მერე წიგნი vassalოთო ჩვენ გვინახავს სოფლებში ბევრი წერა კითხვის მსწოდნენი რომelnitz უცოდინარებზეც უფრო უსინდისონი და გაფრიდებული არიან ან ვშბდონებს სალაპარაკოთ ენაკიეკავებათ და რას ამბობენ და რას არა იმისიკი არა გაიგებათ რა. იმათ ეს არის მით რომ 1 და 2 წერაკით ხვის მსოდნე კაცი რომ გამოერევა სოფელში, იმას თავი სითავი ცხრებსში gareuli mgeli egoneba <imitation> და უსინდისოდ გამოიყენებს თავის ძავლას. მაგრამ 1-სა და 2-ის მაგივად მთელს სოფელს რომ ეცოდინება წერაკი თვა, მაშინ იმათ ისე არავინ აპარパშებს. გარდა ამისა ხალხი სიგარებიდან გამოყვანა და სწავლა და ცოდნა ისიარიან ერთმარეთთან დაკავშირებული რომ იმათ უერთმარეთოთ მნიშვნელობა არ აქვს რა ვინც კი იზახის ხალხს ჯერ კუჭი გაუძღოთ და მერე ისწავლოთო იმაზე დარწმუნებული არა რომ გლეხკაცმა რაც უნდა სიმდიდრე შეიმატოს თუ პატარა უკეთეს ცხოვრების არ შეეჩვია და ქვეყნIERობისა არაგაიგورا ისეwise ბინძურად და უხეიროディ ცხოვრობს როგორც სიგარები შე უცხოვრია Чვენ გვინახავს бევრი глехкаси, რომელსაც 1000 თუმნამდე შეიძლება აქვს, მაგრამ ისეც მიწურს ხალხი ведгас, ისევე ისე გვერдитубия თავის саખોнели და имисган гаმოსунткулс, хаерса сунткавс, როგორც ყოვлад უქონელი ღატაკი глехи. ერთის ციტყით, თუ ჩვენი ხალხის беднийება გვინდა, უნდა vếtადოთ რომ имиси მდგომარეობა გავაუმჯობესოთ, ძავლა შევზინოთ და უკეთესის ხოვრების ღონეს მივsrcset. ეს ისეთი ნათელი ჭეშმარიტებაა რომ ვინც ამას უوارწობს ან სრულებით ბნელში უნდა დადიოდეს ან სინათლეს თვალებახვეული უცხეროდეს. ვიმეორებთ, ჩვენ სწავლა გვეჭირება და რადგან სახალხო სკოლების სწავლის პირველს საფეხურში ადგენენ, ხიარულებით უნდა მივეგებოთ ყოველს საზოგადოებას, რომელსაც კი სახალხო სკოლების გამრავლება განუზრახავს. წინთა წინვე ვთქვით რომ ამ უკანასკნელს хан სკოლები ჩვენს ოფელში კანტიკუნდა ტიხნებიანო. ეს უფრო იმის თანასოფლებში ხდება, რომლებიც შეაც 300-400 მოსწორებზე ძმეთია. ამ მოდენასოფლებში კლехаკებს არ უჭირდება წელიწადში 3-4 მანეთის გამოღება მასწავლებლისა და სკოლის შესანახავად. მაგრამ საქართველოს ზოგიერთ ناحილებში დიდი სოფლები ძალიან ძვირად შეხვდება კაცსა. ზოგან ხალხი ხეობებში ცხოვრობს და 3 თუ 4 სოფლის მოსწორებნი ერთად სულ 100 კომლს შეადგენენ. სრადიია, რომ თო ამ სოფლებში მცხოვრებნი ძალიან შეძლებული არ არიან, სამა ოთხმა სოფელმაც რომ ერთად მოიყაროს თავი, მაინც სკოლის გაკეთება და მასშტაბური შენახვა გაუძნელდებად. აი, ამ გვარს ხეუბებში და სხვა პატარ-პატარა სოფლებში სკოლების გამართვაсында მიაქციოს ხსენებულმა საზოგადოებამ ყურადღება. არის კიდევ ერთი საზრუნავი საქმე, რომელსაც თუ ამ საზოგადოებამ ყური არ თხობა, საუკუნოდ მადლობას მიიღებს, როგორც მთელის საქართველოსგან, ისე ახლად საქართველოსთან შემოერთებულ ქვეყნებისაგან. აჭარა და ქობულეთი თუმცა თითქმის ერთი წელიწადია შემოგვიერთდნენ, მაგრამイმათ ნამდვილ შემოერთებაზეთ კი ჯერ ჩვენ არაგვიზრוני არაა. აქამდეც იმ ჩვენ უფროイმათ ჩვენგან განშორებაზეც ზრუნავდით. რაც საცოდავი 200 თუმანის თუ შეუკريبეთ და დამშეულს ხობულეთელებს დაურიგეთ თორემ სწაფრი გვერ ზრუნვა არა გამოგვიჩენი არა აი ეხლა დაგვეტყობა მართლა ვიცით საქმითაც შეწევნა თუ მხოლოდ მოძმეს ხსენება გვესიამოუნება და ღვინით შეხურებული ენით ლამაზ ლამაზი სიტყვების წარმოთქმა ეხლა დამამტკიცებთ მართლა გვინდა თუ არა ხობულეთლები ნამდვილად ჩვენი მოძმელი გახდნენ და როგორც ლაპარაკით ისე წერაკით თვით სრულად შემოგვიერთდნენ თუ ჩვენი სიხარული ხობულეთის შემოერთებაზეთ პირმოთმეობა არიყო, თუ ჩვენგან წარმოთქმულს მხურვალე სიტყვებს მკვიდრი საფუძველი ჰქონდათ, ეხლა უნდა გავამართოთ ხელი ამ ახლად დაბადებულ საზოგადოებას და ვალად დავსდოთ, რომ აჭარაში და ხობულეთში რაც შეიძლება მომეთებული სკოლები დამართოს. ეშკოლები ყოველ საშოალებაზეთ მეტად სულით და გულით შემოგვიერთებენ აჭარისა და ქობულეთის ერსა და ისევე შეძურს სიوارულს შემოაგდებენ ჩვენში როგორც უწინ, imat ოსმალოს ხელში ჩავარdns დრომდე ყოფილია როგორც ზემოთ მოიხსენეთ, ცერაი კითხვის გამარხველებელი საზოგადოების განზრა ხვა და მოქმედობა შორსაცდება მეთქი, თუ მართლაც საზოგადოებამ და მისმა გამბედაობამ ფლათ აღასრულეს ყოველიფერი რაც კი წესდებულებაში არის მოხსნებული. იმედია რომ ჩვენი ხალხის წარმატება და განვითარება ბევრად წინ წაიძgamს ფეხს. გავცელდება სწავლა განათლება სამშობლო ენაზე და მით მიეცემა ჩვენს ქვეყანას ის ყოვლად უსაჭიროესი ნიადაგი ურომლოდ საგვარტომო და თვითმოქმედი ცხოვრება და წარმატება შეუძლებელია. გავარამდენი მეხანი და მაცხოვാരി ხვისი განათლებისა მოხმოს ნათელს ყოველს კუთხეს ჩვენის ქვეყნისას რომელიც კი ახამომდე თვალგაუწდენილ სიბნელეში იმყოფებოდა. მართალია მარტო პირველ დაწყებითი სწავლა საკმარისი არ არის მაგრამ ჯერ ერთი ის რომ როგორც მოგეხსენებათ, სახლი უსაძირკლოდ ვერ დაيدგმის, გარდა ამისა, არსებობს ჩვენში школа ჯერჯერობით მოსამზადებელი, რომელიც უნდა გახდეს საშუალო სასწავლებლად და მით შეივსოს საქმე, რომლისათვის ხელის მოქმედებას აპირობს ახალ დაარსებული საზოგადოება. ეს საშუალო სასწავლებელი ჩვენი საკუთარი, ქართული სასწავლებელი, შეიქმნება ჩვენის ხალხისათვის სახსარი უფრო მომეთებული სწავლისა და განათლების შესაძენად. ეს შესაძლებელი გამოგვიზრდის ჩვენ ჩვენს საკუთარს საქართველოს ინტელეგენციას, ესე იგი იმ გვარピთ, რომelnits არიან დედაბოძნი ყოველი ხალხის განმithარები სადაწარმატებისა. ამ ქართულ საშუალოს შესაძლებელს შემდეგ ექნება დაའצრულები თილაპარაკი. ვიტყვით აგრეთვე შემდეგ მაზედაც თუ რამნიშნულობა ექნება ამ შესაძლებლებს ჩვენის ლიტერატურისათვის. ახლა კი აღვიარებთ რომ ორივე საზოგადოებანი დაზგომიან ერთსა და იმავე საგანს მაგრამ ორის მხრიდან ორივე ერთ ერთმანეთს ეხმარებian აფსებენ ერთ ერთმანეთის ნაკლს ახლა საქმე ჩვენზეა ესე იგი ქართულ საზოგადოებაზე არის დამოკიდებული უნდა აღმოუჩინოთ რაც შეიძლება მეტი სახსარი და საშუალება ფულით თუ სხვა რთიმე ნურას დავზოგავთ ამ საქმისათვის ვინც ის ჩვენი ბედი რარი გადაтряალდება თუ ეს საქმე სხვანაირად ავიყვანეთ საქმე დამოგირებული აგრეთვე ჩვენ ცოტა თუ ბევრად გასწავლ ყმაწილ კაცებს ზემოხსენებულ საზოგადოებათ წინუდევს დიდძალი აუარებელი შრომა ჩვენ ხომ ჯერ სულ ხელცარიელნი ვართ არც სახელმწიფوانه გვაქვს არც საკითხავი წიგნები არც არარა სხვა საחסaris საულისა აი ამას უნდა შეუდგნენ ეხლავე ჩვენი განათლებუნი რათა სიტყვა მაინც არ მოგვიbrunონ მაშ რაღას აཐოულობ თუკი გამოყენებაც არიცი და არ შეიძლებაント ომთავრესის შემზე ყოლა ამ გვარსაკმეთა არის ჯერჯერობით საათგილ მამულო ბანკი ქუთაისისა თუ ჩვენი ქუთაისის ბანკმა შემოსირა კიდეც 1100 თუმანი ამ საზოგადოებას იმერტ ამერთა ესე იგი თელმა საქართველოს ამ 78 წელწადში მარტო ერთი საქმე დააწყო საკუთaris თავსნობით საკუთaris შეძრულობით და თავის საკუთaris ღონით მხნეობით და ზედამხედულობით წარმართა კიდეც exactnya chvenis bankebis dadgineba da martva am 78 zeli tsatshi kartveli katsi rogorqats nebitu uneburat kutkheshi miegdo mi tsva da miizina titkos qolaperzet guli aiqarao qolaperzet imedi gadi tsqitao qolaperzet kheli aiqo ertis sitqit zneobitat mokdao am qopam owl mkhriv dagvo uzlura chven gonebi zneobit tvalat tanat dalpataravdit da mivilivenit არამს თუ ხელის გაზრის ილაჯი აღარა მქონდა არამეთ თვითონ მოზრაობის სੁਰვილის შიგ გულში ჩაგვიკვდა ჩაგვიკრა რას უნდა გამოეხსნა ჩვენი თავი ამ საცოდავობიდან მარტო თვით მოქმედაბს და სხვა არაფერს რადეთუნდა მიგვემართა ის ყოვლად მხსნელი თვით მოქმედა მე თვით მაგას ბევრი გზა აქვსო ჩვენც ვიტყვით მაგრამ იმ ბევრამდინ ღმერთო ხომ შენიც ირა ტყრუშული გობეებია თვალუცვლენელი შეოვა საიდამ რამოევლოდა ერთი პატარა ბილიკიღა იყო თავისუფალ ისავლევდა და ერთი პატარა მოედანი სვარჯიშოთ ისიც ვაი ლაჭრობით წეწვითა და გლეჯით მოედნად დახრჩა ჩვენი ქონების წრე და ბილიკად გზა ქონების შეძენისა ანუ გაფლანგისა აქ შეგვეძლო გვევარჯიშნა რამოდენის ჩვენ სულსა და გულს ესურებოდა არავინ და არაფერი არ გვაპრკოლებდა წყალწაგებული ხავს ეკიდებოდათ თქვა მე სხვა ღონე რომ არ იყოს შველისა, ერთმა ჩვენმა კეთილის მყოფელმა კაცმა ამ ბილიკს და მოედაנס დააკويرვა თვალიდან თქვა, ცოტარამ არის, მაგრამ ამისი გამოყენება შეიძლებაო, რომ ჩვენმა თვით მოქმედებამ ცოტათი მაინც ფრთები შეისხასო. თქვა და თავის სასახელოთ აასრულა კიდეც. ამაზე დაშენდა ბანკების საქმე Амсакмес ჩვენ დიდ მნიშვნელობას ვაძლევთ და ვაძლევთ კიდეც. თუმცა ვიდამანებოთ იმას რომ ბანკები ღონისძიებას გვაძლევენ ფულის შესხად შოვნისას, nurc იმას გავიხსენებთ რომ ამ ors ჩვენს ბანკს შეუძლიათ ცოტა რომ თვ्यात წელიწადში 2000-ის თუნის შეძენა საზოგადოების საჭიროების დასაკმაყოფილებლად. ამას ყველაფერს თავი დაანებოთ, გავსინჯოთ ბანკი, იმხრით, რამხრითაც იგი უფრო სანატრელი უნდა იყოს მათთვის, ვისაც წამს ზალათვით მოქმედებისა ქვეყნის სადგერგ და საბედნიეროდ ჩვენ თეზისა არ იყოს პირი სავსე გვაქვს წვლით დავცლად მითითებით ვერას ვიტყვით მაგრამ ვინც ამ ხრით ღრმა დააყურდება ჩვენის ბანკების არსებობას და საფუძვლიანად თავიდან ბოლომდე გააავლებს გონების თვალსა ის რასაც პირველია დაგვეთანხმება რომ ახაც ბანკის საქმეში როგორც ყოველფერSquashi ჩვენის ყელის საბელის ჩვენ ხელშივე ჩაგდება ჩვენთვის სანატრელის უნდა იყოს და სასიხარულოც ეგ საქმე ამ ხრით ჩვენთვის დიდი გამარის დღეს შემთხვევითაცაცაცაც ჩვენთვის მარტო ბანკია მხოლოდითი მოведенი რომელზედაც უნდა აغيზარდოს ფეხი აიძგას გაიწურთნოს გაინავარდოს ჩვენმა თვითმოქმედებამ ჩვენმა ზნეობითმა ზალღონემ ვისაც ჩვენი ქვეყანა გულწრფელად უყურს და ჩვენთვის კეთილი არაშურს ის დიდის სიფთხილით დიდის მოსაზრებით უნდა ეკიდებოდეს ყოველ საგანს ყოველს აზრის ბანკის შესახად შენ და სამწუხაროდ ამას ჩვენ ვერსად ვერავ შედავთ, ვერც სხვა საზოგადო საქმეში საერთოდ და ვერც ბანკის საშში საკუთრივ. ვერაფერი სამგეშო ამბავია, როცა კაცი საზოგადო საქმის მოედანზედ გამოდის მარტო იმისათვის, რომ სიტყვა და აზრი წინ გავიგდო და ვათამაშო. ყოველი თამაში შექცევა და საზოგადო საქმეს უпати უროდხთის. საზოგადო საქმეს მარტო შრომაა უნდა, ჯაფაა უნდა, 베이지티 და გულდადებიტი ჯაფაცა. ოამისოთ საზურგადო საქმე რაც უნდა კარგი იყოს თვალად შიგნით ფუღურუა ღე მოკლეა სუსტია წარამართ ბარბაცი საზურგადო საქმეში იქნება უსაკმო კაცისთვის სასაცილოს იყოს მაგრამ საქმეიანისათვის საწენოა ამაზედ უფრო სავაგლახუა როცა საზურგადო საქმეში მე ესე მიჯობს აღვირაშებული დაიარება და ის კი რაც საქმეს უჯობს თავშაგუნული დადის თითქოს დედინასრულის ხელში ჩავარნილი ობოლიაო ჩაგრული და ხმა ამოღებელიო ბოლოს ხwirში ამოკრავს რომ ესე წინ და უხედავად შევსოთ ხულმე საზოგადოო ძიმეს საქმეს ერთმანეთის მტრობისა და შურის საქანელაზეთ და ისე უკადრისად წინ და უკან ვაქანებთ ბოლოს ხwirში ამოვიკრავთ მეთქი მაგრამ ლაი თუ გვინ აღ იყოს აით უნდა ავიღოთ მაგალითად ქუთაისის საადგილმામულო ბანკის საქმე თავდა პირველადვე ამ ბანკს ერთი შფოთი და არეულობა შეუდგა და ეწყო დასები ერთი იყითხეთ ან ერთმა დასმა რა წამუაყენა წინისეთი რომ მეორე მოარყო რისთვის იყვიენ? რა თქვა ატეხილი წვიილ უბრალო აყალმაყალი. რაზედ დაალობენ, რაზედ წილობენ? სერენ კიდეც მრავავს, ხადაგობენ კიდეც და აბათ უკასებიხართ გარკვევით მეტყვით რა არის სილების საგანი? ყოლაფერია. ყოლაფერი, გარდა იმისა, რაც საზოგადო საქმისათვის საჭიროა. ეს არის ჩვენი ოთათობა. ნუ თუ ბოლო აღარ უნდა კონდეს ბზარواس და ლალواس ისეც უბედურთ ქართველთა შორის верто выхсенам чирисаган და გამყოფინე რაც დღევანდლამდე მაგ чиრისაგან გადაგხდენია гвеqo ბატონებო гвеqo იქ მე უღонуა საცა ჩვენ გაწუდებულია უარყოფილია გალახულია ამას ყველა გძნობთ და ვალალებთ კიდეც ამ ბოლო დროს დაიწყო ქართulis თეატრის საქმეცა აი კიდევ ერთი საზოგადო საქმე რომელსაც დიდი სიფრთხილით მოクセვა უნდა რომერტმე ეს ახლათშობილი საქმე მაინც ააショროს იმტრობასა და შურს რომელიც ბანკების საქმეს შეუდგა ჩვენში. ჩვენ წინათაც გვითხოვს და ეხლაც ვამბობთ რომ თეატრს დიდ მნიშვნელობას ვაძლევთ ჩვენი საზოგადოებისათვის. ეს ისეთი საქმეა რომელსაც ყოველმა ქართველმა შეძლებს ამებ ხელე უნდა მოუმართოს. სახედედა დიდება თბილისის ბანკის კრებას რომ ქართული თეატრის საზოგადო საჭირო საქმე ტიცნო და 300 თუმონი ფული შეცירה. ფულის შეწირვის გარდა ამ ახლათშობილ საქმეს სხვაგვარი შემძლობაც უნდა. საჭიროა რომ ჩვენმა ლიტერატურამ ყურადღება მიაქციოს ამ საქმეს. ყოველში ჩაउडგეს და რამოდენადაც გონება და ცოდნა გაუჭრის იმოდენად, როგორც მოყარემ პირში უзраხოს. კარგი და ავი პირში უთხრას, არც გაანებიო რომ სტყვილის ბარაქალითა და არც გული ახკაროს ტყვილის დაწუნებითა. ამისათვის ჩვენ ვეცდებით ამ ხრით სამსახური გაუწიოთ ჩვენს თეატრსა იმდენად, რამდენადაც ჩვენგან შესაძლო იქნება. ჯერ ხანად მოკლეთ განвихილავთ, რაც ახამომდე იყო. Ам сотасканში რამდენიმე ქართული წარმოძგენა იყო. პირველად წარმოადგენს სამ მოხმედებიანი კომედია, გევო, მინას და კამპანია. ფრანცისულიდან გადმოკეთებული და მასთანავე ერთი водевилиც, სხვაგვარის სიყარული. თვითონ კომედიაზე ბევრს ვერასვითქვით. შევნიშნავთ მხოლოდ რომ ამ თხზულებას სამი ნაკლოვანი აქვს, თორემ სხვა პრივიკი არ აღუჭერს რა. ერთი ისა რომ დამწერმა რადასერა. მეორე ისა რომ თუ დამწერმა დასწერა გადაამკეთებელმა რად გადააკეთა და მესამე ისა რომ თუ ორნივ შეscdn თეატრში მაინც რად წარმოადგენეს აქტიორებმა როლები არის ოდენ რიგიანად რა დაგემორთთ რითფერ მოვიშალეთ ეს უხამსი ჩეოლება ორიგორი იქნება რომ ამ საგანსასასტიკი ყურადღება მიაქციოს რეჟისორმა თორემ ეგ წყეული ჩეოლება პიესის მწერალსაც დააფთხობს და მაყურებელსაც იმედია რომ ბეჯიტი რეჟისორი მოსპობს ამას ვოდევილმა კარგა ჩაიერა. ხალხმას ბევრი იიცინა და ზოგი იქნება იმასაც მიხვდა რომ პირად მხურვალეს იყარულს ხშირად სხვა სარჩული უდებს გოლმექვეშ. ეს დიდი ზნეობის მასშტაბებელი ჭეშმარიტებაა რა არის, მაგრამ ერთი პაწია ვოდევილისაგან ესეც კარგია. არამწევარმა რომ კურდღელი და ებრუნოსო, დაჭერად ჩაეწლებაო ნათქვამია. მერმე წარმოადგენს მოლიერის კომედია ეჭვით ავადმყოფი თარგმнили ივანე მაჭაბელისაგან. თარგმანი არ არის სურიგო, მაგრამ თარგმელს შექშე უർത്തავს ერთი იმის თანა სიტყვა, ხშირა ხმარებული პიესაში, რომელიც ზრდილობის მოყარე ქართულისათვის მეტად სათაკილოა. ამის თანა სიტყვებს უნდა ერიდონ სენაზე. თუმცა ჩვენ ქართულებმა ერთობ უცმაწური ლაპარაკი ვიცითხოლმე, როცა საალაზღანდარო შევიყრებით, მაგრამ საჯაროთ კი გეთაკილება ხოლმე უმართებულო სიტყვის ხმარება. ეს პატივსადები ჩეულება და არ შეიძლება ამას ყური არვათ ხოლოთ. ბოლოს ძრს წარმოადგენს ილია ჭავჭავაძის „ყმების განთავისუფლების“ პირველ დროების სცენები. აყალმაყალი, ცოლქმარშუა და ვოდევილი ბნელს ოთახში. აყალმაყალი ცოლქმარშუა მოგვეზონა. კარგი ენით არის შედგენილი და სასაცილოც არის. ჩვენ და სამწუხაროდ ამასავე ვერ ვიტყვით ვოდევილზე. თუმცა ზოგიერთგან ახაც ენ არიგიანა დაリス ღმარებული. აქტიორების ღირსებazეთ ჯერ ხანად არა ითქმის რა. ჯერ უჩვენი არიან მეორე მძგანი და იმედია რომ გაიცნვნებიან ხოლო წარომადგენალთა შორის ertia რომlistvisats ღმერც მიუმატლებია დიდინიჭი მაგნიჭის პატრონი საფაროვისკალია ეგ ისეთი აქტრისა რომელიც ჩვენი სცენის თვალი იქნება თვალი ამაზღისანიარიან ყველანი ვისაც კი საფაროვისკალის სცენაზე დანახავს اول سیگتستان ერთი ის سیگتეც شیرس რომ مشweniری քართული გამოთქმა აქვს და ეს سیگتეエხლანდელს droshi როცა ქართული აღარავის ახსოვს მეტად ძირფასი რამ არის ძალიან კარგი იყო საგარელი მილია ჯავჯავაზის სცენაში ჩვენა გგონია მაგ gwars როლებში საგარელი შეუდარებელი იქნება გვიგვრის რატომ გлахაჭრიაშვილის როლი მაგისათვის არ მეუციათ ორიოდე სიტყვונה მოგახსენოთ თბილისის გუბერნიის თავად აზნაურთა ყრილობის თავობაზეთ რომელიც ამჟამად შემდგარია გუბერნიისა და USD-ების მარშლების ამურჩევისათვის მართალია აზინდელი დროში შესაძაც ბატონ ყობა გადავარდნილია და სხვადასხვა წოდებათა შორის არავითარი შესანიშნავი გარანჩევა არ არის კანონის და სახელმწიფო წინაშე თავად აზნაურობას როგორც ერთ გარწოდებას დაეკარგა უწინდელი მნიშვნელობა თوامჟემა თავადაზნაურთა კრება იწყებს რა იმეყურადებას, იწყებს მხოლოდ იმ მხრით, მხოლოდ იმდანაც, რამდენადაც იგი სარგებლობსთვისის უფლებით. თავადაზნაურობას აქვს უფლება ეზრუნოსთვის საჭიროებაზე და განუცხადოს მთავრობას თავისი სურვილი ამის შესახებ. ზარუდგინოს მას სხვადასხვა ზომიერებანი, რომeltაც დაინახავს სარგებლოდ. აი, სასურველია, რომ ეს ზომიერებანი შეეხებოდნენ იმის თანასაკანს, რომელიც სარგებლობის მომტანია თელისკოპისათვის. амхრიც ლევანდელი ყრილობა თავად აზნაურებისა ყურაღების ღირსი უნდა იყოს რადგანაც სამოყენებულ იქნა ერთისაგანი ფრიად ღირშესანიშნაუდი და ფრიად სასარგებლო საქართველოსთვის ჩვენ ვამბობთ იმ ძინაძებადზე რომელიც შეიტანაკრებაში გენერალმა კონსტანტინემ ამასაშვილმა და რომელიც არსებობს შემდეგში ყოველმა თავადმა თუ აზნაურმა უნდა იყის დროს წリットი წلوبით ხარჯი რომ მის შემოსავალਿਤ და არსებulikნეს საკუთარი gimnazია შენ და სამცხერო-ჯავახური გუბერნიის კრებასი ამსაგანმა ვერ მოიპოვა ჯეროვანი უმეტესობა ხმისა, მაგრამ დადგენილ იქნა კი, რომ ეს საქმე თითოეულ უესდის მარშალს და თავად აზნაურთ უნდა მიენდოთო. მასშასადამე საქმის კარგად საყონა დამოკიდებულია უესდის მარშლის გამჭრიახობაზე და უესდის თავად აზნაურთა კეთილ მიდრეკილებაზე. იმედია რომ არა აზნაურს არ დაშურდება და არც gau უჭirdება წელიძაც შეძლებს ამებრ ცოტარისა მე მისემა ქვეყნის სარგებლობისა და წარმატებისათვის. ამის ჩვენი საზოგადოება დაიмკვიდრებს უკუდავს სახელს და დიდებას ძინაშემ თელის ქვეყნის და მეტადრე შთავომავლობისა. თავიმერვე 1891 წელი, მაისი. დასაწყისი უარმყოფელის მიმართულების არუსეთში. მომხრეობა ძოლისა და ახალისა. ორი დიდი ბანაკი. მამები და შვილები. ევროპის კონსერვატორობა და ლიბერალობა. ორკეცი სინჯვა საქმისა. რუსი ცი კონსერვატორობა რეტროგრადობად გადიწსა და ლიბერალობა მარტო უარყოფად. პისარევი და მისიზე მოქმედება. რამცა იყუა ყმაწულ კაცობა. რით იყებებიან დღესაც ჩვენებული შინ გამონცვარი ლიბერალები? სოვრემენნიკი და ბაზაროვი, ბაზაროვი და პისარევი. რათ მუხდა. ჩვენებულ ლიბერალების უკან ჩამორჩoma. არიციან, ჩვენ შეაც ორი ბანაკია. ახალი გუნდი ჩვენებულებისა. მათი მიმართულება. славяნების მაგალითი. რიესტვის უნდა მომზადდეს ჩვენი ყმაწულ კაცობა ჩვენი პროგრამა ჩვენი საწაყაო რა უნდა იყოს თვით ამურჩეული დეპუტატები და ვენზელები თბილისის თავად აზნაურთა ბანკის კრება ნეთერ ხსენებული იმპერატორი ალექსანდრე მეორე ავიდა და თაღწეთ თუ არა სულ სხვა ახალ მასიომდა უბერა რუსეთს იმ დრომდე თვალდახუჭილმა და ენა დაბმულმა რუსეთმა თვალია ახила ენა ამოიძგა რასაკვირველია ეს უცებ არ მოხდა და არც ერთის კაცისინებითა ეგ მოიტანა ცხოვრებამ რომელიც თავის დღეში უქმდა არ შეჩერდება ხოლმე ეგ მოიტანა ცხოვრების ნამუშევარმა ახალმად რომ თუ თავი რითმეიჩინა ეგ იმით რომ თავისი თავი ცოტა თუ ბევრად იცნო და თავის მოთხოვნილება საფყა ახლათ თვალახილულმა რუსეთმა რაღაცნაunda ჯერ თავის თავზე დაიხედა დაიხრიკა თავისი სწופה ცხოვრების თირკმელებიშიგნეულობა ნახარო მოზი ერთი მაცხოვრებელი ზარღი ჩასწყდომია, ჭირქი ჩასდგომია და შეგუბებია. შეუდგა მიზესთა გამოძიებას, რამ იმოქმედა ასეო. ნახარო მისის ნეულების სათავე, თვითონ ცხოვრების წproba დააგებულება, ერთხელ და ერთხელ შემოღებული და გაუახლებლად დამკვიდრებული. უარყო იგი ცხობა, უარყო ყოველივე რაც კი ამ ცხობა შეცევდა და ხელsumართავდა. ამarsebulis uarqopam tsamoiziia imtsridan romelsats gvonebit mchxorebs sazugadovebas ezaxian romelits qovelgan da qovoltvis nugeshia da imedi qovelis erisa da romelits xxorebis tsarmatebis uglistavshi pirveli chadgela kholme is sazugadoveba mtelis tavis zalgonit miezqda amushvelebils sakmes uarqopisas da qovels mis moqmedebashi an tsuni da qisxoa dro gardasulis zvelisa an mozgvreba da natvra nelat aqviatebulis akhlisa უკეთესნი წარმოადგენელი ამ საზოგადოებებისა პოეზიაში, მეცნიერებაში თუ პუბლიცისტობაში სულ ამ დიდის საქმის მიმდევარნი იყვნენ დაუღალავად. მათი მართლა და დაუვიწყaris ღვაწლით მაგ თამამმა და უარმყოფელმა მიმართულებამ ფეხი კარგად განzetგაიდგა რუსეთში და ცხოვრების მოედანზე დაიჭი რა ადგილი. ამ ახალ მიმართულების მსwesური იყო სახელოვანი სოвреმენნიკი Азрата музраобаши როგორც ყელაფერში ქვეقانაზეთ 1 მეორეს ადგილს არ უთმობს უომრად უბრძოლველად. ახაც ასე მოხდა. ცხადიც არის რატომ? არსებული ძველი ისე არ გაცნობდა რომ ვისიმე გამოსაყენი არ იყოს. ეს ერთი. მეორე ისა რომ ბევრი იმისთანა მოდუნებული და შელახული კაცია ქვეقانაზეთ რომელიც ისე შეჩევეახულმე ჭირსე რომ შეჩეოული ჭირი შეუჩოველს ხინსურჩევნია. მესამე და ყველაზეთ უფრო ფესვ მაგარი კიდევ ვის არის რომ ყოველს arsebuls ყოველ ზველს თავისი ადგილი უკვე დაუფრი ადამიანის ცხოვრებაში უმრავლესობისგან აღიარებულია ნები თუ უნებლიეთ გულშეჯერებულია და ჟამთა ხნierობით ბეჭედ დაკრული და დამტკიცებული ამ სამთა მიზესთა გამო ზველს arsebuls მომხრე არ დაელევა თუ თვითონ ახალიც რომელიც ზველის ადგილას უნდა ჩამოსდეს დაბადების თანავე უмал ისი არ მომცifteბა რომ პირში ჩადების და დაღეჭვის მეტი სხვა აღარა უნდადეს რა როგორც ზველის ობი ისი ახალის კويرდი ძნელი და სანახავია ამისათვის მეტად სააღი გამჭრი თვალი უნდა გონებისა ამ მიზეზით თითქმის მთელი რუსეთი გაიყო ორ დიდ ბანაკად ერჩი მოეხსნენ ძველის არსებული მომხრენი მეორეში ძველის უარმყოფელი და ახალის მსესვეური პირველ ზმანაკს დაერქვა მამების ბანაკი მეორეს შვილებისა ეს სულოდ რუსეთში მოგონილი სახელებია და სრულებით არ უხდება იმ საგანს რომელიც ევროპაში მოქმედებს კონსერვატორების და ლიბერალების გასარჩევად მამობა და შვილობა თვალად გასარჩევის საქმეა ამის თანა გარეგანაც სანიშნაობა სახელწოდებამ ბევრს წალ-წალაჭყვას გზა და კვალი დაუბნია რუსეთში და რუსეთის ბაზვით ჩვენშიაც. ერთი ციბერე და მეორის სიყმაწილე სამყოფი იყო ზოგიერთი სრუპენტელა კაცისაცვის რომ ერთი ერთს ბანახში მოექცია და მეორე მეორეში. იმისდა მიუხვდათ თუ რა აზერბაისმაღიარები ნიარიან ან ერთნი ან მეორენი. პირველ შეხედვაში კაც ეგონება რუსეთის მამების ბანაკი ერთის მხრით და შვილებისა მეორეს მხრით ევროპის კონსერვატორობას და ლიბერალობას მოასწავებსო ჩვენის ფიქრით ეგ შეცდომა იქნება თუ რუსეთის ლიბერალობა ამ ბოლონდელხანებისა მაინც ჩამოგავს ევროპის ლიბერალობას რუსეთის კონსერვატორობაზეd მაგას ვერ ვიტყვით რუსეთში ჭეშმარიტი კონსერვატორობა არ არის დღეს ახამომდე ყოველგან საცაკი ისტორიის ღირსეული თავისითა სწოვრებს ორნაირი წყობა აზრისა და ეგ ორნაირი წყობა აზრის შეადგენს სწოვრების მდინარეობასა ერთი წყობა რომელიც სწოვრებას უკვე აღმოუჩენია დაუდგენია და დღეს მოქმედებს მეორე ის რასაც დღემandel დღეთხؤولობს და საჭიროებს ამ ორთა წყობათა მოქმედება დაუძინარია და მუდმი როცა ის, რასაც დღევანდელი დღეთხოულობს, ყოველს თუ არა ბევრს მაინც ძვალსა და რבילში დაウulis, შესმენილი და გაგებული ექნება, მაშინ ეგ მეორე წproba იმარჯვებს და ყოველ საქმეთა სათავეში მოექცევა ხოლმე. ეხლა ეგ წproba დაიჭერს პირველად ადგილ ცხოვრებაში. რასაკვირველია, მინამ ეს ასე მოხდება ცხოვრება მაინც მოქმედებს და ახალ საჭიროება საჩენს. ამიტომაც ახლად გამარჯვებულ წprobaცაც სხვა ახალი წproba გამოუჩნდება ხოლმე მოპირდაპირედ. ესემიდის კაცობრიობის შეხორება და ამნაირსლას დასასრული არა აქვს. თვითონ კაცობრიობის ისტორიაც სხვა არ არის რა გარდა ამნაირად ფეხის გადანაცვლებისა. პირველის წღობის მომხრეებს ევროპაში კონსერვატორებს ეძახიან, მეორისას ლიბერალებს. პირველები არიან უკვე ძადგმილის მწوئლნი, მეორენი ახლის მსვეურნი და მდომელნი. თუმცა ერთნი ძვლისმცველები არიან და მეორენი ახლისმდომელნი, მაგრამ პირველებს ყველაფერი ძველი არ მოსწონთ და მეორეებს ყველა ახალი არენადრებათ. ბევრი იმისგან ახალია, რომლის მოსაპოვებლად ჭეშმარიტი კონსერვატორი სიცოცხლესაც არ დაზოგავს და ბევრი იმისგან ძველია, რომლის ღერგძლობისათვის ჭეშმარიტი ლიბერალი თავის საკუთარ დღეს შეიმოკლებს. ირლანდიისათვის ინგლისის ხელიდან განთავისუფლება ახალი საქმე იქნება, მაგრამ ჭეშმარიტი კონსერვატორი ირლანდიისა თავს დაზდებს, ოღონდ ეგმოიპოლოს. ინგლისის ეგრეთწოდებული დიდი ხარტია ძველი რამaris, მაგრამ ინგლისის ლიბერალი უსიკტვილოდ არ დაસ્તმობს არც ერთ ასოს იმ ხარტიისას. ჯეშმურიტი კონსერვატორიობა ეს არჩლება და ისავს მარტო იმისთანაც ძuels, რომელიც მისის გულფფელის აზრით ჯერ კიდევ გამოსადეგია და საჭირო ცხოვრებისათვის. და თუ ხანდის хан სწোদავს რაში მეფე ყანას მარტო იმაში, რომ ზოგიერ იმისთანაც ძuelsაც გადაეფერება, რომელიც თუმცა გამოსადეგია აღარ არის, მაგრამ უვნებელია და ძuels ადგილს არ უთმობს ახალსა. მინამ კარგად გულს არ დააჯერებს რომ ახალი კეთილს მოიტანს. ჯეშმარიტი ლიბერალობაც უარყოფს მარტო იმის თანაც ზველს რომელსაც თავისი დროდაჟამი მოუჭამია რომელიც დღეს ხარიხად გაზდებია ცხოვრებას და წინსფლას უშლის იგი ინდომობს იმ ზველის მაგიერი იმის თანა ახლს რომელიც ზველზედ უკეთ ხელს მოუმართავს სხოვების განკარგებასა და წარმატებას საცა ბრაუნდებელია იგი მფარველიც უნდა იყოს მარტო ამ ორკეცად გასინჯულ საქმეს მოздеს მართალი და ჭეშმარიტი გასუბრიუბას დღეს ახამომდე სხვაგზა არ აღმოუჩენია ჭეშმარიტის და მართლის მოსაპოვებლად შენ ესაც თქვით იმიტომ რომ ვაჩვენოთ სადამძის შეუძლიან ჩვენის ფიქრით გაიზვინოს ხელი ან ძველის მწელმა და ახლის უარმყოფელმა ან ძველის უარმყოფელმა და ახლის მდომელმა რომ წეშმარიც კონსერვატორობას ან ლიბერალობას არ გადასცდეს კონსერვატორების უკან და ლიბერალების წინ მარცხნივ და მარჯვნივ ბერნეირი სხვადასხვა აზრის ნაკადულებია კიდევ дату ჩვენ марто ორი წყობა აზრისა მოიხსენიეთ ეგ იმიტომ რომ ცხოვრების მდინარეობის შუა წელი მაგ ორ მხარდამხარ მოარულს წყობას აზრისა სუჭრავს რუსეთში სულ სხვასავ ხედავთ აქ мамებმა ისე გაიწიეს რომ ყოლაფერს ძვels გამოესარchnел ავისა და კარგის გაურჩევლად და ყოლაფერს ახალს დაუწეს ზაგება და დევნა გაკირიჩკენის ამაზეთ და წინ ფეხი ვეღარ გადმოაბიჯეს. ამისი მაგალითი რუსკი ვესნიკია და მოსკოვსკი ევედომოსი. ეგორი უპირველესი ფალავანი მამების, ჯერ გუშინ ღაღადებდა მოსკოვსკი ევედომოსი, დამნაშავეებს რაღა გასამართლება უნდაო, აიღეთ და ჩამოახშეთო და სასაცილოდ იგდებდა ეხლანდელ განსამრთლების წეს, რომლის შემოღებისთვისაც განსვენებული იმპერატორი მადლობთ მოიხსენიებდა ისტორიაში. artserti konservatori ევროპისა არიკადრებდა მაგას და ეგრევე უსირცხვიოდ არ შეეხებოდა მაგ დიდს და ახალ დაწყობილებას, რომელსაც ახალს განსამართლების წესს ეძახიან. თუ გუშინ ამას კადრულობდნენ რუსეთის мамები, რაღა უნდათ თქვათ მასზეთ, რაც ამ 20 წლის წინათ ικნებოდა 마თის ხალობით. ეგრეთმე цყალ გაღმა გაბიჯებამ мамებისამ, ანუ უკეთ ვთქვათ, გაქირმა, გააგულისა შვილები. ამან გაფისხა გამწოვა და გააკაპასა მამებისა და შვილებს შორის ბრძოლა და შვილების ბანაკი იქამდე მიიყანა რომ უარყოფინა არამს თუ მარტო ის, რაც ღირსი იყო უარყოფისა არამედ ზოგიერთი იმისთანაც, რომლის უარყოფისათვის წამოწitlდება სირცხვილ მორეული ეხლანდელი ჭეშმარიტი ლიბერალი რუსეთისა. შედგა შვილების ბანაკიც მარტო უარყოფაზე და მსეურობა ახლისა უკან კუთხეში მიაგდო. وكان اسكندري فالواني ام تيتكمي سكولاد وارمقوفليس ممارتولبيسا ايqo متاცხارتე და ნიჭიერი მწერალი პისარევი მისის მეთაურობით ამ გადაჭარბებულმა უარყოფამა იქამდე მიუშვა სადავე რომ უარყო თვით პუშკირის მოღვაწეობაცა და თელ'ს შექსპირს ერთი კაი სიგარა ამჯობინა ამ მიმზიდველმა ლამაზად მოუბარმა მაგრამ ხელსუბუხმა ახალგაზრდა მწერალმა მეორე მოზარდი ყმაწული ჩაითრია და ბრმა დაიყოლია Pisarevis mimzdvels zalas, verts chvenebulebi gadaurchnen. Es chatreva rasakridulia martop Pisarevis mimzdvelobit ara ixsneba. Ak qmatulis gvonebis gasatatseblad uarmqopelis mimartulobis sitamame da gabedulobats ipo. Qmatulis gvonebas isi ara miizidavs ra rogorc sitamame, gabeduloba. Sitamames gabedulobas bevri brtsqinalem khare iaqs da ratsuna gvikurdes rom qmatuluma mas miiatanos ras brtsqinavs. Patara bavshi mashinve khels gauztvis kholmes santlis alsa. ჩვენ ამას ვანბობთ მარტო იმ ყმაცულ კაცობაზეთს, რომელსაც ჯერ გონების თვალი არ უჭრიდათ, რომ მაგ მიმართველების არსებითი ზარღვიებავნად. არც იმის თმა გვინდა, რომ უარმყოფელს მიმართველებას კარგი არამოუტანიერა. ბულბულივით უაზრო გალობას პოეზიისა კრიჭაა უკრა და მთა წაართვა, ავტორიტეტებს ზედ ბრმად დანდობა საიქიოს გაისტუმრა. ისტორიას დიდკაცების ცულუტოების მაგიერ საგნად ერის ყოფაცხოვრება მისსა, ყმა ადამიანად აღიარა და განათავისუფლა. შვენივას ვამბობთ რომ ბოლოს და ბოლოს უფრო პისარევის წალობით ბევრი რამ მაგ მიმართულებაში ისეთი იყო რომ ჩალასავით კაცად ყუციt აპილპილ და და გონება გაუხსნელი ყმაწილკაცობა წაიტყვა როგორც ფარوانად წეცხლმა მეორე ნაწილმა ყმაწილკაცობისამი უფრო გონება გახსნილმა სრულად შეითვისა ყოველივე კეთილი მაგ მიმართულებისა და ზურგი შეუქცია თ ყილუბრალო ფრაზების კაცად ყუცისა ასე თუ ისე პისარევის უარყოფა დიდმო და შემოვიდა ბრმათათვის ვისაც ადვილად და მოუმზადებლად ყუსავით ფეხის გამოყოფა უნდა და ქვეყანაზეთ ეგ მოდა უნდა მიიღო ამისათვის ორიოდე ფრაზა იყო საჭირო ერთი ის რომ პოეზია და ertop ხელოვნება რაჭკვიანი კაცის საქმეა ერთი წვილი წაღა შექსპირს მਿਰჩვნიაო მეორე ავტორიტეტები არ ამцамსო მესამე ისტორია ზღაპარიაო და მეოთხე ქვეყანაზეთ მარტო კレჰკაცია ადამიანი და თავადი და აზნაური კი არაო ეს ფრაზები რომ დაგესავლოთ ლიბერალი იყავით და ლიბერალი სურდათ აუნგარ ლიბერალობაში ჩაცვიდნენ ჩვენებურის ყმაწულ კაცობის ბევრი წელი. დღესაც, აბა დააგურდით ჩვენებურს შინ გამომსხარ ლიბერალებს, თუ მარტოა მუთავოლო ფრაზებით არიყვებებოდნენ და ქვეყნის სასაცილოდ თავიანთავს ლიბერალებად და რადიკალებად არ ახადოდენ. აბა დააგურდით თუ ყველგან საცა გინდა და არ გინდა, სულეგ ფრაზები არ წამოშიხირონ, ფერად-ფერად ზონზებსში გახვეულები. მინამ სახელოვანი საвреმენიკი თავში ედგას რაც მე რე შვილების ბანაკად გადაიქცა ძველის უარყოფას დამჯდარი ჭკუა და მეცნიერება წინ მიუზღო და დაახლის მსესეუროობა თამინებებული არ იყო. თურგენევმა რომ ყოვლის უარმყოფელი ბაზაროვი გამოხატა საвреმენიკმა თავის მოზმэд არ მიიღო და ითაკილა თუმც კი ჭეშმარიტი ლიბერალური მოზრავლარუსეჩი და თვით უარყოფა საвреმენიკის საქმე იყო და დროშა ლიბერალებისა მასეჭירה. პისარევმა კი ბაზაროვი გულში ჩაიეკრა და თავისენად მიიჩნია рад могта эзе ибомро современникис уарყოფა კარгиსა და ავის გარჩევით იყო და писаревისა და ამას გარდაცილებული და ბაზაროვსავით ავისა და კარგის გაურჩეველი ამსახით писаревმა ჭეშმარის ლიბერალობას ძინკი არ გაუსრო არამედ გვერდზედ გაуხდა მის მოძღვრების ნახტომი შეეშალა ფეხი მოუსხტა და დაეცა დაძულდა ის ახალიცა და ჩვენს ლიბერალებს ეგჯერ არ შეუტყვიათ რეს რუსეთმა ბევრი წინცა მოიწია. თუმცა რუსეთის კონსერვატორიობა ევროპის კონსერვატორიობამდე ვერ შეмთავდა და გადიქცა ретрограდობად, მაგრამ ლიბერალობამ კი თავი გაიტანა, თავის გზაზე დადგა და ბევრი რამ შეიძლება. შეიცვალა საუკეთესოთ რუსეთის ლიბერალების აზრი ხელოვნებაზედ, პოეზიაზედ, ავტორიტეტებზედაც, გლექსსა და თავადზედაც. ყოველს ამაზე აზრი უფრო ფართოდ გაიშალა და გაიხსნა მეცნიერების ნათელქვეშ. ცხოვრების შეგნი და ცხოვრების გარეთ ბევრი საგანი ფეხზე წამოაყენა. ბევრი ძველი მიიღო თავის მრავლობის ქვეშ, ბევრი ახალი ახნूसღა დასადგენად და ბევრი განსადევნად. მაგრამ რამდენადაც ყოველი ეს ეжер ჩოთქში ჩაგდებული არ არის, ყოველს ამას ჯერ ჯამი არ აქვს გამოყვანილი, რომ ზამზარეულად ხელზე Dachovis მეტი არaundოდეს რა და რადგანაც ჩვენებурს შინ გამომცვარს ლიბერალებს ღმერთმა იმოდენაჭყვა არ მისცად, თვითონ აღნოს ხონ ის რაც დღეს რუსეთის ლიბერალების მოძღვრება შეადგენს, ამიტომაც ჩვენი წQUIლი ლიბერალები დღესაც იმაზრებში ტრიალებენ, რომელთაც კარგახანია თავისი დროდაჟამი მოჯამეს, თავისი ხქმნეს და ჩაილულიც ყალიდაlies. ამ სახით ჩვენ ბრმა და ცრუ პენტელა ლიბერალებს ჭეშმარიტი ლიბერალობა ღფირცინგაებარად datu gauss-ebis nishnad jherpiri arda ughiad y esra sakme mogsvliao eg itom rom jher ar sheutqviat ra dreshi ari ani chatsivnulebi tumsa mamebizde shulebis bzola rusetschi brma da iqolia chvenaburi qmatsulqatsoba da im brmad aqolile ma eg bzola chven sheias gadmoitanes magram chvenis qmatsulqatsobis sasaxelot esets undas vtqat rom madgan matitovarolam gamoinapirad da tavisi shestoma male itsno gamovida da tsalke gunda dadgas chkhovrebis moedanzet მასაკეთ ჩვენ შეეცკმა ძულკაცობა ორბანაკად გაიყო. ერთში მოექსდნენ ისინი, ვისაც რუსეთის უარმყოფელის მიმართულები და ოთხ ზემოხსენებულ ფრაზებს გარდა არ აღმოუეტანათ რა, მეორეში ახალი გუნდის მომხრენი. პირველებმა დაიხუეს ხელზე რუსეთის მამაშვილობა, ენაზე დაიקרეს ზემოთ მოყვანილი ოთხი ფრაზა და დღეს ამ მომდე აციოცოს იძახიან და იოლად მიდიან. მეორეები კი დააკვირდნენ ჩვენის ქვეყნის ვითარებას და ნახეს რომ ჩვენ ქვეყანას სულ სხვა ტივილი აქვს სულ სხვა ფათერაგიზდევს სნეს რომ ჩვენებური დღევანდელი დღე სულ სხვას აღწოლობს სულ სხვას აღღაგადებს და 마შასა და მე ჩვენებური ლიბერალობა სულ სხვა რასმეზე თუნდა მიიქცეს მთelis თავისი ძალღონით და თუ ახაც მედისერას ისი არ გადარჩებოდით რომ მამაშვილობა არ გამართულიყო ბრძოლის საგნად ის სხვა რამე უნდა ყოფილიყო და მამეფსა და შვილებს შუა მიჯნად დადებულიყო ის სხვა რამე იყო ჩვენის დაცემულის ვინაობის აღდგენა ფეხზე დაყენება და დაცვა ყოველის მოსალოდნელის ფათერაკისაგან რომეკ ფათერაკი მოსალოდნელი იყო და დღესაც თავი დამარაგვდენია ყოველსათვის ცხადზე ცხადია იმ ახალმა გუნდმა მთელი თავისი ღონე მაგ საგანს მიfprintfa. მაგ ახალმა მიმართულებამ დაიფხრა მთელი ჩვენი ღარიბი ლიტერატურა. საქართველოს მოამბე, ნათობი, ძროება და ბოლოს ივერია - სულ მაგ მიმართულების ბუქსა და ნაღარას ასემდნენ. საუკეთესო წარმოდგენილი ჩვენის პოეზიისა სულ მაგას გვამხელდნენ, მაგას გვიგალობდნენ დღეს ახამონდე. მართალია ჩვენი વિનાობის აღსადეგად მაგ ახალს გუნს ბევრი არა უქნიარა, რადგანაც იმისათვის საჭირო მნიშვნელებაში და წოდნაში კარგა ქვეითობდნენ, მაგრამ ისის დიდი საქმეა რომ მაგ მიმართულებას მიაგნეს და ჩვენ ცხოვრებაში ცოტათი თუ ბევრად ფეხი მოაკიდებინეს. ისის დიდი ამბავი იქნება თუ ამ გუნდმა ამ საგანზე მოახედა ჩვენი ალმაცერად მაყურებელი თვალი და რა ზალღონია, სულ მაგ საქმეს ზედ მოახვია და შეშჭიდა. რაც ვერქნეს ამათ, იქ მონენ სხვანი, ოღონდ ამ მიმართულებამ თავი დაიჟიროს ჩვენს ხოლებაში, ღrmად გაიკეთოს ზირი და იმოქმედოს, ვიდრე საჭიროება მოითხოს. ყოველი ჭეშმარიტი ლიბერალი ჩვენი კაცი დღესაც მარტო მაგ მიმართულების მიმდევარი უნდა იყოს ჩვენში. ნურავის ნუ გონია რომ ეგ მიმართულება, რადგანაც დიდი ხნისაა, ამიტომ ძველია და რადგანაც ძველია, ამიტომ უკადრisia და სათაკილო ლიბერალებისათვის. de vierfrazianma liberalebma egrei pikiron chwenki amas vitqit rom eg mimartuleba ikneba akhali imdromde minam chveni vinaoba tavis shesaferis da qutnils adgils ardeichers chwen sxorobashi da sazogados sakmetas sathaveshi armoektsva swasagani amazet umdzimesi amazet usajiroesi ara aks ekhlandels sakartvelos shwils qolam wisats ram sheuzlia am mimartulebis kveshuna moiqaros tavid da ertad dzmuradi mokmedos ყოველივე საქმე, ყოველივე საგანი, რაც ჩვენი სწავლების მიმავლობაში თავისით თუ სხვისით აღმოჩნდება, სულ ყოვლისფერი ჩვენს виნაობის საქმეს უნდა შეურჩიოთ, ქვეშ დაუყენოთ. სკოლა, ბანკი თუ თეატრი, ყველაფერს სულ მაგისაგან უნდა მიუბრუნოთ თავი. ვაყენებთ სადმე კაც марშლად, თუ ბანკის გამგებლად, თუ მასწავლებლად, თუ რადმე სხვათ, მაგ მიმართულების სასწორზე უნდა აზონოთ. აი, ჭეშმარიტის ლიბერალის საქმე რა არის ჩვენში. чვენებური ретрогради ис онда иqos винсам ჩვენის დღევანდელი დღის მღაღადებელს ხმას არ გაოგონებს ყურს მოუყურუებს და არ ახყვება გინд мамаდა არქვით ამისთანაკაც გ인다 ჩვილი აქ სახელწოდება არაფერ შუაშია ოღონდ კი ვიცოდეთ რომ მაგისტანა კაცი ჩვენი კაცი არ არის славяне маромэлт винаობასაც სხვადასხვა მтері მიუჩინა ისტორიამ სულამსაკმეს მოახმარეს თავისი ძროდამეცადინეობა ამისათვის თავგანწირული კაცებს დღესაც მინდანებსავით ლოცულობენ და თაყვანს ასცემენ. მათი უკეთესი წარმომადგენლები იმით ქადულობენ, იმით ლიბერალობენ, რომ მაგსაქმეს მიsdგომიან და მარტო მაგიც <li>სულდღმლობენ. დღესაც მაგსაქმეს ზედაგვდებიან და راسაკვირველი არც მოეშვებიან, ვიდრე თავისას არ გაიტანენ. თავის винаობის აღსადგენად და ქვეყნის დასანახად თავისი царსული ხელახლა დააყენეს საფლავიდან. გამოშხრიკეს, მისხلوبით ასწონეს, გოჯით გაზომეს ყოველი სფერო, რაც ძველად ქონდათ, რაც მათ ეროვნებას, მათს винаობას, ნაციონალობას შეადგენდა და სარჩულად ედვა. გაუცოცხლეს თავიანთ ერს პოეზიის შემწეობი დიდებული სახენი, ძველის გმირებისა, ქვეყნისათვის თავდადებულებისა, ძველის ქველობისა, ძველის კაცურ-კაცობისა მოაგონეს ისტორიის შემწეობით დავიწყებული სახელოვანი დღენი царსულისა, აღადგინეს გასწმინდეს გააძლიერეს დედაენა, ჟამთავითარებისაგან გარყმული და შელახული. ამგზით გამოაბრუნეს, გამოაცოცხლეს თითქმის სასიკვდილოდ გადადებული ერი. ერმა თავისი વિનાობა გაიგო, შეითხო რა ყოფილა, რა არის და рисიმედი უნდა კონდეს, შეითხო და ფეხზე დადგა, ფთა შეისხა. ამისი მაგალითი სხვათა შორის შეხელები არიან. აი საგანი და აი გზაც მის და მისაღწევად. აი ის თვით უნდა მომზადდეს ჩვენი ყმაწულკაცობა მთelis ევროპის მეცნიერებით და გამოცდილების ფარხმალის შეჯურვილი. აი რამოედანი უნდა შემოიხაზოს თავისი შემოქმედებისათვის და რაგზა უნდა ამოირჩიოს. ამისთვის სამყופי არ არის კაცმა დაისტავლოს 파რიზის ყავახანაში მოარული ფრაზები და იმითი თავი მოიდანოს. мацыл кацоба унда მომზადდეს бежითის და ზეთმიწოვნილ სოდნითა უнда რამდენადაც შესაძლოა ძირეულად შეისწავლოს ევროპული მეცნიერება წინ გამზღაროს ევროპის გამოცდილება და ამ თოფია რაგიт შეუდგეს ჩვენი ქვეყნის საქმეს უამისოდ იმ მოედანზეთ რომელიც ჩვენ ზემოთ ვიგულისხმეთ კაცი ერთ biçსაც რეგიონად და სამკვიდრო ვერცარსდგამს და იმ საგანს და გზას რომელიც ჩვენ აღვნიშნეთ ვერაფერს აבולავოდ ვერ დააჩნევს ჩვენის ხვ릿 ამაზედ უკეთეს საგანს ამაზედ უკეთეს გზას უკვე სხვაგან გამოსtilde და გამოყენებულ სხვას ვერას უჩვენებთ ჩვენს საიმედო ყმაწულ კაცობას ეს საგანი და ეს გზა სახეში უნდა გქონდეს უმუდამ ვიდრე ეს ethnidronimephoben გერმაცოცხლეო მე რემაფიქრებინე როგორი გამვიძრდეო ამბობს ერთი славяნი патриოტი ნამდვილად გულშემატკივარმა საქართველოს შვილმა ეს სიტყვეები უნდა დაიწეროს გულისფიცარზეს და სხვაზეც არაფერზე არ წაიტყუოს ჭყუა და ხელი ყველის ჩვენგანის მოქმედავის საწყაო საზოგადო საქმეებში თუ ლიტერატურაში მარტო ისunda იყოს თუ ვინ რამდენად ასრულებს და მიزدევს ამ ჩვენთვის მოუწილებელ საგანსა და გზას. სხვა საწყაო ტყუილია და ამაო, სხვის ბაძი იქნება და არა ჩვენის თავის საჭიროებაზედ გამოჭრილი. ამ ერთისთვის განმავლობაში ჩვენში თითქმის სხვაზე არაფერზე ლაპარაკობდნენ გარდა ჩვენის ესრეთ წოდებულ დეპუტატებისაგან კონვოელებისათვის ვენზელების თოვნისა ჩუჩაში შეხოდრის დროს ნაცნობები ერთმარც წარის ღიმილით ან გაჯავრებულნი ეკითხავდნენ: "გაიგი როგორ შეულცხვენი vart ჩვენს დეპუტატებსაო? პოლშელებს უთხოვნიათ ჩვენს ენას სხვადასხვა უფლება მიანიჭეთ, ჩვენს ქვეყანაშიაც ისრულიდება შემოიღეთ, რომელიც რუსეთს აღილსა განცნობულ იმპერატორის ალექსანდრე მეორის მეფობის დროს და ჩვენებს კი ვენზელების მეტი არა უთხოviat рао." პირველად დოლი ილია ბახტაძემ დახრა: "მას მიხqua დედაკაცების და мамаკაცების ხმას და მთელმა საზოგადებამ შეხмнаყაღანი коллаццухда, колцхаробда. მაგრამ აქ არც სამწუხარო და არც გასაცხარებელი არ აიყო რა. სამწუხარო და გასაცხარებელი უფრო ის არის, რომ ჩვენ საზოგადოებას ან არასწოდნია, რა არის депутатი, ან არასწოდნია, როგორ ვირჩევთ ჩვენ დეპუტატებს. დეპუტატი არის საზოგადოებისაგან ამურჩეული პირი, რომელმაც საზოგადო საქმეებში თავის ამურჩევლთ მაგიერ მონაწილეობა მიიღოს და თუ რომელсами მაღალპირთან გაგზავნიან საზოგადოების სურვილი და მოთხოვნილება გამოაცხადოს. ახლა ეს გიბრძანეთ. ვინ ამურჩია ქუთაისის თავად აზნაურობის დეპუტატები? არავინ. ვინ ამურჩია თბილისის თავად აზნაურობის დეპუტატები? არავინ. ოთხიოდე თუ ხუთიოდ პირნი ერთად შეიკრიბნენ თავית ვისი თვითვი ამოირჩიეს და გაემგზავნნენ პეტერბურგისაკენ. იქ ერთს მადგანს, როგორც ნაცნობს, დაჭაგრულ მაკონველემას თოვეს, გვიშუ ამდგომლეთ, რომ მიცვალებულ ხელმწიფის ახლობათ ვენზელები ჩვენს დაგვირიგონო. იმარაც ისუ ამდგომლა და კონველებს ვენზელები უצალოებს. ეს რა ცოდვაა, ანგული რათ უნდა მოგვიოდეს, თუკი ევროპაში თვითმფლობელობა, თვითმართველობა და სხვადასხვა თვითუფლებები შემოიღეს, ჩვენ რაღა ეგრე უკან შამურჭით რომ ერთის სიტყვის და ერთის დაწესებულების შემოღება ვერ შევიძლოთ. შემოვიღეთ თვითામორჩება და ჩვენ მათ თვითામორჩეულმა დეპუტატებმა თუმცა ბევრი საყედური მიიღეს, მაგრამ სრულად უმიზდესოთ. хан იმაზე დაჯავროვთ ვენზელები რათი تخოვესო, хан იმაზე დატომ იგივე არი تخოვეს რაც პოლშელმა დეპუტატებმაო. ერთից და მეორეთს უსაფუძვლო ჩავრობაა. ჩვენი დეპუტატები თვით ამორჩეულნი იყვნენ პოლშელები ამორჩეულნი საზოგადოებებისაგან. ჩვენებს უნდა თავის თავზე და თავიანთ მეგობრებზე დაზрунოთ პოლშელებს საზოგადოებაზე. ჩვენებმა თავიანთ ნაცესავ ან მეგობარ კონვოელებს ვენზელები უთხოვეს, პოლშელებმა ეთხოვეს თავიანთი ენის თავისუფლება და თავის ქვეყნისათვის სხვადასხვა უფლება. اولش اول депутатებმა გაზეთების სიტყვით თურმე ერთbashats თქოს რუსული არგვესმისო, რადგან იცოდნენ რომ მათ ზურგს უკან რამდენი მილიონი ხალხი ამოფარებოდა და ეჭirrებოდა რომ სასამართლებლობში და სასწავლლებებში მათი დედაენა შემოეღოთ. ამაზრით თიმატიკისレス რუსული ენის უცოდინარობა, თუმცა დარწმუნებული ვართ ესენა იმათ ზოგიერთ ჩვენს депутатზეთ უკეთ ეცოდინებოდათ. ჩვენი დეპუტატები, ასე როგორ შეიცხოდნენ თავსა, დარწმუნებული ვართ, რომ ეკითხათ ყოველ ამდგან იტყოდა ჩვენ რუსული უფრო კარგად გესმის ვიდრე ქართულიო. ოღონდ, ოღონდ. ერთის სიტყვით პოლშელს დეპუტატებს უნდა საზოგადოებაზე დაეზრუნათ და იზრუნეს კიდეც. ჩვენებს უნდა ეზრუნათ ან თავიან თავზე, ან თავიანტ მეგობარ ნათესავებზე. ქულავტო გვინდა რომ ჩვენებმა ჩვენთვის იზრუნონ თვით ამურჩევას თავი დაანებოთ და საზოგადოებრივ ამოერჩიოთ ჩვენი სურვილი გამოუცხადოთ და ისე გავგზავნოთ სადაც გასაგზავნია თორემ არ ვიცით ვინ წავიდა საწავი და ვისთვის წავიდა და ვიძახით კი რატომ ესა და ეს არithoveso ერთმანეთს vægrijjebit vicinit da kheda khe ჩვენმა დეპუტატებმა რა სახელი გაეთქეს როგორ მალე უშოვეს კონვოლებს ბენზელებიო ახიარი იქნება რომ რევიზორის გოროდნიჩი გაგვიჩნდეს საიდანმე და გითხრას როიცინით რასიცინით თქვენსავსდასინითო ამისთანა სამწუხარო მოვლენასთან როგორც არის თვით ამურჩეულ დეპუტატების ძაცლა პეტერბურგში და მადგან ვენზელების ხოვნა ჩვენ ცხოვრებაში ხანდიხან მოხდება იმისთანა მოვლენა რომელიც مانუგეშებელ ხიფსავით მოგვეფინება ხოლმე აპრილის დასასრულს და მაისის დამდეგ ჩვენ საზოგადოებას ცოტაოდენი სიцоსყლე დაეტყობა ხოლმე amdros modis sazogadoqreba tbilisis khutaisis bankebisa da svadas sva kvelmokmed sazogadoebisa jerr arwisit rogol gaivlis tsreuls eskrebeb tbilischi an khutaischi ras asiketonichneb sheo amchnaut khvens khourebas an ra ganvitarebas <imitation> davatqobt amkrebebis shemzeob შემდეგ ნომერში იმედი გვაქვს ورცელს კორესპონდენციას დაобеჭდავთ ქუთაისის ბანკის კრებსთაობაზე ჩვენ ჟურნალში და სხვა საზოგადო კრებებსაც მოვილაპარაკებთ. დღეს კი 2:20-ზე თქვა გვინდა თქვათ თბილისის საადგილმამულო ბანკის კრებაზე, რადგან ზოგიერთი მართლა და სასიამოვნო რამ შევნიშნეთ. ამ კრებამ დაამტკიცა, რომ ჩვენი საზოგადოებების წევრნი თვალხუჭანას აღარ თამაშობენ და რაც რომელიმე გამგეობა ან დაწესებულება წარუდგენს, გაურჩევლად აღარ ამტკიცებენ. ვინც თეთრში ან შავში აგდებს თავის კენჭს, იცის რისთვისაც აგდებს და რაცს წადიან. თბილისის თაობაძნაურთა ბანკს წრეულს 900 თუმანი ჰქონდა დარჩენილი საზოგადო საຈiroებისათვის. დიდი ლაპარაკი ასტყდა ამის თაობაზე და რაზეთ მოიხმარონ ეს ფული და ხანგძლივის ბასის შემდეგ ასე დაარიგეს. 100 თუმანი შეესწირეს ბავშვებისათვის სადგურის გასამართავად, მიცვალებულ ხელმწიფის სახელზე. 100 თუმანი შეჭირეს ქართულ თეატრს 100 თელავის ქალების გასასწავლებლებს და 600 თუმანი თფილისის თავად აზნაურთა სკოლას ზოგიერთი წევრი ბანკისა მეტად ეცინააღმდეგებოდნენ თეატრისათვის შეჭირვას თუმცა ბერნი უმწიკებდნენ რომ თუ ეს მცირeful არ გადაზდეთ თეატრისათვის შეიძლება ქართული თეატრი დაიშალოს და მოგესწოს ის ერთად ერთი დაწესებულება სადაც ჩვენს ენაზე დავსიმოვნოთ და ზოგი ჭყუასაც ვსავლოთ Виннирум трувани да винмртали, акамис гарчевас ар шеудгებით. Шевнишнавт мхолодром амсаганс оржер угарескенчи да оржерве титкмис ерти да игиве рискви мови да шавса да театрсхутши. Мхолод меорет ерти скенчита злиес театрис момхрет. Эс цхада дамткицетс швенсас, рум эхла ყовели цевриნიშნობობას аздлеш თავис скенчс да кочаобас агара тамашобс. მეორე შეთანხმნავი კიდევ ეს იყო რომ როდესაც საზოგადოებრივ გამდასწყიტა შეციროს თელავისს ასსტავლებს 100 თუმანი თანსურვილი გამოაცხადა რომ ეს ფული ქართულიენის სწავლების გასაოუნჯობესებლად მოხმარებულ იქნასო ეს გადაწყვეტილება ღირშეთანხმავია როგორც ხმა თელის საზოგადოებისა და ჩვენისაზრით საყურადღებოა თვით სწავლა განათლების გამგეთათვის ბოლოს შევნიშნავთ კიდევ რომ ძვირად გვინახავს ჩვენში ესეთი მიუძღვნლობა, მიუფერებლობა და პირშითქმა, როგორც სამკრებაში შევამჩნიეთ. ღმერთმა ქმნას რომ ქუთაისის კრებასაც ღირსეულად შეესრულებინოს თავისი საქმე და ის ენერგია, სიცხოვარე და გამჭრიახობა, რომელსაც იმერელები ხშირად პირად ინტერესებს ახმარენ, კეთილისა და საზოგადო საქმისათვის მოეხმარებინოთ. თავი მეცხრე 1891 წელი ივლისი საჩივო მომამულის gacemis თაობაზედ საჭიროა ამის წესების შეცვლა სახელმწიფო ქონებათა მინისტრის პროექტი საავლა განათლების მინისტრის ციркуляრი ჩვენი מצავეთ კივილი მიზეზნი ჩვენის საავლა განათლების უხეიროდ მოსვლელობისა ქართლებსოტანი რათარიანსსასავლლებში ჩვენი სამმდელობა араშველი საავლა განათლების საქმეს ზოგიერთი რამ ჩვენს სამმდელობაზეთ დეპუტატთა კრება სასაცილო ამბავი ამក្រებისა ევერიაში ამ 2-3 ივნისինათ ნათქვამი იყო რომ მის წესები რომელსაც ჩვენებული სახელმწიფო ქონებათა გამგეობა ხმარობს სახელმწიფო მამულების იჯარით გასაცემად ისე დახლართულია და დახვлянჯილი ისე გამმული და გამობმული და ისე შეუფერებელი რომ კარს უხშობს ცხwirწინვე იმ ნაწილსერისას რომელიც პირდაპირ წარმოებელია და მიცის მოქმედი ექსცესები თითქო იმისათვის არიან დადგენილი რომ ამ ნაწილმა ერისამ თაუბედისა ვერა გაიგონრა damiti isargeblon marto imat vinc titon ar amokmedebs mizas da tu wijarit yigebs sakhamtsepo mamuls monkmets mogebit da gadametebul fasad gadasces chveneburi glehkatsoba romelits sunitezebs mamulabs da romelsat sakhamtsepo mamulebis ijarit agebas khonebasaviten atreba veras gzit veraisrulabs magnatras vidre magistanatatsesebi darcheba da saqali mizis mokmedi kharbis moijaradris khelshi ikneba მაგზესების უმთავრესი ნაკლოვანება ის არის, რომ როცა იჯარით გასამის ვაჭრობა ახолმე დანიშნული გლეხკაცობა ვერ يطყობს. თუმცა რუსულ გაზეთებში გამოაცხადებენ ხოლმე, მაგრამ სად გლეხკაცი და სად გაზეთი, მეrai ჩვენებური გლეხკაცი და რუსული გაზეთი. ამის გამო მაგ ვაჭრობაზე თქალაქელების მეტი არავინ ისწრობა. ამითი ორნაირი ვნება გამოდის. ერთი ის რომ მამულები ჩალის ფასად რჩებათ ქალაკელებს რადგანაც გლებკაცობა, ესე იგი ისინი, ვინც მამულის ფასი კარგად იცის, ვინც პირდაპირ მოქმედია და ვინც ამის გამო ძлавრო მოცილეთ წინ დაუდგება ქალაკელებს ვაჭრობაში არ შეמודის და ქალაკელებს მამულები უცილებლად რჩებათ. ამის შემოსავალი აქდება სახელმწიფოს. მეორე ისა რომ გレხკაცი ტყuil უბრალოდ შუა შეიჭრიტება რადგან ხალაკელი იღებს мамულს იჯარით მარტო იმის იმედით რომ გレხკაცავე გადასცეს და 1-2-ს 1-3-ს და ზოგჯერ 1-10-ს მეტი გამოგლიჯოს ერთის სპრიტ სახელმწიფოს კარგავს მეორის სპრიტ გレხი და ამის დაკარგვა ისევ სახელმწიფოს დაკარგვა რადგანაც სახელმწიფოს ჯერხანობით მაინც გレხი ახოვებს გარდა ამისა თვით ვაჭრობის წესები მეტად რთულია გადამმულ გამდმმული მათ შესრულებას Წვრი დრო მოწალეობა და ხარჯი უნდა ასე რომ გლეგკაცი თაუბეთ სიძღეulis ვიდრე საქმეს საქმეზედ მოიყვანს ამ ხრითაც მაგ წესებს შესლოა უნდა და გამარტივება რომ გლეგკაც სახელმწიფო ქონებათა გამგეობასთან ადვილად საქმის დაჭერა მოუხერხდეს Расакёрвелия ту სახელმწიფო ქონებათა გამგეობა საქმეს საქმის თვალით უყურებს, санаტრელიიიუნდა იყოს რომ იჯარით გაცემა мамულებისა ადვილად შესაძლებელ წესებით მოეწყოს და მერე რომ უფრო ბევრი მოვაჭრე დაესროს ვაჭრობაზე და მერე იმისთან მოვაჭრე რომელიც აიწევს და გლეხკაცკი მაინც უფრო იაფად დაუჯდება ვიდრე машин როცა ხარბის მოიჯარადრისგან აიღებს мамულს. ამბოლხანებში რუსეთში წნეს მაგწესების უხეიროობა და უوارგისობა. एखलाहंस სახელმწიფო ქონებათა მინისტრმა წინადადება შეიტანა მინისტრთა კომიტეტში იმის შესახებ რომ გლეხკასობას როგორმე გაუადვილოს სახელმწიფო ამულების იჯარით აღება.エხლანდელს პროექტის მინისტრისას უმთავრეს აზრად ის აქვს რომ გლეხკასობას მიეცეს ღონიძება და გზა იჯარით აიღოს სახელმწიფო ამული პირდაპირ სახელმწიფო ქონების გამგეობისგან და მათ შუა არჩაეჭხiros სხვა კაცი გლეხკაცის საწეცად შვენჯერ დარწმუნებით არ ვიცით არაგონიზიებაა და რაგზაა ნაჩვენები რომ ეს პრიად საკეთილო აზრი განხორციელდეს საქმით ჩვენ თუ ამ საგანზედ მოვიტანეთ სიტყვა იმიტომ მოვიტანეთ რომ ახაურ მომთავრობამაც მიიაქციოს ამ საგანს თავის უღრადღება და ახაურობის საჭიროების მიხედვით შესვალოს უხეირო და დახლართული წესები სახელმწიფო მამულების იჯარით გაცემისა 2 აზრა ის უნდა წაიგზვარონ რომ კレხკაცობას საკუთრიუდა მიცად მოქმეთს საერთოდ გზადაღონიძიება მისცენ სახელმწიფო მამულების იჯარით აღებისა პირდაპირ სახელმწიფო ქონების გამგეობისგან თავი მე-12 დეკემბერი 1891 წელი დეგემბერი კიდევ ლოდინი ჩვენ რაღას ველოდით ლოდინით მომართული ადამიანი რას აგავს рис სამალია ლოდინი თვისებანი ლოდინისა ლოდინი და erti ლექსი რუსთაველისა ლოდინი და სულელი სასყიდელი ძენის საკუთaris ლოდინისა დონდუკოვი კორსაკოვის დანიშნვა მთავარ მართებლად მიზეზი საერთო სიხარულისა ლექსი შექსპირისა იციან თუ არა ძველი და ახალი ლოდინი რათვალით და რაგულით ოამისოდ სულფუჭ erti რუსული გაზეთი და ცვლილება ნაფიცტამ საჟულება და ერობა განათლების საქმე, სასულიერო საქმე, სახელმწიფო ფის ხمارების საქმე, სახელმწიფო მამულების იჯარით გაცემა, араყის ბაჟი, საეკონომიო გზები. თელმა, წლევანდელმა წელიწადმა მარტელოდინით დაალევინა ადამიანს მისი უსიხარულო დგენი. ზგერ და გлахგული, სემ და სურვილის სამთახშიrat, młodeni moszqlat menam. მაგრამ ماينც ლოდინი და კლავად ლოდინი დარჩა ქვეყანას ნუგეშადა. მაგ ამაওলოდინმა სული და გული დაუმშია ადამიანს, ხელფეხი გაუბაწრა, გაუცვითა ნიჭი ნატრისა, გაუკსუა სურვილი, მოშალატანში და ერთობ მოუდუნა მთელიაგებულება, უამისოდაც მოდუნებული. მაგლოდინმა ეკამდინ ჩაითრია ყოვლისფერით დაქვეითებული ადამიანი, ეკამდინ დაიბრიყვა მისი গুণება და ხალისი, რომ სხვაzet აღარაფერზე დარიახედა არტჭქუა და არც გზნობა. დიდმა თუ პატარამ სული შეიგულა განაბულმა ყოველივე გზნობა სმენადღა გადაიქცია აცა ხმარამ ხმაურებსო და ჩვენს ყურს არ გამოეპაროსო მაგრამ ამ სულ გაკმენდილს დუმილში ბუზის ბზუილიც არსითიყო თითქოს ქვეყანას ენა მუცელში ჩაოვარდაო თითქო ადამიანი თავის სიტყwierebise ნichts გამოეთხობაო და როგორც მეტი და გამოუსადეგარი ბარგი აიხსნა და თავი დამოიშორაო ჩვენ მაინც რას ველოდით რას ველოდით კითხვა ადვილია, პასუხი კი ძნელი. ქვეყნის ჭირი ჩვენი ჭირიც არის. ჩვენს ქვეყანაში ურევი ვარ და ქვეყანასთან ერთად ბევრი რამ საზია როგორ გვაქვს. პასუხად ესეც საკმარისია. ლოდინით მომართული ადამიანი ბაქში დამწუდეულ პირთქვსავით ნებიერად აწევს და იцоხნება ნელ-ნელად, ტკბილად. ამ გوارის ყოფისათვის მარტო კბილია საჭირო და მაგარი კუჭი. ღვთისმადლით არც ერთი დაუზोगავს ბუნებას ადამიანისათვის და არც მეორე კაბილის უჭრის საცოხნელად და კუჭის მოსანერებლად. ოღონდ კი საცოხნელი ხondes და სხვა რა უშავს რა. საცოხნელი კიდევ თვითონ ლოდინია. ვერც კ빌ს გასწვეც და ვერც კუჭს მოშლის და მშიერს როგორც იქნება გამოყვებავს. ადამიანის გაბრუებისათვის და თვითონ მტკივილების დაquჭებისთვისაც 19-ე საუკუნის დასასრულმა ერთი უებარი წამალი იპოვნა. ეგ წამალი ლოდინია. ლოდინი ბუნებითაც დინჯინამართის მშვიდობიანი წნარი და მთხოვარასავით მუდამ ხელგაცვდილი. მიეცვირასმე, მადლობელია და არ მიეცვი, მაინც მადლობელია. ხელგაცვდით და ღრეჭით თუმცა ხავს მთხოვარსა, მაგრამ უმადურობით კი არა. მთხოვარს რომ არ ამიაწოდორა გულში მაინ წეულვა კრულას შემოგიტვლის, ლოდინი კი თავის დღეში მაგას არ იკადრებს. ყოველთვის მადლიერია და გმაყופיლი. არც ერთ შემთხვევაში არც ფერსიცვლის, არ ძნესა. გარდა მაგისა, ლოდინი იმისთანა სახედარია, რომ არწადავეა უნდა არწგილავის დაჭერა. ოღონდ კი თითით ან თვალით ანიშნეთ და საითაც გნებავთ თავს იქით იქს შესაფერის ღამითა და თანარებითა. ამიტომაც უაღვიროთ სიარულის ნება მარტო ლოდინსა აქვს ამ შემობაჭრულ სარბიელზეთ, რომელსაც ადამიანის ცხოვრებას ეძახიან. თავის დღეში თავს არ მოკდაცებთ კარგად დაგეშილცხენსავითა და თუ მოკდაცებთ ისე შემოგარბენინებთ თელ ქვეყნიერობასა რომ არას გაწყენთ თვითონაც ისიამოვნებთ და თქვენც გასიამოვნებთ ოღონდ კი ფეხი ადგმევინეთ ლოდინსა და ადამიანის გულში bina გაუკეთეთ და ფიქრი და შიში ნუ გარაფრისა გაქვთ ლოდინში ერთი კიდევ კარგი ის არის რომ მოგთია რამდენიც გნებავთ ხარჯეთ გროში არ გაგივათ მეორე კიდევ ის არის რომ თუ მოინდომეთ და უსრულებელი იქნება ბოლო აღარ მოეღება ამ ხრით ლოდინი მეтат კარგი ხერხია და ოსტატის კაცისათვის დიდად გამოსაყენი შეიძლება ერთ წრი სამე ლოდინს რომ ბოლო მოეღოს მაშინ მე მეორე საგანი აუჩინო და ამას მიუსი ადამიანის მუდამ დამშეული გული ამგვით შეიძლება ადამიანის გულს არ მოაშუროთ ლოდინი arasdros ლოდინი თოკი туоста макарга да херхиანат გამოიቀნა машин хснилиц даэмс да дабмулихом дабмулия да дабмули лодინი хснилсац даабамс იგი თვითების ვინების ესე რომ მეთქვა როსტევანს თავისქალისათვის როცა მეფეთასვამდა არ შეცდeboда ну ту мртла раз мვრიეцქალისათვის შაბია из мვრიეგुलिसათვის лодиния эс гძელი ლაპარაკი лодинზეთ იმიტომ მოვთეთ რომ ერთი ქართული სიტყვა აღეხნა და მისი ძირეული ძირიგ სხვა თქვენ ფიქრად არ გქონია რა და ნურც თქვენი ფიქრებთ. იცით, სულელი საიდან გამოდეს? ლოდინიდან. იცით სულელის ძირი რა არის? ლოდინი. აბა ლოდინი და სულელი საიდან სადაო |"); გითხავთ. არც ისე შორს არიან ერთმანეთზე ეს სიტყვები როგორც თქვენ ახგონيات. იმកაცს რა srcsetით რომელიც სულ ელის და სულელის. სულელიო, მორჩა და გათავდა. გამოცანა ჩვენ გერგება. სრულიად არავითი თრა და საკუთრად ჩვენთვის ფრთაგაშლი ლმალოდინმა თავისი საસ્ყდილი და გასამჯელო მიიღო ამ უკანასკნელს ძროს გადაწყვეტილა ლაპარაკობენ დონდუკოვი კორსაკოვის მთავარ მართებლად დანიშნავენ ჩვენში ეს კი არ არის გასაკვირი საკwirველი ის არის რომ დიცსა და პატარას უხარიან იმისი ჩვენში მოსვლა ზოგი ამბობს ვარანცოვის კაცეაო და თუ ვარანცოვი კარგი იყო ჩვენთვის ეგეც კარგი იქნებაო ზოგი კიდე ვიძახის უნივერსიტეტში გამოучилиლაო მართლმობაში კარგად გამოსტლილი და თუ მართლმობს ეს ორი ღირსება აქვს დიდის სიკეთის იმედი უნდა გქონდესო. მეორნაირს მიზეს ამობენ ამ საერთო სიხარულისას მაგრამ ჩვენ კი სხვა გგონია. ამისთან ერთიან სიხარულს ერთიანი მიზეზი უნდა გქონდეს და ეს ერთიანი მიზეზი ის არის რომ სვლილება მოხდა არც მეტი და არც ნაკლები. ჩვენ რომ ჩვენს თავს ბედნიერად გზნობდა, ცრდილება შეგვაწუხებდა და გაგაღონებდა. ვაი თუ რასაც გვაქვს, ისიც დავკარგოთო ვიტყოდით, მაგრამ ო რა კარგი გამარის შექსპერი. გულთან ხილავს, რომ იყვიან სწორედ ის არის. იმისი ერთილექსი მომაგონდა, თუმცა ამ საგანს რა ზედას ვლაპარაკობთ არ ხდება, მაგრამ თვითონ ლექსი ისეთი კარგია, რომ ვერ მომიქმენია, რომ აქ არამოუცერო. ცრდილება არის სამწუხარო ბედნიერ თავთვის. ბედკრულნი კი მას სიხარulit მიეგებიან. მაშ შენ ჰესველ ცვალებადო აც სალამს გეტყვი შენ მეშთამაგდე უბედური ვაების ზღვაში და რაც მიყავი ამაზედ მეც ვეღარას მისამ ანბობენ დონდუკოვის دانشმის ამბავს ეჭვი აღარაფრისა აქვსო და მალეც ახსრულებაში მოვაო ასე მალე თੁਰმე რომ იანვრის ბოლოს მოელიან ახალ მთავარ მართებლის მបძანებასაც ამასაც ამბობენ ვითომs ერთი ახაური ხარიშოვاني მოხელი დაუბარებიათ კიდეც პეტერბურგში რომ ახალ მთავარმართებელს აუწყოს ახაურის საქმეების ვითარება და ერთობ ყოვლისຂwritაცოდინოს ჩვენი ქვეყანა. არ ვიცით რამოდენად ზედმიწევნით და საკმაოდ შეუスルდება ახალს მთავარმართებელს ეს დიაგნმოსაწონის სურვილი. იქნებ აღსტებოდეთ, მაგრამ მაინც ვიტყვით რომ აკალურმოხელეებში ერთიც არგგულება იმისთანა რომელსაც არ ამ თუ შეესწავლა ჩვენი ქვეყანა, არამედ ამისი სურვილი ხონდეს და ამისი საჭიროება ეგرزნოს. ჩვენს ქვეყანას დიამბეგები მიწერმოცერითიც ვნობენ და დღეს აკამომდე ყველანი ერთად და თითოეული ცალცალკე ამ ცნობები ტიპობებიან. რა ხეირი დაგვაყარა ამ ხრით შეესწავლა ჩვენის ქვეყნისამ ეგ აშკარად ზედაფყია ყოველს რეფორმას, რომელიც შემოტანი იქნა ჩვენში ამ ოცელიცაცში. არცობნა ქვეყნისა განა მარტო იმსაგნებს და ეთქო რასაც რეფორმა შეეხო. ათასი სხვა ткиვიליה ჩვენში რომlistwisats ჯერ ყურისარ უთხოვებიათ, რომელიც ჯერ სმენითაც არ გაუგონიათ. ქვეყნის მცოდნეს კი ეგ ткиვილები არ გამოეპარებოდა და თუ წამალს ვერას დაზდებდა, დავთარში მაინც მოაქცევდა საღაღადებლად. ახალ ამბდე ჩვენის ლოდნის საგანი ახალო მтовар მართების დანიშნვა იყო, ხომ? დონდუკოვის დანიშნვით ამას ბოლო მოეღო. ნუ თუ <li> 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 არა ბატონებო, პқуილიშიშია. რუსეთის გაზეთებმა სვასაგანი ლოდინის საგვიჩინეს და გвихარებია. ლოდინი ჩვენს გულს არ მოშორებია. რუსეთის გაზეთები რაც ძალი და ღონია, ნაღარასაც ცემენ რომ აკაურს წესებს, სვლილებამოველიso. აი, კიდევ ლოდინი წესების სვლილებისა. დიდხანს გვეყოფა საцоხანელად, მე რე უხარჯოა და მუქთი როგორც უკვე მოგвихცენებია. ვიდრე წესების სულას შეუდგებიან ჩვენში, ჯერ ყველაზე დუცინარეს გამოცნობილ და აღიარებილ უნდა იქნას ის, თუ რა თვალით და რა გულით უნდა ვიყუროთ ჩვენ. უნდა გამოცნობილ იქნას კარგად განსაზღვრული და ბეჭითად განმარტებული, თუ ვინა ვართ ჩვენ და რა ნივართ. რომ არავინ დაგვწამოს მიდგომით ლაპარაკი, ჩვენ მოვიყვანთ აქ ერთის რუსის მწევლის ნათქვამს ამ საგანსეთ. ჩვენ რუსებマო ამბობს იგი არ უნდა დავივიწყოთ თავის დღეში რომ ამას საქართველო ხმリット არ დაგვიჯერია რომ ჩვენ იმათი თანასწორი ზმანი ვართ და არა მძლავრი ბატონები ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ რომ კარტელნი შემოვიდნენ ჩვენს ოჯახში მისთვის რომ კარტელადვე დარჩნენ და უცხოજીშმა უცხო სარწმუნოებამ უცხო ჩვეულებამ არშთანდკას ამიტომაც ყოველსავე ქართულს, ყოველსავე ქართველთაგან ისტორიუით მოповებულს, ყოველსავე სალოცავს ერისას და წმინდა და ღირებულს, ყოველსავე თვისებას მაცა, იმოდენად პატივი უნდა ვცეთ, იმოდენად მხარი მივცეთ და ხელი შევუწყოთ, რამოდენადაც ყოველ сферთ ჩვენს საკუთარს რუსულს. ყავშირიც მათაშორის имаში მდგომარეობს, რომ ერთი მეორეს ზმურად შეეწეოდეს, ერთი მეორეს შეემსჯვალოს და არა იმაში, რომ ერთის ადამიანობა მეორეს მტლად დაედოს, ერთმა მეორე ჩახყლაპოს. ყოველივე სახე ერისა, ყოველივე ეროვნება ერთნაირად ბუნებრივია და ერთნაირად კანონიერი. აგრეთვე ყოველივე ჩვეულება და თვითება ცვლილების სურვილს რომ ეს კაცობრიوي აზრი ააყოლონ, მაშინ ცვლილება სულ strconvაყებს გამოიღებს და ჩვენი ქვეყანა წელში დაიმართება. ფეხს გამოიაგრებს და ფეხ გამაგრებული თავისთავადი იქნება და სხვისთვისაც. სხვა გზა და სხვა აზრი ᑐვილია და ყოველივე ცვლილება, რომელსაც სარჩულად ეს აზრი არ დაედება, წყალისნაყა იქნება, როგორც აკამდისიყო. გარდა მაგისა, ეგეც წინათ ხელნობილი უნდა იქნას, თუ ვის ეჭირება ცვლილება, რა მიზეზი აიძულებს ცვლილების მოხდენას. არამეების მიხედვით უნდა დაინიშნოს ცვლილებას წინ რასაგანი დაედვას მისაღწევად. ერთი რუსული გაზეთი ამსაგანს ცალკერძ შეეხო და ამბობს: ეს უნდა კარგად გაგოთილი გქონდესო, რომ არა კავკასია მოხელეთათვის არამედ მოხელენიარიან კავკასია ისათვისო. რასაკვირველია რომ ამ ბოლოდროს ამისთანა გუმტivneული სიტყვაი გვესმის. საკვირველია მით რომ არა ვართ ჩვეულნი, მაგრამ რა? სიტყვა თქმა და არაკმნა კამისა დაქმნიშუა დიდი მსვარია ამას თვითონვე იგივე გაზეთია ამტკიცებს მოხვილია ბატონო და იძახის ეს ხრეуна მოვაცილოთ სამთავარ მართლოს და ამას შეუერთოთო ეს მაзра და ის მაзра ერთ მაзраდ ვაქციოთო ესა და ის губерნია გავაუქმოთო და ამადა ამ губерნიას მივაკეროთო თავარ სამართლო უნდა გაუქმდეს და თავარ მართებლის კანცელარიად გადაკეთდესო და სვანი ამგვარნი ეს ყველა კარგი და ჩვენ რა ეს კოთ კავკასიის სამმართველოს ორიოდე გუბერნატორი მოვაგლდა ორიოდე მაზრის უფროსი და ათიოდე მოხელე მაგითი მითამ ქვეყანა ყუჩს გაიზღობს ეს და ამგვარი ცრულება სწორედ იმას ეგვანება რასაც ოხუნჯი რუსის მწერალი ჩედრინი ამბობს ერთი გენერალი უფროსად მოვიდა ჩვენში თუ არა მაშინვე გუბერნატორის კაბინეტში იატაკის აშლას შეუდგა მაგრამ რა აშリット აშალა ახალის დაგებიკი აღარ მოასტრო გამოსვალის როცა მიდიოდა და გეთხოვებოდა გითხრა ბევრი რამ კეთილი მინდოდა მეკნეო მაგრამ ღმერთმა ჩემო მეგობრებო არ დამაცალაო მოვიდა ახლა სხვა ახალი გენერალი და მაშინვე მოისაზრა და თქვა ეს რა მიუខარავთო ეატარკი კაბინეტში კი არ უნდა ეშალათ არამედ სასტუმრო ოთახშიო და ამის დაგვა რაც შესაძერისი განკარგულება მოახდინა მაშასადამე თუ ეს გენერალი ძმალე გადააყენეს და სხვა ახალი გენერალი მოვიდა ვინიც ის იქნებ იმანაც ახლა სასადილო ოთახში მოვიდნენ მოსიათაკის აშლა და ამ სახით მთელი სახლი გუბერნატორისა თანდათან წაიבילწება ჯეროვანის განკარგულების ნიჩსკი მაინც და მაინც ვერ გამოიჩენენ კაცმა მართალი უნდა თქვას იგივე გაზეთი ამასაც კი ამბობს რომ საჯიროა ნაფიცთან საჯულება სუდბრისიაჟნიხდა ertoba zemstvo შემოვიღოთ თუ ყველგან კავკასიაში არა, საქართველოსი მაინცაო. კარგი და პატიოსანი. ძალიან და ძალიან საცირუა. ეს ორივე სრულება მეტად სანატრელია და მარგებელი ქვეყნისთვის. ამას სიტყვა წინ არ უდგა, მაგრამ როგორივე საგანს მრავალკეცის შედეგი და საცირუება მოズდევს. თუ ერთი რამ გამოაკლდა, ესეც დატვირთულს ერთ ტვირთი მოემატება და ერთი ბეწოსი კეთე არ მიენიჭება. аба ერთი მიბძანეთ მოსამართლენი ახაურის ენის მწოდნენი რომ არიყვნენ რომ ადვოკატებმა და ბრალმდებელმა მჭერმეტყრობის ყაბახი გამართონ სასამართლოში რუსულად ქართულმა ნაფიცმსაჯულმა მარტო ბუზები მოიგერიოს თუ რახნეს და თუ ნაფიცმსაჯულებს კანონად დაუდებთ რუსულის ენის წოდნას და თუ სახეში მივიღებთ რომ მარტო მოხელეობამ ჩინოვნიკობა მისის ჩვენში რუსული მაშინ სამართალი ხომ მაინც ჩინოვნიკის სამართალი იქნება და არა ერის ნაფიცტამ საჯულება მარტო იმითაა სანატრელი, მარტო იმითაა კარგი, რომ სჯის და მსაჯულობს სინი დისი ერისა და არაჩინოვნიკისა. თუ ამხრით aras შეიკვეცენ და ისე შემოიიღებენ ჩვენში ნაფიცტამ საჯულებას, ჩვენ მაგ სანატრელს წვლილებას დიდის ციხარულით მივეგებებით. თუ არადა მარტო სახელი იქნება და სახრავი კი არა. ერობაც მეტად დიდი რამ არის. იგია უტყუარი ორგანო ქვეყნის საჯიროების გამოთქმისათვის ერის არჩევანით იგია ერის წარომადგენელი კრება ყოველვე ვინც კი უკეთესი მოჭერნახულია ერისა იქა მოქმედობს და იღწვის ერობას ფეხი თვით ერის დიდეზე დუდგას ერის ცხოვრებაში ტრიალებს და ერის ცხოვრებით სულძგმულობს ამიტომაც იგი ზედმიწევნით წოდნია რასྟკივა ერსა და რაწამალი დაედება ქლერობის საქმე ისე მოწყobili რომ იგი მართლა ერობდეს, უკეთეს ის ნატრა ჯერამ ხანადმაინც მეტის მეტის წადილი იქნება. რა თქმა უნდა კანონზედ ბევრი რამ არის დამოკიდებული. თუნდაც თვითონ არჩევანის საქმე ავიღოთ. ვსვქოთ კანონად დაიდოს რომ თუ არაჩინოვანი ამორჩეულ არ უნდა იქნას. ანუ არჩინოვანს ანუ მდიდაrs არჩევანის ხმა არ უნდა ხონდესო. მაშინ ერობა ცალიერი ფუყი და ფუჭი სახელი იქნება. ჩინოვარი და მდიდარი ერი არ არის. ერი წრით გარეთ დარჩება. თუ მაგალითებრ კანონად დაიდვა, რაც მიამება მარტო ისას თქვიო და რა წამალიც მეwindომო ის წამალი იხmareო, მაშინ ერობა ტვირთია და არაშვება და შეღავათი. მაშინ ერობა ერს კისერზე დააწობა მთelis თავის სიმძიმითა, ხარჯებითა, გადასახადებითა და მუხუდოს ოდენას იკეთესაც კი არ მოუტანს. ერობა ორკეცი ram არის. ერთით მოვალეობაა და მეორეთ უფლება ერთით twirtia რადგანაც ხარჯი გადასახად იმოსდეს მეორით ღონიასი კეთისა რადგანაც ერი თვითონ პატრონობს თავის თავს და ხარჯსაც და გადასახადსაც თავის თავს ახმარებს საჭირუებისამებრ რა თქმა უნდა თუ ერობაში სანუკვარი უფრო მეორია ადამიანი twirtს ადვილადი ისრებს როცა საჭირუა ეგ თავის თავისვე საკეთილოთ მაშ ასადAME აკოლაფერი იმაზეა დამოკიდებული რა მოედანი ექნება შემოხაზული ერობას რა ფართო გზა მოკმედებისა და ენიშნება და უკეთესთა მოჭრნახულეთა არჩევანი დაბრკოლდება რითმე თუ არა ერობა იმისთან არ ამaris ან სუმთლად უნდა იყოს ან სულ არა ეს ორი წრuleვა ნაფიცთან საჯულება და ერობა რასაკვირველია ასე თუ ისე პირდაპირ ersa და იმის საჭიროება შეეხება მაგრამ გარდა ამისა სხვა მრავალი საჭიროება ღაღადებს ჩვენში და იმათაც არანაკლებ ყური უნდა ათხოვონ თუ მართლა და სიკეთე უნდა თქვენისა ჩვენ იქნება თავის ძروზე დორცლად ავხსნათ ეს საჭიროებანი მაგრამ ამჟამად კი მოკლედ ავნोसხავთ საეროგანათლების საკმე უნდა გადაიсинჯოს და ძირიანად გადაკეთდეს რომ განათლება მართლა ფეხი გაიდგას და მოიკიદો ჩვენში ეყო აქაურობა სამოდენა ჭმუჭნა აქეთიქით თანება წაჯექ უკუჯექობა დრო განათლების საქმეს მთelis ქვეყნიერობისგან აღიარებული საფუძველი დაედოს ერთ ხელ და ერთ ხელ თავის საკუთარსგზაზე დაყენებულ იქნას განათლების საქმეში განათლების მეტი არავინ არნა შეურიოს და წმინდა რამ არ ამღორიოს დიდი სკურატების მიクセვა უნდა ჩვენს სასულიერო საქმესაც ჩვენს ერთს მღვდელი არ ახავს ის ამodulebi, რომelnitsarian, imis tanaqophashe ariyan, rom marto lukmapuris zebne she agameben tavient dgresa da eris sasulioro sakmisatvise vegharitliyan. Eri veghar gasluea mtvlis kharchsa, romelis mitupro emzimeba ers, rom ganurkwvelia, ganusazgreli. Ava ipikret, tu mvdels didi ojakhiaugsda pataras sikharbets mozdews, ra musrs aadens tavis samtsqosa. Eri iamit zalian shetsuqhebulia da momduravi. ამას უსათუოდ წამალი რამ უნდა დაედოს თორემ ერს ლამის კანცი გაუუწდეს ეხლანდელი წესი სახელმწიფო თყიდა სარგებლობისა სრულებით უნდა გაუქმდეს და სხვა ახალი წესი დაედგინოს ჩვენის გレხკაცობის ძოვრების შესაფერი აქ ამუნდე რუსეთის საზfromRGB კანონები მოქმედებენ ჩვენ შეაც და იფიქрет საიდამ садаო სხვა სნურა სიტყვით ჯერ მარტო ერთი ესიქონიეთ სახეში რომ ჩვენი გレხკაცი კერას ახმარობს და რუსისაკი ფეჩსა რომ რუსი ოთახს ათფობს და ისეთფება ჩვენი კაცი კი ცეცხლაპირას ჩვენებურგლექს ვენახი აქვს და ساری თუ ჭიგვაუნდა და რუსისას არა ეს თვალად ესეთი მცირე გარემოება არსებითად იმოდენად პატივსადები და მოუცლებელი მიზეზია რომ არ შეიძლება კაცმა ყურაღება არ მიიაქციოს და მის მიხედვით ყისხმარების საქმე სულ სხვა საფუძველზე არაა გოს უფხეობა მეтат მძიმე ტკივილია ჩვენის ერისათვის და თუნდაც რომ ერმა მართლა სიკეთე რა მიგრზნოს სულიებისა ამაში გულთკიმნეული და უხაჩვლაა უნდა ადვლისაშველიც არის თუ სურვილი იქნება ჩვენა გგონია რომ თავრობა არამც თუ დახკარგავს რასმე რომ წეების საქმე რიგიანად მომართოს არამედ მოიგებს კიდეც იმიტომ რომ შესაძლოა ტყის პატრონობის ხარჯი ძალიან შეიმკლოს და შემოსავალს კი თითქმის არ მოაკლდეს რა ერსхом შეღავათი მიეცემა და მიეცემა სachen sie pomamulubis ijarit gatsemis sakmets skul swaprevi unda moitsqos amtsulilebis sagnat is unda iqos rom glehkasobas gaudawduldes sakhamtzipo mamulubis ijarit ageba da araftkhodes sakhamtziposstan sakmnis dajerisagan ise rogz dges akamunde ftkhis da erideba ამისათვის საჭიროა, რომ ამ საქმეს ჩამოაცილონ 1000 ნაერის სამძერლოები მოხელეები, ტყuil უბრალო მიწერმოწერად და ბღაჯვნა ხაღალდისა მოიშალოს და იჯერის გამცემი კაცი თუ სამმართველო გლэхკაცედ ახლოს იყოს. თვითონ თავრობას ირგებს, იმიტომ რომ გლэхკაცი ვითარსა პირდაპირ მოქმედი მისისა, უფრო მეტფას მისცემს ვიდრე მონარდე, რომელიც იმიმედით იღებს мамულს, რომ სხვაზედ გასცეს მოგებითა. და გレხსაც მაინც და მაინც ნაკლებდა უждდება ვიდრე მონარდესგან აღებული. ფრიეთ საჭიროა ეხლანდელი баჟი араყის ხთვისა შეიცვალოს, ისე მაინც როგორც უציნიყო თუ უკეთესად არა. ეხლანდელი баჟი ისეთია, რომ თუ მოკლეხანში კაცმა მეوري არ გამოხადა араყის ხდა საზარალოა. არც ერთს ხვავს, რომელსაც ახამუნდე გレხკაცი ხმარობდა, მაგ სასაულისქმნა არ შეუძლიათ. ამიტომაც გレხკაცი ამხრით დღეს ხელცარი ელიზის. ჩვენ დაბედვით ვიტყვით トゥア મસામેડી મેઓતхеડી માઈન્સ მთელი შემოსავლისა გレხკაც જીბიდან ამოუცალეს. સાცა વેנახები ხშირია და 사દાર არის შვენში. იქ ગレხკაცობა მარტო араკის შემოსავלית ისტუმრებდა თითქმის მთელს სახელმწიფო და საסოფלו ხარჯსა. დღეს კი ამას მოკლებულია ეხლანდეს баჟის წყალობით. ეხლა араკის ხდა მარტო მდიდარითვისღა შესაძლებელი esegi imis atvis wins 200 300 tumans gamoimetebs da imis tana kharkhanas gamartavs rom zotakhanshi bevri gamokhados amsakhit isets ugono glehkatsi amtlad dauddes didarsa da puliansa didi sheravati ki iqo glekhisatvis rosa mistvisats shesazlebeli iqo tavis ubralo khvabit araqiskhda zamtristveobshi rosa garet musha var sheizleboda tavis taws mains da mains gamorcheboda rasme da ukmat dgesar da agamebda მიوجدებოდა ख्वाब्स და ხდიდა араხს. ახლა ეს უფრო უსასკבילობდა ურგებადე კარგება. იმას კი ნუღარ ვიტყვით რომ თვითონ ჭაჭასა და თხлес ფასი დააკლდა და ზოგან გადასაყრელად ღა გახდა. მაგალითებრ, მთელი დუშეთის მაზრა, ცინამხარი კახეთისა და მგონია ქართლიც ჭაჭასა და თხлес სხვა რამეში თუ იყენებენ, თორემ араხს კი араხtis. რაც ეს ბაჟი შემოვიდა, გაქრა ამ ადგილებში ჭაჭისა და თხლის ვაჭარი. დიდი საქმეა გზების კეთებაცა. დრესაკამომდე საცაკი გზის გამართვაზე სიტყვა ჩამოვარდებოდა მთავრობას სახეში ხონდა მარტო მხედრობისათვის საჭირო გზები ეხლა ჩვენს ქუეყანაში ხვთვისმადlith სამხედრო არა არის რა ქუეყანა დამშვიდებულა ეხლა ჩვენი ქუეყანა სხვაგვარ გზებსა საჭიროებს იმისთანა გზებსა რომელიც გამსყიდავს და მსყიდავს მალე უצキンდრად და იაფად შეახედられます ამისთან გზებს საეკონომიო გზებს ეცახიან. ამათი დანიშნულება ის არის, რომ მწარმოებელს ბაზარი დაუახლოვოს, ბაზარში მისვლა მოსტვლა არ გაუჭიროს და საზიდაომა გადაზიდვაში მეტი ხარჯი არ გადაიყოლოს. გზამ რომ ეს დანიშნულება შეასრულოს, ჩინოვრიკმა კი არ უნდა გააბას ლარი გზისა, როგორც ახამომდე იყო, არამედ ადგილის კაცებს უნდა ეკითხოს, სად რაგზა უნდა. მაშინ გზა იქით არ მიიბრუნებს თავს, საცა მსხვილი კაცია, არამედ იქით საცა მსხვილი საქმე და მსხვილი საჭიროებაა. გზები ისე საჭირონი არიან, რომ პირველ დღიდანვე ამას მეხყონ ხელი, მეტი არ იქნება. ოღონდ ერთი рамკი არ უნდა დავივიწყოთ. გაцყал და ერი გზის ბეგარის უწესოებითა. გზისკეთება მეტად ძიმე ბეგარაა თავისთავადაც და ეს უწესობა ხომ ერთი 2-ა დამძიმებს. ჩვენ იმას კი არ ვამბობთ, რომ წესია და არასრულებენ. არა Тويتон წესი არ არის დადგენილი არავითარი, ვისაც კეიფათ რა მოუვა, იმ წესებს ზე დაიარება. ამ ხრით თელი ჩვენი გლეხკაცობა ჩინოვნიკების ენაზე დაрис მიგდებული. ვინ იტყვის რომ ჩინოვნიკი უსამართლობას რას მეჩაიდენს, მაგრამ მაინც ის რომ პატარა შორს იყოს, ისა ჯობია. ამდენი ვაივაგлахი ცემატება ხარჯი და დანაკლისი რაც გზისბეგარას მოზდებს გლეხკაცისათვის, იმიტომ არის რომ არავინ იცის, ვის რა მოვალეობა აქვს და ვის რა უფლება. ერთი სიტყვით წესი და კანონი არ არის ამ საგანზე დადგენილი და უსათუოდ კი უნდა იყოს თორემ უწესობამ ლამის ერი მოიდნოს რა გორი წესია საჭირო და რა და რა საგანისათვის ამაზედაც იქნება მერეც შეგვდეს აუბარით და ჩვენ ჩვენსას ვიტყვით ეხლა მხოლოდ გვინდოდა ეს მხარეთ ჩვენის კეთილდღეობისა ნიშნად დაგვესვა წრილებისათვის მეوريც კიდევ სხვა რამის სათქმელი მაგრამ კარგი რომ ჭirdეს კიკვიrdეს ავირა საკwirველია ზოგიც მერე იყოს archeoloji <kung> zerilebi shinauri mimokhilva 1879 zeli yanvari aghmosauletis sakme da chuen chuen svistvis vartrame tu ara chuen imsverpli da zmatashe moerteba chuenis ganatlebis sakme chuenis khalkhis stavlebis sakme ra aris shkola kartuli sazguvadoebas stavlis gavtselebis atvis sharshandeli massavlebeltakreba ジフリスキー весникис да дрое비스 8 цли Балканетис нахиваргунзулゼアغمოსავლეთის საქმეს ბერლინის ხელშეკრულებით წერი შემოერღვა როგორც პაჩიჩს და რაკი წერი შემოერღვა ბოლონდინ რღვევი თუნდა წავიდეს ჩვენ ახ რაშუაში варто იყვის კითხველი ეს პატარა ქვეყანა რომელსაც ამიერგაგვასიას ეზახიან და სადაც უპირატესობა ყოველისფრით კართელობას უყრია დღეს იმ ქვეყნად შეიქმნა რომელსაც ბერლინის ხელშერკულების შემდეგ გამოიყვანდა დიდი კვანძი აღმოსავლეთის საქმისა. თქვენი აზრით, ეხლა აღმოსავლეთის საქმემ აკამომდე სლავიანებზე გაჩერებულმა, ახეთ აზიაში გადმოვიწია და რუსეთი და ინგლისი, ეს ორი დაუძნებელი მეტოქე აზიაში მფლობელობისათვის, აქ აზიაში დაეჯახებიან ერთმანეთს და მოსახმე იქამდეс მივა, რომ მაგ საქმის კვანძი აქ უნდა გაიხსნას. რით გაიხსნება ეს კვანძი? ხმリット გაგqueten თუ ცივილიზაციეი ღონისძიებით? ამისი გადაწყვეტილად თქმა ძნელია წინათვე ამას კი ვიტყვით რომ პირველი ნიშნები ინგლისის მხრით საცივილიზაციო გონიზიებისხმარებას მოასწავებს ჩვენ ამით იმის თქმა კი არ გინდა რომ ეგ ინგლისმოსდიოდეს სხვისათვის ჩვენის სიყვარულით და ტრფიალებით აქ ინგლისი თავის საკუთaris აღგבלობისათვის იღვაწებს და რადგანაც ერთის ჭეშმარიტი და უצოდველი სარგებლობა მარტო იმაზეა დამყარებული რომ მეორის კარგად იყოს ამიტომაც ინგლისი, რომლის საქმე ორი ხალხის თვითმოქმედებით იმართებian, ეცდება თავის იჭეშმარტის სარგებლობა ჭეშმარიც საზირკვილზე დამოიყვანოს, ესე იგი ეცდება ძალაუნებურად იმათ კარგათ მოფთობასაც, ვინც მას აზიაში ბინადრად დახტება. ჩვენ აქ საპოლიტიკო სიგელს არ ვწერთ და ამიტომაც ჩვენ ასე გაკრიშვლაპარაკობთ ამ საგანზე და და ჩვენს მკითხელს ჩვენს ამონაფიქრებს ვაუწებთ სმენისა და გაგონებისათვის. შენ აღგვინდოდა როგორც ლიტონს მემატიანეს შეგვენიშნა რომ აზია საერთოდ და ჩვენ თვითონ საკუთრივ არც საჭირონი არამც თუ ჩვენის თავისთავის მხოლოდ არამედ სრვისთავისაც თუმცა ბევრი რამ შეიცვალა ქვეყნიერობაზე ამ 500-600 წელიწადში მაგრამ ეს მიწის წელი რომელსაც კავკასია ეძახიან რომელიც აზიისა და ევროპის კარათ ყოფილა უწინ და რომლის დაpqობისათვის ბევრი სხვადასხვა ხალხი სისხლი დაღვრილა Mainz ise o karad darcha da khalkta shoris shuglisa da tsilebis mizezat ikneba kidets. Berlinis khatchekrulebam chven ert'i didi siket'e shegdzina da amkhrit sharshandeli tselzadi chventvis priad girsaxsovaria. Chveni zmebi, chveni sis khortsi, chventan ertad mebrzolis shavis berisa, chvenis gmirebis bude chvenis uztindelis ganatlebisdas stsavlis akvani, chveni zveli sakartvelo, dges chven shemogviertda da tu kargad moekts'evian. ვის ხალხსაც აც იმათი ბედია ჩვენთან იქნება კიდეც სამუდამოდ ძარსულმაოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოოო ქვენ საცა ჭირი იყო პირველნი იყავით ნებით უნებლიეთ და საცალხინი იყო უკანასკნელნი. სახელი და დიდება თქვენს, რომelniz ბედმასი გვილისაგან გიხსნათ, რომელთაც ნებით და უნებლიეთ აჩვენეთ ქვეყანას, რომ ვაშკაცობა ქართველებისა უქმი სიწვა არ არის და რომელთაც გიცნობთ ჯარი და უბრალო ჯარისკაცნი და სხვა არავინ ზედაც არ გიყურებთ თქვენში. თქვენს თქვენთა თავდადებულთა ძმათაებრ ჭირში პირველნი იყავით და ხინში უკანასკნელნი ხართ. თქვენ თავებს იხოცთ თოპს და ზარბაზანს გულდაგულ ედეხით და თქვენი სახელი და დიდება სვამ გაისაკუთრა სვამ დაინარჩუნა იმითი მაინც ინუგეშეთ რომ ამ მომმასაც ამოდენ ამ სხერფლი მოიტანა ქართველობამ ამოდენად ზალგული და ვაშკაცობა გამოიჩინა ამ მომმა ამდენის ხნის დაშორებული ზმანი ისევ ერთმანეთს შეყვარა და რასაკვირველია ამistantabulu იქნებოდა გულშიაც არ აკონდათ მათ ვინც თავი დაზდო ამ მომში მაგრამ ჩვენ როგორც ლიტონმა მემატიანემ უნდა შევნიშნოთ რომ ამ დის საქმეს ზმათა შეერთებისას ჩვენი საკუთარი სისხლი ზეთგადაესხა მიიღო კიდევ ჩვენმა სისხლში ამოლებულმა ბედმა ჩვენი სისხლის შესაწირავი ნუ თუ უსისხლოთ ჩვენი ბედი arasgvitmobs ეხლა ჩვენ ერთი დიდი და უდიდესი მოვალეობა გვაწევს ძმებს زمურად უნდა დახვდეთ ყველგან და ყოველიფერში უნდა იმათთვისაც ვიზრუნოთ როგორც ჩვენთვის იმათთვისაც თავი გამოვიდოთ როგორც ჩვენთვის თუ ჭირში უძმეთ ჭირში მივეშველენით ჩვენი ერთმანეთის დაურგვეველი კავშირის გამაცუეჭველია ეს ისმინეთ და გაიგევით ქართველობა რა გაგგuixნის გზას მაგ კავშირის გამისათვის აი გაიწერეთ ელმას თქვა და ჩვენც ვიტყვით რომ ამისათვის ერთი უებარი საחסარია სწავლა, ცოდნა და მეცნიერება. აი წამწმედელი ყოველი უთანხმოებისა, დამათგინებელი ყოველი ერთობისა, ამამაღლებელი ადამიანისა, აი ჭირთა ამხდელი საחסარი, კეთილდღეობის მომფენი ღონისძიება. სწავლა, ცოდნა, მეცნიერება ღონია იმისთანა, რომელსაც დღესწინ უღარაფერი ვერ უდგება, ვერც მუშტი, ვერც ხმალი, ვერც ჯართა სიმრავლე. სოდნა უძლეველი ფარია არსებობისათვის, ბასრი ხმალი ამოგერიებისათვის. თუ მაგაში ფეხი გავიდგით, თუ მაგაში წინ წავდექით, ჩვენი ეხლა დაუძლურებული ღონი ამოხეთxcs, მაგარფესებს. ტყუილად კი არანაცვალეს ცნობადის ხეს თვითონ სამუთხეც კი პირველაცთა ადამმა და ევა. ეგისხია რომცას გამოაქვს მშვენიერი ნაყოფი თვითეულისათვის, ძალკე და ხალხისათვის საერთოდ. ეგ ისხია, საიდამაც ეჩო სტარის გაითლება და ხერხისაც. ეგისხია, რომელიც ყელასიც უვს ერთნაირის გულის ტკივილითა დაეუბნება, მოდით, მარშვალნო და ტირთ მძიმენო და მე განგიშვენებთ თქვენ. ეგისხია, რომელ ქეშაც ჩვენ და დავდგათ ოქროს აკვანი ჩვენის ერთობისა. საქმე იმაშია ეხლა, რა გზით და როგორ. ხალხის სწავლების და განათლების საქმე ჩვენ შეამ უკანასნელ დრომ და იმაზეთიყო მიმძგარი, რომ მთავრობა მარტო საშუალო შესაძლებლთათვის ზრუნავდა, მხოლოდ და მხოლოდ მარტო მათ ასეთ ისე გავრცელებასაც ტილობდა. საშუალოსსასავლებelni მარტო შეზლებელ თათვის არის მისაღწევი, ესე იგი, თავადაზნაურობისათვის და მოქალაქეობისათვის. ამის გამო მთავრობის მზრუნველობა განათლების შესახებ დღეს აკამომდე მარტო წოდებათა სასловნი განათლების მზრუნველობას მოასწავებდა და სხვა არაფერს. სხვა დანარჩენი ფრიათ დიძალი ხალხი კი, რომელიც ქვეყნის ჭეშმარიტ ზღონეში ადგენს, ამ მზრუნველობი დამ გამოკლებული იყო. მარტო ამ უკანასკნელ დროს ყველამ თუ араცცნა ცნობილი მაინც აღიარა რომ ესეთი განსაკუთრებული მსrunმელობა მარტო ერთის წოდებისათვის დიდი შეცდომაა წინაშე საერთოდ ხალხის განათლების მოთხოვნილებისა რომ სწავლა და განათლება უფესოა იქ საცა უديدესიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი აქ ჩვენ დასარმოგეშოთ იმას შევნიშნავთ რომ სწავლის გავრცელების და სახსრების მოპოვებისათვის თვითონ ჩვენმა დაბალმა ხალხმა დიდი თვითმოქმედა გამოიჩინა და არც უმაღლესი საზოგადოება დარჩა უგულმოდგინოთ როგორც ხვევით ნახავთ ამ სახით თავოსნობა სწავლის გავრცელებისათვის ხალხში თვითონ ხალხმა იძიერთა ამაში ჩვენ ვხედავთ მომავლისათვის ბერს სანუგეშოს დიდი საკმე როცა თვითონ ხალხი ცდილობს თავისი თავი გაიტანოს დრედა დრეგუეს მის რომ ჩვენი ხალხი намеტნავა თბილისის გუბერნიაში იქწვის სკოლების დამართვისათვის ყოველ დღე ისმის რომ აქ და აქ გამართეს શાળાო დღედაღე ეგ თვითმოქმედება მათულობს და იმატებს კიდეს თუ ხელს არ შეუშლიან ჩვენ და სამწუხაროდ ამასვე ვერ ვიტყვით ახლთ შემოertებულს საქართველოსოზეთ იქ არ ამგონია პირველ ხანებში თვითონ იქაურთა მცხოვრებთა შორის მაქთვით მოკმედებამ გაიგვიძოს და ჩვენმა საკუთარმა გულმოდგინებამ ძალიან ფრთაგაშალოს რადგანაც იქ სარწმუნოებით მახმადიანები არიან არ იქნება რომ ამ გარემოებამ ცოტათი თუ ბევრად არ შეაფერხოს სკოლების გაწელების საქმე ამას ემიტომ კი არ ვამბობთ რომ თვითონ მახმადიანობა თვითონ თავისით ეწინააღმდეგებოდეს განათლების მიღებას და გაწელებას ჩვენი მისი თქმა გვინდა რომ რადგანაც დღეს სწავლის ხელმძღვანელი ჩვენ შეას და იქაც მარტო მთავრობა მე რუსისა ეს იგი იმ ხალხისა რომელიც სარწმუნოებით და ენით მათ უნდა ეუცხოვებოდეს უსათუოდ ამის გამო რუსთაგან ყოველგვარს ცდას განათლებისათვის სხვა თვალით დაუწებენ ყურებას შესაძლოა იფიქრონ განაცოტა უხეირო და უგვანი ტაშკენტელი პედაგოგები ყავს რომ არ აფიქრებინონ შესაძლوعة მეთქი აფიქრებინო რომაა სკოლების მეოხები ტესტებიანო ჩვენი ზნეობითი და გონებითი მხერველობა შესვალნო ჩვენი რჯულის არსების შერqedვისათვისო. ღმერთმა გიხსნას ჩვენს და ისინიც იმის თანაშკოლებისაგან რომeltაც განათლებისა და სწავლის მოფენის გარდა სხვა რასმე და უნიშნავენ მისაღწევად და ამ აკვან ადამიანის გონების და ზნეობის აღზრდისას სწაბილწვენ სხვადასხვა biçიერ მოსაზრებით. შორ ჩვენგან ამის თანაშკოლები შორშვენგან იმისთანა ტაშკენტელნი რომelnis არცხვენენ თავის ხალხს სხვის თვალში და საცა მოქმედობენ მარტო მტერს უჩენენ თავის ქვეყანას და თავის ერსა. ამ სახით ეს ორი სხვადასხვა გარემოება ჩვენის ქართლობისა ორ გვარს სახსარსაც ითხოვს საქმის წარმოდებისათვის. чинშიм საცა თვით მოქმედება ხალხისა გაგვიძებულია განათლების გავრცელებისათვის მთავრობამ როგორც განათლების ხელმძღვანელმა ხელი უნდა შეუწყოს ამ თვითმოქმედებას წაახალისოს თავშნობა ხალხისა ფულით თუ სხვა რაიმე საჭირო ღონისძიებით და უღალავად და ხანდა უზმელად მიეშველოს და ამასთან უფრო ფართო და ადვილი გასამიცセス ხალხის ხალის და თვითმოქმედებას სკოლების დაარსებისათვის ესე იგი ყვიილუბრალო მიწერ მოწერით არ დააგვიანოს ხოლმე ნებისრთვა სადაც ეგ თვითმოქმედება არ არის ჯერ გაგვიძებული, იქ კი ყოველი გონიძიება უნდა იხმაროს თავრობამ თვითმოქმედების გაგვიძებასთან. იქ თვითონ თავრობამ თავისი ხარჯით, თავისი თავშნობით უნდა დამართოს სკოლები და მე რე იმისთანა სიfprintfით, იმისთანა თვალგაფაციცებით, იმისთანა წინ მხედველობით, რომ არ ამიზეზე არ მისცეს კაც საფიქრებინოს, რომ განათლების და სწავლის მეტი აქ სკოლას სხვара მე წადილიცა აქვს. ამ ძიმეწwritsa <imit> შემოგებს მთავრობას მარტო და მარტო ქართული კაცი ქართულის ენის მცოდნე ამისათვის საჭიროა სახელხო სკოლების დირექტორებად მოწვეულიყვნენ უსათუო ქართულის ენის მცოდნენი საჭიროა საყოველთაო ჩვენთვის და ახლაც შემოერთებულ საქართველოსთვის ხომ აუძილებელია და აუძილებელი ამასთან ეს არ უნდა დაივიწყონ რომ პირველ დაწყებიც სახელხო სკოლას მარტო ერთი წადილი უნდა კონდეს მარტო ერთი საგანი მოზარტის თაობის მიანიჭოს სოდნა იმ პატარა საწყაოთი, რომლის აუსევლადას შემდეგი განათლება და განვითარება შეუძლებელია. აი ამაშია სული და გული პირველ დაწყებითი სკოლისა. ამ გზაზეთ მას შეუუძლიათ მომបსერთი მწერალი, ყოველმხრივი განვითარება მისცეს მოზარცაო, შეუძლიათ გაうまגროს, გაუღონიეროს და გაუხსნა სულიერი და ხორციელი ძალნი მოზარცაო. თუ ეს შემი ნათქვამი მეтат აზوغადებს პირველ დაწყებითი სკოლის მშნიშნელობასაო და მეტის მეტად ეჩვენება ვისმეო მეイმათ აი რა savkითხავო იცი თუ არაო რა არის ყრმისათვის რომ რამდენიმე წელიწადის ნეობით და გონებით განვითარებული კაცის ხელში იყოს იცით რა არის რომ რამდენიმე წელიწადს გაუცხოეთ ყრმა ემორჩილებოდეს გონიერეს დისციპლინას სკოლისას საცა გონივრად დადგენილ წესსა და რიგსა წარშეუხრელად და გულის ტკივილითაც მუდამუნდა ამოქმედებდეს სკოლის ოთათიო ცხადი არ არის სახელამო მით რომ ყрмаშკოლაშია მით რომ მოზარდინერგი მუდამ თვალქვეშ ახყავს გულშემატკივარს განმითარებულს ზნეობიან ოსტატს და მის წინ როგორც კოკორიიშლება სულიერად და ხორციელად დღედაღე იმართება ნუთუ ცხადი არ არისო რომ ამით ყрмаს ენერგება გულში პატივისცემას ხისა და საკუთaris თავისა პატივისცემა კანონიერობისა და სიმართლისა კرزნობა ადამიანის ღირსებისა, მართებულობისა, რიგიანობისა, პატივისცემას ხვის საკუთრებისა, სიყვარული ხალისი შრომისა, გაფრთხილებისა, ზოგვისა, სიყვარული ოჯახისა, თვისტომისა, ქვეყნისა. ამრიგად პირველ დაწყებითი სკოლაშიაც კი შესაძლოა იხეiros ყოველ იმ მოზარდman ერგმაკაცის ბუნებissam, რომელიც ერთად გამოიდან school-მე ناق옵ს კაიკაცობისას ადამიანობისას. ハンツリスガレシュコラスサートトドサハルホセサクルトリウスサクミヤラアクスダトゥヴィンヴェザハロヴィサダクプシンスキスタナシュコラゼズウルグゼツスフアスラスメアキデブスイマスアラサムシュコリスウツミンダエシマドリイスウアルコプスミスサナトレルスミシュネルボスイスツミンダサガンスシュコラス სახედარადა ხტის და ზეთ კიდერს თავის Dachshulis გულის ღარცსა და ნაგავსა ის უარყოფს ხელმწიფე იმპერატორის უმაღლეს ნებას გამოცხადებულს 1864 წელს რესკრიპტშია. მადლობა ღმერთს ეშკოლის მნიშვნელობის სწაბილწების და צარქმეში შიხვენში ეხლა არამც თუ შეფერხთა არამეთ სანუგეშო იმედად შეიძლება შეიცვალა. შარშანდელ მოკრებამ სასუფლო შკოლების მასშტაბურობთა ეს ხადა და გამტკიცა. ჩვენ მართულმეენამ ახამოнде შკოლებიდან გამოდევნილმა ისევ ფეხი შესდგა ჩვენს სკოლებში. ამაში დიდი ღვაწლი მიუძღვის ეხლანდელს რედაქციას დროებისას და ນამეტნავად თიფლისკი ვესნიქს. სიმართლე გამოიძულებს აღვიაროთ რომ ეგ ღვაწლი მარტო მაგ რედაქციამ ჩასდო ჩვენის განათლების საქმეს და მასთან ერთად თიფლისკი ვესნიქმა რომელმაც ამ საგანზე თვალსაჩინო წერილები დაvechda. एक पतरा газеति დროება ეხლანდელ ნაღმის მინტანს პატარა გემს მაგონებს რომელიც ეხლახან მოიგონეს და რომელმაც იმდენი ვაივაგლახი და აყარა ზორბა ხომალდებს წასულს ომებში ჩვენ გვგონია რომ იმ პატარა გემების სამსახურსა ადგილად გაუწევს ჩვენს ქვეყანას ჩვენი პატარა დროება თურომ იგი არ მიიკარებს იმსენს რომელსაც ქვიან ხარტესახელი გონების მრუშობა ღმერთმა დაეხსნას იმ ჭირისგან ის თანად მომსრო მოძმე ჩვენი ეს ეათუარა დროებამდა თიფლის კი ვესნიკმაკი ნაღმი მიიტანეს და ააფეთქეს ის უგვანი და ზორბაგემი რომელსაც მართლად უსკდნენ ტაშკენტელნი პედაგოგები შარშენდილმა სოფლის სკოლის მასწავლებელთა კრებამ უარყო ისინი მიმართულება ჩვენი სკოლებისა და აღიარა რომ ქართული ენა უნდა დაიდვას ყვაკუთხედად ჩვენის განათლებისა ამ კრებამ კანონად დაადგა რომ თველის სწავლების მოსწავლობა სასופლო სკოლებში ქართულ ენაზე უნდა იყოს და დააწესა სრული კურსი პირველ დაწყებითის სწავლისა. საღმრთო ისტორია, მოკლე კათექიზმო, არითმეტიკა, გეოგრაფია. ყველა ეს საგნები პირველ წლიდან დაწყებული ვიდრე მე-4 წლის გასვლამდე, იგი კურსის შესრულებამდე უნდა ისწავლებოდეს ქართულ ენაზე. რუსულს ენასაც კი უნდა კონდესო ადგილი, მაგრამ როგორც საлке საგანსა და არასახსარს, ანუ საშოვალებასა სწავლისასაო და ამიტომაც დაადგენეს რომ მის სწავლება უნდა იწყებოდეს მხოლოდ მე3 წლიდან. ესეთი გადაწყვეტილება არის ჭეშმარიტი პედაგოგიური სრულიად ეთანხმება მშობნე და გამოჩენილ პედაგოგების აზრსა და მხედველობა სამსაგანზეთ და აღუთქვამს ჩვენს ახალხო შკოლას, სანატრელს და სანუგეშო მომავალს. ესეთი გადაწყვეტილება მტკიცე ნიადაგზეც დგას, რადგანაც ერთის მხრივ ცხოვრების მძლავრს ნიადაგზე და მეცნიერებისაგან აღიარებულ წყესმარიტებაზე დაрис დამყარებული და მეორეს მხრივ აღიარებული აკაურის უმაღლესი სამთავრობის მხრითაც. Тунца амгадацквитлеба зд арда ертва гониэри де ганვითარებული პროგრამები მაგრამ ეს იმის თანანაკლია რომლის მოსპობაც ადვილად შეიძლება ოღონდ ჭეშმარიტი სირვილი იყოს და ჭეშმარიტი გულმტკივნეულობა ხალხის განათლებისადმი მათ შორის ვინც პირდაპირ უდგანან განათლებისადმი საქმეს საზოგადოת ჩვენ სრული იმედი გვაქვს რომ ამიერიდან ხალხის განათლების საქმეს ეკნება უფრო ناقოფიერი მსვლელობა პედაგოგიის საფუძვლები თავი პირველი გაზეთებმა მოგვიტანეს ამას წინათ ამბავი და ჩვენს ივერიაშიც თავის დროზე მოიხსენიეთ რომ პრუსიაში დედათა სასავლლებებში შეუნიშნავთ და კანცვა გონებისა მოსავლეთა ხალხთავის მეტის მეტი სწავლებისა გამო ამის გამო ზოგიერთი ახალი წესი დაუდგენიათ რომ მოსავლეთა ხალხთა გარჯა და შრომა შემსუბუქებულ ეკმნათ თუ არ მეტი ესეთივე კანც გასყვეთა სულითა და ხორცთა დიდი ხანია შეხნიშნეს ევროპაში მოსავლე ვაჟებსაც და ამის გამო თითქმის მთელი ლიტერატურა შეزدგა,namentnawad Germaniasa da Saprangetshi, satsa am ambalma upro zliertavi ichina. Da daanavla, rogots Ikaulni gamgebelni stavla ganatlebis sakmisani, Agretwe, Dedmamanitsa. Schönag gonia metiariqos gamowarquyot chvenis shezlebisamebre, misezzni amistanas samkukharo ambisa im tkhzulebata gan, romelta avtornits moekidnen am sakmes shesaperis gulmtkivneulobita. ა მუკანასტან ხანებსში საპედაგოგიო ლიტერატურაში გახშიрда ხმამაღლად გაღადდება რომ ეხლანდელის სკოლის ყოფა მდგომარეობა ევროპაში თავს არმოდის და ახალს მოზარტ თაობას ჩაგравს რადგანაც ცალმხრივია და ცალკერძო ყولანი ამაზეც თანახმანი არიან რომ ეხლანდელის სკოლა უფრო იმაზია მიმართული რომ რაც შესაძლოა ბევრი წოდნაა ძლიოს მოსწავლეს და ზნехаსიათის ფრთნა სწორება და გამართვა კი თლად უყურადღებოდ არის დათოვებულიო am zalkerjot skolis momartvis shedegze ai ras ambobs ertia autori samzukharo surati zarmoudgeba tvalzin qvelas visats areshivinian pirdapir shekhedos martals da tvali tvalshi gauqaros titheorola magalits garda ekhlandeli qmatzvili katsi janit metaduzluria sashinlad zarqmošlili da modunebuli titko sneulia sakmaua mtsireram darpkoleba shekhvdes da mashinme ugonobisa gan khels chamokhris გულს უხეთქავს ხალის უკლავს ყოველი საქმე რომელიც კი ცოტა თუ ბევრად მხნედ მედგრად ხელის მოკიდებას თხოვ <li>ხანგძლივს დაჟინებულს გულ გაუტეხელს ბეჯithობას და გარჯას არ არის იგი შეული თავით თვისით ისაზროს იფიქროს და ამის გამო ადვილად ეძლევა უარყოფას ძველისა და სრულად არახნაგ <li> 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 როგवलं მის გამოエხლანდელი ყმაწულკაცობა დიდად უბედურია და ძალიან ის შეიძლება შემძლებელია რომ გონიერად შკვადასმით და სასარგებლოდ თავით თვისით გააკეთოს რამ და იღვაწოს იგი უღონოა თვით მოკმედებისა და მოღვაწეობისათვის სოგიამადგანი ამბობს შემდეგ იგივე ავტორი და ეს ზოგნის საკმაოდ ბlomerdariane ნამდნავად ცოტაოდნა და შემზლებელ ოჯახისანი თELS თავის სიზოცხლეს იმას ანდომებენ რომ პროტექციით ლუკმაპური უშოვენ და სწოვრობენ პირუტყვსავით ღეღღურად თვითონაც არიციან რისთვის არიან და სად მიდიან შჯამენ სმენ თამაშობენ ხალხს ფანტაციობენ არშიყופენ მსახურებენ იმენად რომ ჯამაგირები იყონ ეს ჯურა ხალხი თლათ ხელასაღებელი ხალხია ყოვლად უوارგისი უხეირო არარაის მაგნისი ამათ მკვდარი აქვს ყოველივე ფანტაზია ყოველივე აზრი ყოველივე გზნობა ნაძირალ გზნობის გარდა ცოდნა სკოლაში მიღებული ზოგჯერ საკმელოდ ბევრიცა ამათთვის მეტი ბარგია და მალე დაებღერტებად გაეფანტებად ხოლმე ცხოვრების გზაზეთ სვანი უფრო ნიჭიერნი ხელგამომავალინი არიან და ჯერ სკოლაშივე გამოარყვვენ ხოლმე რა საკოვნელს აქვს გასავალი საზოგადოების ბაზარში ამადა ამდროს amati fantazia aktovanebuli advilad gandidrebis tsotsklad magalitebita cin gadupensholmes archoyians gzas vekhilisas kornalisas injinerisas arkhitektorisas mzitvian tsolis tu shemzlebel kvris shertvisas ertisitqit ukhataws im gamorkweuls ideals kherkhian katsisas romelsats sagnada aks advilad gandidreba da mere matsghari ganzkhroma gaugjelat da ushromelat амжурис ხალხი ყოლაზეd უარესნი ყოლაზეd мавნებelni მუქთამჭამelni arian da metis metata sašišarni tavis ქვეყნისათვის radganas qovel tsuts mzadarian mihqidon imis iswebedi imas wins metsmis cems ratkma unda ro avtori ak laparakovs upros ertse umravlesobazet vin itqis ro titoeorolas asixarulo magaliti tsariqos ekhlandels qmatsulkatsobashi oamisoba khom ქვეყნის ukukceva ikneboda ავტორი მარტო უმრავლესობის, უფрос ერთის უფერულობას, უღონობას გვანიჩნებს და ამაში არაგოგონია ეგი გაამტყუნოს ვინმე. იგი ამბობს, რომ ბეურმა ყმაწულკაცმა არიცის რაგზას დაადგეს და საიცავდეს. ამის გამო ყმაწულიკაცის სასოწარკვეთილებას ეძლევა. გული უტყდება, აღარაფრისათვის ერჩის. ეს ასოცირკითლება და გულის გატეხა ჭკواس უშრობს, გწნობას უხშობს, უკლავს ყოველ ხალის მოქმედებისას, რომელსაც მისგან მოئლის იმისი სამშობლო და რომlistwisაც ამ სამშობლოს გაუწევია ღვაწლი იმიმედით, რომ ჩემი შვილის მოქმედება ოდესმე გამოამადგენა და ერთ-ორათ მაინც მიზღავს ჩემი ღვაწლის სამაგეიოროსაო. ეს მართლა და სამწუხარო სურათი ყმაწულკაცობისა ბევრ სულგათვალძინე, მაგრამ ერთის წერлися არ იყოს, ეს ბერნი ან არ ხედავენ ამას ან ხედავენ და მარტო ჰკისხავენ და კილავენ თვითონ ყმაწულ კაცობას. აბezღებენ საზოგადოების წინაშე, ძდნენ და აბრუსუტეხენ. იმის მაგიაერ რომ გულდასმით ჩაუკვირდნენ თვითონ მიზეს, თვითონ სათავეს ამ მართლა და სამწუხაროდ და მერმისისათვის საშიშარ მოვლენისას. მეცნიერნი, რომელთაც მართალის გუნდკი ნეულობით მიუგცებიათ ყურადღება ამ უნუგეშო სურათისათვის, მისეს ხედავენ ყოველ თუ წინარეს იმ საზოგადოწერის უფერულობასა და უარგისობაში, რაცა ნორჩი სული ბავშვისა პირველ იუზებს და მერე ზრდაში შედის. რა საპირველია რომ იმ წ레스, რაცა ბავში პირველ ხანი დამვეტრიალებს, დიდი გავლენა აქვს თილს ადამიანის მერმისზე. ბავშვის ნორჩი სული და გული მეტად გზნობიარია და მალე გამჩვევი ავისა და კარგისა. და ამიტომაც წრე, რაცა ბავში და მოზარდის სულში ბრუნებს, თავის ბეჭets ავისა და კარგისას აუცილებლად ზედა ასმევს ხოლმე. Am Sachit arawitari ejuea rom titon zres schovrebisas didi zemoekmedeba auks Mozartis taobis mermiszed. Kholo aris meore saganis romelsats tu ar meti naklebizemoekmedeba ara auks adamianis au kargianat gamosplazet. Eg meore saganis skola. Evropashe amkhrit gamoyziyes es akhlandelis skolis qopamdogomareoba da ers ditz brals im samtsukharo ambisas romelis chven zevit moighseniet, titon skolis akhlandels qopats qobilebas azdeben. Рагуарья എസ് ბრალი და რამოდენაც საბუთიანია ამას შემდეგს ნომერში ვაცხნობთ ჩვენს კითხველს. თავი მეორე. ჩვენ წინაწერილში იმაზედ შევწყვით სიტყვა თუ მეცნიერნი რაგვარს ბრალს ასდებენ ეხლანდელსა სკოლასა და რამდენაც საბუთიანა თუ კი ჟინებენ რომ თავის დანიშნულებას არ ასრულებსო. ვიდრე ამ ბრალს და საბუთების ჩამოთვლას შეუდგებოდეთ, ჯერ პირველად საჭიროა ვიცოდეთ რა უნდა მოეთხოვებოდეს სკოლას. ამის პასუხად ბერს გამოუთქამს აზრი და ყოლა ეს აზრი, სხვადასხვაფერად გამთქმული, ერთ საფუძველზე აგებული, ერთის სათავემ დამწარმუნდარიობს. ეს საფუძველი, ეს სათავე ის არის, რომ სკოლა ერთსა და იმავე დროს უნდა სურთნიდეს კიდეც ბავშსა და ასტავლიდეს კიდეც. წურთნა და საवला ხელიხელს გადამმული უნდა ვიდოდეს სკოლაში. წურთნა სხვა და საवला სხვა. ერთს ერთი სგანი აქვს, მეორეს სხვა. წურთუნა, მიმართულია ზნехаსიათის ზრდასა და განვითარებაზე და სწავლაკი გონების გახსნასა და მსჯელობის გაძლიერებაზე. საკმაო არ არის რომ კაცი მეცნიერი იყოს, დიდი სწავლა მიიღოს, ბევრი цоდნა შეეზინოს. ამასთანავე იგი კაიკასისું და იყოს და კაიკასობის შემძლებლობას კონდეს. ეს კაიკასობა და კაიკასობის შემძლებლობა მარტო ზნехаსიათისაგანეძლევა ადამიანს. ა ვიკაცი რამოდენაძას მეცნიერია და დიდაც სწავლული იმოდენად უფრო ზლიერსაშიშარია, უფრო დიდად მავნებელია. ეს ყველამიც ის და გგონია ბერშაც თავის თვალთ უნდა ახავს და გამოუცდია. რათ უნდა იყოს კაცი ავი, როცა მხოლოდ სწავლულია და არა ზნეხასეათით გაწུთმილიცა. სავსება ერთობ ადამიანისა იმაშია, რომ მის გონების აღმატებულებას შეտնილ ხონდეს აღმატებულება ზნე ხასეათისაცა. საჭიროა ზნე გაწმენდილი და გაფაქიზებული ხონდეს პატიოსნებითა, ნამუსიანობითა, კაცმოყარეობითა და სამართლიანობის გრძნობითა. ოამისოთ მისიმ ჟელობა და ყოფაქცევა ერთმანეთს გადაუდგება ერთმანეთს არ შეეთანხმება მისიაზრის სვა იქნება და ყოფაქცევას სხვა გონება ერთ ცეტვის და გულის სხვა საკმნევيدებს უზნეობა უხასიათობაც ეს არის და ამ უზნეობათა და უხასიათობით არის ავი ზნეუצრფნელი სწავლული კაცი ჭეშმარიტი განათლება განვითარებულ გონების და გაწૂર્თნილის ზნехаსიათის ერთმანეთთან შეウღლება განუყრებად თუ კაც ან ერთია კليا ან მეორე იგი გარანტირებულია არის და ჩვენის ფიქრით ისევ გონება განუვითარებელი და ზნехаსიათი გაწურთვნილი კაცის ჯობია ვიდრე გონება განუვითარებელი და ზნехаსიათი გაუცრთნელი ხოლო ზნехаსიათის ცურთნა დიდად დამოკიდებულია სავლასა და цоდნაზე და ამიტომაც ჩვენა გონია რომ თუ სკოლას უნდა თავის დანიშნულებას შეასრულოს ეგ სწავლა цоდნას ზნехаსიათის ცურთმისაც უნდა შეურჩიოს ესე იგი იმთისები სწავლაცოდნაUnaაძლიოს, რაც გონების გახსნილობა სასაშველის და ზნехаსიათის ძურტნასა და დამთავრებასაც უხდება და რგებს. რასაკვირველია ზნехаსიათის წარსამატებლად ძურტნას სკოლაში თავისი საკუთარი გზაცა აქვს, თავისი საკუთარი სახსარიცა. ამ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა აქვს მთელს გამგეობასა სკოლისას საერთოდ და ოსტაც და მოხელესცალკე. ამ შემთხვევაში დიდი რამრის ოსტატის მოხერხებულობა ყოფაქცევა მაგალიტის სიფრთხილი წინდახედულობა ერთს მშვენიერს ამბავს გვიემბობს ერთი მწერალი მასზე თუ წინდახედულად და გონიერად მოხცევა ოსტატისა რის შემზლებელია ზნехаსიათის ძურტმისათვის თუმცა გწელია ეს ამბავი მაგრამ ისე კარგი რამრის რომ ქსურს სულ ამოუწეროთ და მით ვასეამონოთ ჩვენს მკითხველებს ай სამბავი ბავშვისა და რაადვილაც შესაძლოა ბავშვ შთააგონოს კეთილი თუ გონება გახსნილი კაცი ჰელსახ კიდევ საქმეს და სიყვარული თეძლევა თავის დანიშნულებას შემდეგი მომხდარი ამავე რამდენის ამე წლის წინათ ერთ მაკმაცულმა კაცმა გაათავა უნივერსიტეტი თუ არა ოსტატის თანამდებობა მიიღო ერთ სასავლებსში პირველი გასაკვეთი ერგო საშოალო კლასი საცა უფრო მოზრდილნი შეგirdებიარიან ესე იგი ბავშვები და მყრმობაში გადამდგარნი ამ ხანში ყმაწულები უბრალო ცელქები და მოუსვენარნი არნიარიან. დირექტორმა აუწღო ბავშვებს ახალი 30 სტატის ვინაობა, თვითონ 30-པთს 2 ოდეთ თბილისი ციხე აუთრა ყმაწულებს და დაუقოვნებლივ შეუდგა სავლების საქმეს. გასაკვეთის ახსნის დროს დაშიირდა კლასის დაფაზეთ წერა. როცა წერა დაიწყო, რა თქმა უნდა ზურგ შექცეულიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი ო სტატმა უკან არც კი მოიხედა და განაგძო წერა მithamda საყურადღებო არამოხტარაო როსა გაათავა წერა მოუბრუნდა შეგirdებს და უთხრა ყმაწილებო დღეს ჩემი პირველი გასაკვეთია პირველი ნაბიჯია ო სტატობის სარვიელზეთ სამართალსა ვთხოვ თქვენს პატიოსნებას თქვენს სინდისა აბა იფიქრეთ მას შემდეგ რა უპატიურებაც მომაკენა ერთმა თქვენგანმა რა გამწარებული გზნობა უნდა გამყვეს მე თან თქვენის კლასიდან სათა ჩემ სიცოცხლეში პირველად დავიწყე სწავლება შეგirdების მე არ მინდა ვიცოდე, მე არ მინდა შევიტყო ვინ არის დამნაშავე ამ ჩემს გამოუპატიურებაში. რა საჭიროა? დეგანი ეკითხოს ის იმასავე სინდისმა. მე მით უმრეს ვერ გამიგია ჩემი გამოუპატიურების სააქციელი რომ მან ჯერ არ იცის, როგორი ოსტატი ვარ და როგორი კაცი. იქნება თქვენის ციყარულის ღირსი გამოვდგე. ჯერ გამიცანით, გამომცადეთ და მეരെ გამიკითხეთ. დიახ, ბატონებო, სამწუხაროა რომ ჩემი პირველი გამოსვლა საპედაგოგიო სარბიელზე ამისტანა ამბით დაიწყო. ხელმეორედ მოგახსენებთ რომ მე არ მინდა შევიტყო ვინ არის სამ უკადრისის ცელხობის მომქმედი. გამנშავის სახელი რომ შევიტყო, ვინიცის მეს კაცი ვარ, იქნება გულში იმისი ჯავრი ჩავიყოლიო და ჯავრმა ცოტა თუ ბევრად იმაზე გული ამაყrevinos. როცა 30-მა გაათავალა პარაკი შეგirdebში ჩუმი ჩაჭქოლი ასტყდა. დაიწყეს აქეთიქით ჩურჩული, ერთი მეორეს რაღაცას ეუბნებოდა, მეორე მესამეს და ეგრემთელს კლას აცნობეს ერთმანეთის გულისパスოხი. بولوس სამოდგა ფეხზე და ერთი მັດგანი და უთხრა ოსტატს ნება მომეცით მე მოვითხოვავ თქვენთან ბოდიში ყველას მაგIER ყველა ჩემი ამხანაგი გთხოვენ გვაპატიოთ ეგ მეტად სურისაქციელი ერთის ჩვენგანისა ოსტატმა სიხარულით მიიღო ბოდიში და გამოუცხადა რომ სამუდამოდ დავიწყებას მივეცი ეს ამბავი და გული დამამოვიღეო ამ დღის შემდეგ ამ ახალგაზრდა ოსტატის საკმე ისე კარგად გამართა რომ უკეთესი არ უნდადო ძალიან მალი მოიპოვა სიყარული და პატივისცემა თავის შეგirdებისაგან თელს ხუთსავე კლასში რომელშიაც იგი ასავლდა. ერთი ასეთი ჭკვიანური გულთვილი საკციელი ოსტატისა უფრო ძლიერ მოქმედობს ბავშვის გაადამიანებაზეთ ვიდრე 3-ისა და 4 წლის ზეპირება გრამატიკის თუ სხვა რისამე იმistantisa. ჩვენ ამ ამბავმა მეტად გაგვიგზელა წერილი და რაც სათქმელი მქონდა იმასაც გადაგახווвина. ჩვენა გონია რომ ამით ბევრი არ დაშავდა რა და თუ დაშავდა ვეცდებით შემდეგში დანაშაული ვიპათიმოთ. თავი მესამე. ჩვენ წირა წერილში ლაპარაკი გქონდა ზნехаსიათის ეცოპთ ნაზეთ. ხოლო რა არის ეს ზნехаსიათის წვრნა, ეს კი ვერ ახსენით. ამის ახსნა დიდი გამოძიება უნდა და ჩვენთვის კი ამჟამად საკმარისი იქნება ვთქვათ, რომ ზნехаსიათის წვრნა ზრდა შინაგანისკაცისა თუ ეგრე ითქმის. რადგანაც შინაგანობა კაცისა მისი სულიერი винаობა, მისი სულიერი ბუნებაა. მაშასადამე, ცურტნა ზნეხასიათისაზრდა, გარკვევა მისის სულიერის વિનાობისა, სულიერის ბუნებისა, ანუ უკეთეს ვთქვათ, მისის კაცობისა, ადამიანობისა. ამიტომაც ზნეხასიათის ერთი უბედესი, უაღრესი საგანია სკოლისა, რადგანაც გაადამიანება კაცისა თავი და ბოლuo ყოველგვარი ცრტნისა ზრდისა და განათლებისა. სწwani ამაზე უფრო შორს მიდიან და სწორედ მოგახსენოთ, არც უსაბუთოთ ეს ხוני ამბობენ რომ ზნехаსიათის ძრფნა არამც თუ უდიდესი არამედ ერთადერთი საგანიანის სკოლისა მისი პირველი და უგანასკნელი დანიშნულებააო სკოლას ამის მეტი სხვა არავითარი საგანი არ უნდა კონდეს და ყოველი ღონი ამას უნდა მიმართოს და მოახმაროსო რაც თუ ღონი აქვს გამოირკვიოს პატიოსანის საგანის სწავლებისა და ვითარსა გამორკვეული საგნის კაცი ქვეყანაში იყოს ერთი რამ კეთილი თავით თვისით მისი სულიერი વિનાობა სასრულად დადგენილია და გამართული აი صورت ეს ღონე და ხერხი გამორკვევია პატეოსანიც ყურვილი და ხერხი ქვეყანაში 18 ყოფნისა უნდა კაც შეზინოს სკოლამ ამისათვის უნდა იწვნებოდეს კაცის სკოლაში უამისოთ იგი არაფრის მაქნისია რაც უნდა ბევრი სწავლა და ცოდნა კონდეს იმიტომ რომ უამისოთ იმისი სწავლა ცოდნა უქმისა უნჯია და თვითონ კაცი დაケტილი ზანდუგია უქმად მდებარე საუნჯისა Амитомас титон саула და цოდნა, რომელსაც სколаიძლევა, ისე უნდა იყოს გაანგარიშებული და შერჩეული, რომ ზნеха სიათის წრფნას ამ ერთად ერთ საგანსთვისას გაუძღოს და ემსახურებოდეს. Саула цოდნის злева марტო имазрит, რომ კაცი საулული და მწოდნე იყოსო, амаო და ბოლო მოუბმელი წადილია სკოლისა. დღეს ყველასგან ხედა და ნახულია რომ ვერცერთი სკოლა თუნდაც უნივერსიტეტი იმოდენა საფსები ცოდნას ვერიძლევა რომ კაცი მართლა მეცნიერი და სწავლული იყოს ამ სწავლა ცოდნაზე შეყენებული და გაჩერებული ეს ამბავი მithუფრო საბუთად სახまりა რომ ეხლანდელი სკოლა თუნდაც უნივერსიტეტი მართო სწავლა ცოდნის შეზენაზია მიმართული დააგებული და სხვა არაფრისთვის არაცლის არც მასწავლებელს არც მოსწავლეს umsasie, magram chven artzertikatsia ar, -ar gvoxsos rom universiteti dam tu sva skoli dam gamoslis umal tavi echinos mechnierebasa da stavlattsodnashi. Visas tavi uchenia imasa skolis, universitetis shemdeg ushromia da eshroma imit khonia gaadvilebuli, rom skolas universitets khonia pikrat, tu ar khonia, maiss ase tu ise utsnobebia, usstavlebia, sad da rogor gaignos stavlattsodnis mechnierebis gza. ამსახით თუმცა ეხლანდელ სკოლას განსაკუთრებულ საგნად სწავლა ცოდნის შეზენა აქვს მაგრამ ამ საგანს ამაოდებღა უჭება და ვერაგზით ვერასწდება ვიმეორებ თუ დღეს მეცნიერნი და სწავლულნი არიან მარტო იმით რომ სკოლისა და უნივერსიტეტის შემდეგ თვითონ თავით თვითით შეуზენიათ სწავლა და ცოდნა მასსადამე სკოლამ ისე უნდა ამზადოს და სურთნოს რომ კაც ზღоне ხერખી და წquirrelი ხondes ერთ რადმე ყოფნისა ქვეყნისა საარგებლო ღონე ხერხი და წყურვილი ხონდეს, პატიოსანი გამ საგანის ცხოვრებისა იკონიოს. ღონე ხერხი და წყურვილი ხონდეს, ყოველ ამისათვის მოიპოვოს შესაძრისი სწავლაცოდნა. ეგრეთ მოწყურებული, გაღონიერებული და ხერხიანი კაცი არავითარ სიძნელეს საქმისას არ შეウშინდება, არ შეウდრგება და ზნеха სიათობაც ეს არის. ეხლონერის კოლოკის სულ სხვა საგანს მიzdევს და ეს ზნеха სიათ ისეც უფრო თავიმნებებულია. エクランデリスコーラマルト イミスთაシアロン パタラバウシュィスタウシラツシェサズルヴァベヴリツォドナダスティオス ყმაツゥルズ ベヴリナ マッサルوس マルトツォドニサダスタウリスアトゥイス და араკაცის გა ადამიანებისათვის ამიტომაც არც კაცადღა ვარგობენエクランデリ ყმაツულები და არც იმათისე სწავლა ცოდნი დამ გამოდის რამ ამიტომაც სკოლაში მიღებული სწავლა ცოდნა მეტი ბარგიაイმათთვის და არც კი ენანებათ რომ სწავრობის გზაზე ეს ბარგი დღედაღე ეკარგებად როგორც მეტი რამ ესეთი ყოფა და მიმართულება ეხლანდელის სკოლისა ამბობს ერთი მეცნიერნი, ერთი უსაშინლესი და უდიდესი ცდომა ადამიანის ყოველ სხვა თცდომათა შორის. ყმაწულის ნორჩ ზონებას ვტვირთავთ, საბარგულე დავხდით რიცხვით აუარებელ და მრავალფერ ცოდნისათვის. იმისდა გამოურკვევლად თუ რააზრით შვრებით ამასა მის მაგერ რომ ბუნების სამებრო ზარდოთ, უწურთნოთ სული, ჩვენ მარტო იმასავთილობთ, რომ ბავს gaugeშოთ მხოლოდ ნიჭიგონებისა და ხსოვნაციფრებისა, სახელებისა, წელიწადებისა, სამათემატიკო ფიგურებისა, საგრამატიკო ფორმებისა. ამას ჩვენ ისეთის აღირებითავთ ვსtildeობთ, იმოდენა და რიცხვით ბევს და დიდის საწყაოთი უწყავთ, რომ ბავში ფლად იკანცება ხორცით, აღარაა გვძრო თავის ბუნებურთვისების თავის თავად გახსნისა და წარმატებისათვის. arcimis atvis rom am auvarabel sasstavabel sagnem shoris gamuarkvios gaignos ram shesonebis atvisatski agar archeba dro tavisuplad mieces pikrsa uimisod rom zedar daskherodes daudzinebeli gulis asarevamde mozvlebuli ostati anu zedamkhedveli asstavlian gramatikas aritmetikas geografias istoriias ambops swamzerali da umtavres azrs umtavres sagans skolisaski ivizgeben სახელდობ იმას, რომ სკოლამ უნდა უშველოს, ღონემ ისწეს შეგirdisს ნехаსიაც თავის თავობა იჩინოს და გაიწურთნოს წარსამატებლად და განსავითარებლად. თუ ამგვीत არაშველი სკოლა შეგირცსაო, ამობს იგივე. მაშინ агардс идеалია агардс ღონია თავდამჯერიავში და წამახალისებელი კარგში და საკუთრივ ამაებისაგან კი დაიწვნის ხოლმე უკეთესნითვისებანი ადამიანის ძნехаსიათისანი სახელდობ კაცთ მოყਾਰੇობა და სამართლიანობაო მართალიც არის კაცურის კაცობის თავი და თავი ღირსება ეს ორი გზნობა თუ სამართლიანი ხარ და კაცთ მოყვარი მაშინ ყველა ფერი ხარ, სავსე კაცი ხარ, ემიტომ რომ იღვაწებდა იმოქმედა შეძლებისამებრ, რადგანაც უქმად ყოფნის ნებას გرجნობა სამართლიანობისა არ მოქცემს ამ წუთი სოფელში, რაცა ოფლის წურით უნდა ხიდულობდეს თითოეული თავის კერც ცხოვრებისას და კეთილის მონქმედიც იქნება, რადგანაც ავკაცობის ნებას არ მოქცემს გრძნობა კაცმოყარეობისა. შეძლამისამებრი ღვაწე და იმოქმედა კეთილი. სხვა სამისmets არასასთხოვს ქვეყანა თავის შვილსა და სკოლამ სწორედ ამის თანაშვილი უნდა გაუზარდოს ქვეყანას. ამისათვის გაуხსნას გონება, ამისათვის გაუღოს გული. ეს ამისანააზრის სკოლის მოვალეობაზედ ახალი ამბავი არის. ამის სათავეს საშუალო საუკუნეებში ვპოულობთ და მაშინდელ დიდ ბუნებოვან კაცებს არ ერთხელ წარmauთქვამთ თუ რა აღირებულია კაცობრიობა ყოველ იმაში, რაც ერთხელ დაუჩემებია. ამას გვიმტკიცებს ამაზრის ისტორია. აბა, ამჯერ კიდევ საშუალო საუკუნეებში გაგუძებულ აზრს ამ 19ე საუკუნეშიაც თავისი კუთვნილი ადგილი ვერ დაუჭერია. შემდეგ ნომერში ამ ისტორიას უამბობთ ჩვენს მკითხველებს. თავი მეოთხე მოკლედ რომ მოვშრათ, რაც გრძელად ავს თქვით, ეხლანდელს სკოლაზე დაგამოვა, რომ დღევანდელ სკოლას სახე შეაქვს მარტო ჭყაგონების წარმადება და გაძლიერება, თუმცა ბევრ შემთხვევაში საქმე ისე მიხავს, რომ ერთს ერთსაც צდება და ერთს მეურეს. ეხლანდელი სწავლა ცოდნა სკოლისა, თუმცა შვლის კაც გონების თვალით დაანახოს და გონებისავე ყურით გააგებინოს, რაც კაცის გარშემო არსებობს და თავისჩენს, მაგრამ ადამიანის საქციელზე კი თითქმის სრულებით არ ახმოკმედობს. ამიტომაც დღემანდელს დღეს ადვილად შესაძლოა შეხვდეთ. კაცი სწოდნით ერთი იყოს, მოქმედებით და ცხოვებით კი სრულებით სხვა. ეს იმიტომ არის რომ დედა აზრნი სკოლაში სწავლაც სწოდნით გამრკვეული, მარტო ფორმალურად არიან მიღებულნი და არამთის შინაგანის აზრითა, არამთის ბუნებურის შინაარსითა. ამას ਨਾਲთაბ გიხატავს მეცნიერი ვესსიო, რომელიც ამბობს ბერძნებმა და რომელებს ფილოსოფიას სწავლიდა ასე ვთქვათ ქუჩაში ყველგან ეჩვენებოდა თელის თავის შეგirdების კრებულითა ცხოვრება ცხოვრაში ვიაქტიურდებოდა უხსნიდა და განუმარტავდა მისთაmodelVersionათა ესაუბრებოდა დაეკამათებოდა ხალხსა ერთის თიფვით საზოგადო საყოველთაო მოღვაწე იყო ეხლა ფილოსოფოსი განსაკუთრებულად მციგნობარიკაცია უფრო ხშირად მეთეორია ჩვენ იშვიათად შეხვდება ხოლმე მოსმენა მისის სოციალის სიტყვისა უფრო იშვიათი შემთხვევაა მისის აუბარი ჩვენთან უფროსი ერთი მარტო იმაც თგზულებას აკითხულობს, ესიც ماشინ თუ ფილოსოფოსმა გააღირსა და საქმეობნოდ გამოამშღავნა თავისი სისტემა. ძველთა ფილოსოფოსთა მიმდევარი შესაძლო იყო გეცნათ მისი ცხოვრებისაგან, იმიტომ რომ ストოიკად თუ sofistად ყოფნა ნიშნავდა, რომ ცხოვრებისა ストოიკია, ანუ sofisti ჰეგელანდელს როშიკი არამც თუმე ან თქვენ გამოისწნობთ რომ ჩვენი ნაცნობი პოზიტივისტი არამედ შესაძლოა თვითონ ორმა პოზიტივისტმა რაც უნდა ხშირად ინახულონ ერთმანეთი ერთმანეთს ვერ გაუგონონ რომ ერთისა და იმავე ფილოსოფიურ სისტემეს მიმდევარნი არიან ჰეგელანდელს ფილოსოფიას აქვს საქმე მარტო ჭყავონებასთან და ცხოვრების მოვლენათა გაგებასთან ადამიანის მიერ არც ადამიანის საკციელზე ღამოქმედობს არც არკوءს და წინ უღვის ადამიანის თვითმოვაწეობის ამ საკითხი ჯერ ძველ დროშივე სწოდნიათ, რომ სწავლა codimension-ის სკოლაში ზნехаსიათის საწურტნელ ღონედ უნდა იხმარებოდეს და არა იქმნას მარტო თავისთავად სანუგბარო рам, თავისთავად სანატრელი. ამ აზრმა ძველის დროისამ უფრო მეტის გარყვავით, უფრო მეტის სიცხადით თავი გამოიჩინა საშუალო საუკუნოებში, საკუთრივ машин როცა ეგრეთ წოდებულს სკოლასტიკას საзирკველი შეერყა და მოძღრება ჰუმანობისა წამოდგა ფეხზე. ეს ხანა ისტორიისა გამოჩენილია მით რომ ადამიანის გვაგონება დიდად გაძლიერდა მრავალი რომ შეიგნო და ისწავლა ბერძნებისა და რომაელების წერალთა ناظرებისაგან და მრავალი რომ აღმოაჩინა ყოლაზეთ უდიდესი აღმონაჩენი იმ დროისა მიშლესი არ იყოს ადამიანია ესე იგი ამ საუკუნემ ახალის თვალს მიახედა კაცობრიობა ადამიანის ღირსებაზე და იმის არსებობის საგანზედა ჰუმანობის მოძღვრება იმაში მდგომარეობს, რომ ამბობს ერთი მწერალი, რომ ადამიანის შეხაროდეს ცხოვებას, ელინეប្រ სიხარულის თვალთ უყურებდეს. იმაში მდგომარეობს, რომ კაცის ადამიანური ღირსება ღრმად პატივსემული იყოს და არანაკლებ ღრმადვე ჩანერგული རწმენა ਖონდეს, რომ ყოველი ღონე და ნიჭი ადამიანის ბუნებისა აუცილებლად საჭიროა განვითარებულ და წარმატებულ იქნას ერთიანად და გამოუკლებლი ეს პატევის ცემ ადამიანის ღირსებისა დაიწერა თავის დროშაზეთ ჰუმანობის მოზღრებამ და ეს მოზღრება გარკვევით გამოსთქვა მაშინ ერთმა იტალიელმა ჰუმანისტმა პიკოდელა მირანდოლამ 1486 წელსა ამ პიკოს სიტყვით აი რაsubძანებს ღმერთი პირველს კაც адамსა მე შენთვის адамო არავითარ ის სამუდამო ბინა და საძგური არ მომიცია არავითარ ის სამუდამო და უצვალებელი საქმე არ ამიჩენია ეს იმისთვის რომ საცა შენ გიამოს იქიცხო რო რაც გინდოდეს ის საქმე აიჩინო მე შენ არც სასიყვდილოდ გამიშენი ხარ არც უკვდავად დამინიშნი ხარ ეს იმისთვის რომ შენ თვითონ იყო შენის თავის მკეთებელი და ისეთი საქმეი იყო როგორიც შენ თვითონ აქ სურს შენ შეგიძლიან პირუტყ ამ დინაც ზირს ჩამოხვიდე და ანგელოზ ამ დინაც ზიახვიდე კაცმა რომ ჩაიხედოს ამ ტრიკონებში და ამასთან უნარი საქონდეს, გამოსარკვევი გამოარკვიოს და დასანახავი დაინახოს, ჩვენთან ერთად იტყვის, რომ ამაზეთ მარტივად და ამაზეთ ნათლად ძნელია კაცმა გამოსთქვა ზღა, როგორც ადამიანის არსებობის საგანი, ისეც ადამიანის ырსება. ჯერეს პიკოს ციტყვა არ იყო თქმული, როცა იტალიაში დაიზრა აზრი, რომ სკოლა აგებულ იქნას ჰუმანობის მოძღრების მიხედვით. ამის პირველი მსეორი იყო პადუელის ჰუმანიستي ვიტორინო დე ფელტრე, რომელიც ახალის პედაგოგიის მამა titulaba დღესაც. ამისი ამბავი და წყს დანარჩენი შემდეგ ისათვის გაديدვას. კავიმეხუტემ ვიტორინო დე ფელტრე, რომელიც როგორც ცնათავს თქვით, პედაგოგიის მამა titulaba, ერთის ღარიბის ოჯახის შვილი იყო ვენეტიკის სამფლობელოში და დაიბადა 1378 წელსა. იმის ყმობის დროს ერთი აკაიკ მოარული 30იო რიტორიკისა და ლათინური ენისა მეტად სახელგანთქმული ეს იყო ჯობანი დერავენა პირول დაწყებითი სწავლა განათლება ვიტორინომ ამისაგან მიიღო მე რე პადოვის უნივერსიტეტში გადავიდე და საოცარიც ყურული ჰქონდა მათემატიკა ესავლა ხოლო გროში არა ჰქონდა ფული ეძលია მათემატიკის ერთად ერთ მასწავლებლისათვის პადუაში ბია ჯო პელაკანისათვის აიღო და მოსამსახურეთ დაუდგა და მოსამსახურეობით გასამჯელოს უხდი და თავის ოსტატსაც. მალე შეatყო ვიტორინომ რომ ბიაჯიო ვერაფერი ოსტატია და ამისაგან ვერას გამორჩება. დიდის ნიჭის პატრონი და ამასთან ცოტაოდენ სწავლა განათლები ტიგზაკოლ გახსнилиც ვიტორინო განშორდა ოსტას და თვითონ მარტოკა შეუდგა საყარელის მეწნიერების სწავლასა. მალე ისე გაიმართა და ისე ისწავლა რომ თვითშეეძლო ესწავლებინა მათემატიკა სხვისთვის. 1414 წელს ვიტორინომ ვენეტიკაში 30 დაბადായി. აიყონა რამდენის ამე დიდ კაცი შვრისსასავლებლად ფულით და ღარიბებს კი მუქთა დასავლიდა. 1418 წელს რიტორიკის პროფესორადაც შე익ნა. ამ პროფესორობაში ისე გაითქვა სახელი რომ მანტუის hertog-მა ჟან ფრანჩესკო ჰონზაგომ მიიცuya თავის შეულების აღმრთელად. Herzogam Schönieris adguri missi sati bispiras kalagzed moshorabit da 1425 selz Vitorino Agdabanakda Herzogis shvilabitada mathis stolamkhanagabitada didgashta shviltagan tuntsa eskola marto Herzogis da mis Darbaiselta shviltatvis danishnuli igo magram Vitorinom esar sheizgnarada igi Mantuis eskola saqoveltaos skolad gada igtsa amsakhit skoliskari ga igo qela tsodebis shviltatvis rogorz mdidarta isets ghariptatvis ხოლო ღარიბთათვისა სკოლის מחლობლად gahmarta tsalkesadguri, satsa igi ačmevda, asmevda, atsmevda da azlevda qolapers, ratskolashis sakhmarats sajiro iqo. Chvenes Mantuise skolis mokle istoria, imdo moivxseniet, ak rom igi erti uzvelesi sashualos sastavlebeli iqo Evropashi, romel mats qolazet uzin sapuzvlad da satavet daido akhali mozgvreba humanurobisa, Vitorinos metaurobit. ვიტორინოს იდეალად, ანუ მაგალითად, ჰქონდა ათინური gimnazიი, სადაც ერთნაირი და თანასწორი ყურადღება იყო მიქცეული, როგორც ყმაწვილის ჭყვაგონების განვითარებასა და გაძლიერებაზეთ, ისეც ძვალ ხორც ჯანის გამაგრებასა და გაღონიერებაზეთ. ხოლო მისაღწევისაგან კი ვიტორინოს სკოლისა ზნехаσιαთის გაწვნა, დამთავრებათა დადგენა იყო. ამიტომაც სკოლაში სწავლება და გარეთ ჰაერზეც ვარჯიშობა ერთ ერთმანეთს რიგრიგად მოსდევდა. ყოველ დღეს დანიშნულ საათს რაგინტ ტაროსი ყופיლიყო, ყმაწულები ვარჯიშობდნენ სრბოლას აჭიდაობასა, სurowასა ბურთაობასა და შილდოსნობაში. ზოგიერ ნადირობის და თევზაობის ნებასაც აძლევდა. ზაბხულობის ოსტატების თანხლებით ყმაწულებს სამგზავროთ ისწურებდა კარგა შორს, ზოგიერ ალპის მთებშიაც. თუმცა სწავლების სახსრად ძველიენები იყო ბერძნული და ლათინური, რომeltats თითონ ვიტტორინო ასწავლდა უფრო კლასებში, მაგრამ მარტო იმისთანა კლასიკებს აკითხავდა, რომeltats შეეძლოთ ემოქმედნა თყვაილების ზნე ხასიათის გაცნნასა და გამართვაზე. ამ კლასიკების სწავლebasთან ერთად მხარდა მხარასწავლი და მათემატიკას, რომელიც ვიტტორინოს მიეჩნდა გონებისათვის უკეთეს სავარჯიშოთ. ვიტტორინოს სულითა და გულით მიეწსა თავის სკოლას და თყვაილებს ისე ექსეო და როგორც мама შვილებსა. სკოლაში ისтира თავის საკუთარებად ნიერება არ მოეყიდა არც ojaxs არც ძოლშვილიანობას როცა მეგობრებმა ურჩიეს წოლი შეერჩე და შენისტანაშვილები დაუტოვეს შენს ქვეყანასაო იმან უპასუხა რომ უმაგिसोდაც საკმაო შვილები მყვანან სკოლაშიო მაგრამ იძგარა პლატონ ფილოსოფოსის თქმულზეთ რომ თავისუფალი არსება თავისუფლად უნდა იზრდებოდეს უთקב უცემლად ვიტორინო უძღებოდა თავის შეგirdების ძრნას მაგალითითა და ჩაგონებითა და მარტო ძალიან იშვიათ შემთხვევაში ხმარობდა ხორცთა საჟელს როცა ამგვीत საქმის უllam დაანახვა რომ საქმე კარგად მიდის მან სამუდამოდ და უკუ დაუბრუნებლად განაძევა თავის სკოლідამ ხორცთა საჟელი Scolis rigida cessi marto tawis tawis zneoburs gavlenazed da amqara am sakvirvel makatsma romelzedatsa misi tanamedrove ambobs rom igi igo zegard moqtaeburis madrit tsxebuli mkhiarulad da khalisianat midioda scolis sakme asero titon skolas mkhiarulis sakli da erku sakhelat chwen wer vitqit rom vitorinos skola unaklulo iqo ბევრი რამ აკლდა და სლアドრო მაგვეცერა იქნება დაგვენახა ზოგი რამ მეტიც ხოლო ჩვენ თუ ეს ამბავი მოყვავს მარტო იმისათვის რომ ვიტორინოს აზრი ماشინდელისე სკოლის საფუძვლად დადებული მხოლოდ დასაწყისია ფეხისადგმა ახალის საპედაგოგიო თეორიისა მაშინაც ამე ვიტორინოს მოქმედას სასკოლო სარბიელზეც ისე უნდა უყუროთ როგორც ძვრიტას რომელიც მერე და მერე გაგვივდა როგორც კვირც რომელიც მერე და მერე გაიშალა და გადაიხსნა სვათა მეცნიერთა შემძეობებით თავი მეექვსემ ივერიის 92 93 მეთაურების საგნად ავიღეთ ეხლანდელის სკოლის ვითარება საზოგადოדותთან ვთქვით რომ ერთი უდიდესი ناقლულოვანება ის არის რომ ეხლანდელ სკოლას აზრა და აქვს რაც შეიძლება ბევრი სწავლა სოდნა შეზინოს მოსავლესა და ზნехаსიათის წурტნასკი თითქმის სრულად უყურადღებოდ სწოვებს ამსავლაცოდნასაც ისეთის დიდის საწაყაოთი იძლება რომ მოსწავლე ძლივძლიობით აზდის, სულით და ხორცითი კანცება, аракати უცხდება და ბოლოს გამرجელ მხნე სულით და ხორცით ღონიერ ადამიანის მაგIER უძლური, უღონო და ჯანგალეული კაცი გამოდის ესკოლიდან. ამსახით ეხლანდელი სკოლა მიმართულია მარტო გონების აღტაცებაზე და სხამხარეს ადამიანის ბუნებისა არამც თუ შwelis, არამედ შაგრავს და ხუთავს. es schehnichne smesnyerta da kastmoqareobit gamshualobma da am didis shestomis gasoroba moisurves deda azri ekhlandelis pedagogiis mimartulebisa igia rom adamiani unda iqurtunebodesa skolashi qovel mkhriv gonebit znekhaziatit sulit da khortsit da artserti amadgani ar unda sheeziros meores es deda azri romelsats ekhlandeli mechnierni khlamoben daudvan skolas akhaliambavi ar aris მაგ დედააზრისათავე ჯერ კიდევ საშუალ საუკუნოებში მოიპოვება სახელდობრ ეგრეთ წოდებულ განახლების ეპოქაში როცა თავიიჩინა ჰუმანობის მოძღვრებამა პირველი კაცი რომელმაც ჰუმანობის მოძღვრებაზე ააგო სკოლა იყო იტალიელი ვიტორინო დე ფელტრე ამ კაცის მოკლე ისტორია და იმისი საპედაგოგიო საფუძველი უკვე მოახსენეთ მკითხველს ივერიის 86-ში ეს ნავამთავარი პედაგოგიისა ისი ახსულდა რომ ერთის ორი კონის არ დაუ წერია ახალ პედაგოგიის შესახებ იგი მარტო საქმით მოქმედობდა და ამბობდა რომ კარგად მოქმედება ჯობს კარგად წერასო ხოლო იმისი საქმით მოძღვრება უნაყოფო დარჩა იმის დროს სწავლობდა ორი სხვა მეცნიერი პადოვის პროფესორი პაოლო ვერჟერიო და რომის პედაგოგი ماتეო ვეჯიო ვიტორინო საგან საქმით მოძღვლებული საფუძველი ახალის პედაგოგიისა ამათ სამეცნიერო წესსა და რიქშიჩააგდეს და თითოეულმა მათგანმა საკმაოდ გამოჩენილი თხზულება დაწერა ამ სახით ეს ორი კაცი შე익მნა მშენერულად დამფუძნებელი ახალის პედაგოგიისა ამათინაშრომი იმითია გამოჩენილი რომ თვალსაჩინოთ თვალნათლად გამოთქმულია დედააზრი ახალის საპედაგოგიო სისტემისა წარმომდგარი ჰუმანობის მოძღვებისაგან Вержერიო თავის ძგულებაში სკოლის საფუძვლად ზდებდა ამ ოთხ დედააზრსა. ა. 사განი აღზრდისა ის არის რომ თავის რიგსა და წესზე წარმატებულ იქნას ყოველნი ძალნი და ნიჭიერი ადამიანისანი. როგორც გონებითნი, ისე ზნეობითნი, როგორც სულიერნი, ისე ხორციელნი. ბ. საულებაში უნდა სახეში მიღებული იქნას არამარტო ასაკი და ძოვანება მოწაფისა, არამედ მისნი განსაკუთრებულნი ზნენი და თვისებანი. გ. ყველაზეduketesioneis aris rom mozafes zin gada ushalos 30 mat chovreba dit bunebovan ta katta romelnis ase bevarni moipovebian zolsdroshi de stavla chodna da ertob ganatleba unda dapuznebulii igos tavisupal mechnierebata sesavlazet am mechnierebata sataveshis dgas filosofia romelis adamians gonebitat tavisupal xdis mas mozdews mechniereba mjermetqvelebisa romelis assavlis kats azris natlada da lamazat gamotkmas მერემოდის ბუნების მეტყოლება რომელიც გვაგებინებს ჰარმონიას ყოველ მისას რაც არსებობს და ბოლოს ისტორია რომელიც მოგვითხრობს სულას და განვითარებას მეცნიერებისას და მრავალ სასარგებლო მაგალითს თვალწინ გვიყენებს როსა ვერჟერიო ამაებს ზედლაპარაკობს ბერს ახლანდელ დროისათვისაცა სასურველს აზრსა და ჭეშმარიტებას ამბობს Magalicia ber igi ambobs rom chkuvagoneba mozapisa upro zarmatebashi shedis mashin rotsa erts romelsamet khzulebas sapuzulianad istsavlis vidre mashin rotsa khelda khelda gaqrit gadaabulbuleps mravalsao gadametebuli sodna tsrelmanebisa metis-metat amdzimebs mozapis gonebas khantsavs da ghalavs qmatulsa ikamde rom bolosda, bolos da bolos samodamod audzlurebs da asusteps როგორც უწესურობა, ისე მეტისმეტი მკაცრი წესიერება დისციპлина სკოლაში ერთნაირად მავნებელიაო. პირველ შემთხვევაში, სული და გული ერთობ ბუნება და გუნება მოწაფისა აღვირაშובულია, გაგსუებულია. მოწაფეს ეკარგება ღონე თავდაჭერისა და ოვნარი, ხალისი გარჯისა და შრომისაო. მეორე შემთხვევაში, გატანჯული და დაშინებული მოწაფე ყოველს მხნეობას აღკარგავს. ნიჭი თავშნობისა და თვითმოქმედებისა უკდება, იმიტომ რომ ვისაც ყოლაფრისა ეშინიან, ის უღონო არაიმე საქმეს შეუდგეს თავისითაო. უფრო მეტის საბუთიანობით და სისტემით გამოჩენილია მეორე მეცნიერის, ვეჯიოს ეთხზულებაო, ამბობს ავტორი, რომლის ეთხზულები დამაც ამაუკريبეთ ჩვენ როგორც ესწნობანი, ისეც წინანდელი. ეს მისით ხზულება ახალი პედაგოგია არისო, ამბობს იგი ავტორი, და ბავშვის აზრდას დაბადების დღიდანვე თანაზდევსო. Vejjo mteris tavis zalgonit ecina angdegeba imchoules aras rom shvileps zidzas azrdevineben da tskharad igtsvis rom dedam tviton atsolos shvilsa. Tsesierad da martalis gzit ganvitareba da zarmateba sulisa da khortsisa. Chanergva bavshvis gulshi kargis magalitebis shemzeobit ketil mokmedis znisa da khasiatisa unda iqos vejjos azrit ertad ertis sagani aghzrdisa. Веджиотс როგორც ვერჟერიო იმ აზრზე დგას რომ აზრდაში სახეში უნდა იქონიონ არამსთუმარტო ასაკი მოწაფისა არამედ მისნი განსაკუთრებული ზნენი დათვისებანი ხოლო ვეჯიო ამ საგანზედ უფრო ხლადლაპარაკობს იგი ამბობს რომ სხვადასხვა ბუნება სხვადასხვა ბავშვისაო ეს სხვადასხვაობა ბავშთა ბუნებისა იმოდენად ძლიერია რომ უფრო ადვილია მზე შეაცვლევინოს გზა ვიდრე დაბადებით თან და ყოლნლიმიტრეკილებანი ბავშვისა შეიცვალოს ამ სხვადასხვაობას უნდა შეეფეროს სხვადასხვა ღონისძიებაც აგრძისაო. მკირცხლს და თამამს ბავშვს სხვა რიგად უნდა მოეხსნენ, ვიდრე კდემარეს, მორწმსა და აზის ყმაწულსაო. ესევე უნდა იქონიონ სახეში ჭქუა გონების აგრძ და შეაცსაო. ამიტომაც ვეჯიო დედმამებს არ ურჩევს შვილები იმისთანასკოლაში აზლიონ, საცა ბევრი ღმაწულები არიან, იმიტომ რომ თვით უკეთესი ოსტატიც კი ამ შემთხვევაში უღონო იქნება, თითოეულის ბავშს სალკე ადევნოს თვალი და თითოეულის განსაკუთრებულს ბუნებას და გონებას სალკე შეურჩიოს გზა, გონების გახსნისა და ძნехаსიათის წурტმის აი ეს სამნი, ვიტორინო ვერჟერიო და ვეჯიო არიან პირველნი, მე სწორნი ახალის პედაგოგიისა და ამ სახით იგი დედა აზრნი რომელთიც დღეს გაგვიძებული არიან, მეც ნერთგან მომდინარეობენ, ჯერ კიდევ მე-15 საუკუნი დამ. განსხვავება მარტო იმაშია, რომ ეხლა ეგ აზრნი უფრო მეტის სავსებით, მეტის გარყვებით, მეტის მეცნიერებით და გამოსტილებით შემუშავებულნი განვითარებულნი არიან და დასაბუთებულნიცა. თავი მეშვიდემ ვიტორინამ ვერჟერიონ და ვეჯიომ, ამ როგორცაცაც თქვით სამმა მასვეურმა, ახალის პედაგოგიისამ, გზაგაუხსნა პედაგოგიისა და მათემათეორიამ, ახალის მოძღვრებისამ დიდი ზემოქმედება იქონია შემდგომებზეც. სახელოვანი დეზირერი ერაზმი როტდერდამელი, რომელიც დაიბადა 1467 წელს და გარდაიცვალა 1536 წელს, ერთ-ერთი იმ ადამიანი იყო, რომელთაც ბოლოს და ბოლოს შეულად დაფუშეს ძველი სკოლასტიკური სისტემა სკოლისა და ახალი საფუძველი დაუდвес ჰუმანობის მოზღურებაზე დაგებული. საpedagogio azrni erazmisa imiti arian gansakultrevdis chesanishnavi rom erazmi agmatebulis sasoebit taqon sasems bavshsa da amsasoebis sagansheprobili izleva sarchils bavshvise tsurtmnisas da azrdisas bavshiu ambopsigi zminda tadzaria sulis zmindisa da siptkhilita da siqvarulit unda moeksneno igi aretankhmeba vejios romelits bavshvis buneburs midrekilebas metismets mishnvelobas sazlevda ერაზმი პირიქით ამტკიცებს რომ აღზრდას და წურტნას შეუძლიათ სრულად გარდაქმნას ბავშვი საქმე იმაშიაო რომ ამ აღზრდამ და წურტნამ ბავშვშია ეგდოს ხელში პირველ ხანშივე ნორჩობაშივე და ყოველს მის ფეხის გადადგმას უცინამ ზღროსო ერაზმის აზრით ბავშმა შემდეგი კიბე უნდა აიაროს აღზრდასა და წურტნის დროსაო ger pirvelat qmazulis norchs da male shemtvisebels gulshi unda chanergil ikmnas phesvisatnoebisa siqvaruli shemokmedisa da rzmena misi rom hvtisatvis satsnauria aramstu sakmeni adamianisa aramed gulis es rakhvanitsa rotsa amgzit suli da guli mozapisa sakmaod momzadebuli ikneba машин мецниерების სწავლებასაც უნდა შეუდგნენ და ბოლოს ხომ უნდა განუვითარონ გრძნობა მოვალეობისა და ასწავლონ როგორ უნდა მოექცეს და მოებყراس თავის მსგავს ადამიანსო. მასული სწავლება უნდა დაიწყონ ერაზმის აზრით 7 ანუ 8 წლიდან იმისდა მიხედვით თუ სულით და ხორცით რაღონისა აღმაცული რადგანაც ამხანში ბავშ გართობა და თამაშობა უყარს. ამიტომ საჭიროა სწავლა და ცულтна ისე მოეწყოსო რომ ბავშ მასწავლება წვალებად არ მიიჩნიოსო. Immer seit Ursi ara aris ra rom bavschma moizulos stavlat sodna widre sheiignebdes ertisa da meoris siketesao erazmi ostatisagan beurs ras me htkhoulops tu ostat surso rom sakme emarjos daketilat imokmedos bavschze da aouarebeli sodna unda khondeso ostat ma titknis welaperi unda zedmi tsevnit ichodeso tkuen metqito ambops erazmi rom me dit ts twirts sabs dep ostatsao მართალია ეგ, მაგრამ ერთს რომ დიც ტვირცავ კიდებ, ამიც სხვა მრავალს უსუბუქებს ტვირცავო. მე მსურს რომ ოსტაც გავლილი ხondes მთელი სივრცე კაცთა მეცნიერებისა, იმიტომ რომ მოწაფეებს აღარ დაშიirdებს თვითონ ხმラン ეგევეო. ხოლო ესეც საკმაო არ არის, ერაზმის აზრით ოსტატისათვის იგი უნდა იყოს მაღალის ზნეობის კაცი, უნდა იყოს როგორც ეს ბავშსა, უნდა შემზლებელი იყოს მოიპოვოს სიყვარული და პატივისცემა ყმაწვილისაო. პირველი თაუნდები ბავშვის აგრზდის მარჯვედების კვლობისა სიყვარულია მოწაფისა ოსტატის მიმართო ამბობს ერაზმი ერაზმი ძალიან ეურჩება ძალიან ხიცხავს თუ გასაკვეთი ხანძლივია გასასწავლებელიში ხანძლივაც გვლა გასაკვეთებისა ღალავსო შეგერდის გुलिसხურს კანსულევს ყმაწულსა და სულიერად თუ ხორციელად შჭაგრავსო ამიტომ რჩევას იძლევა რომ რაც შეიძლება მალმალე უნდა izvlebodets holme sashromeli bavshis sao საულა შესვენება სეირნობა და გარტობა ერთმანეთში რიგრიგად ჩართული უნდა იქნასო. ვეჯიოსებ ერაზმი სამჯობინარად ხედავს იმისთანა სკოლას, საცა მოწაფენი ბევრი არ არიან. ცოტა შეგirdებიანი სკოლა ჯობია, როგორც შინა აgzრდასა, ისე ბევრ შეგirdებიან სკოლასაო. შინ რომ იზრდება ყმაწვილი თვალ წინ არავინ ახყავსო რომ უპირატესობაისა და ჯობნისათვის შეეჯიბროს ვისმე და შეჯიბრება კი ამ შემთხვევაში დიდი ღონია ბავშვის წარმატებისთვისაო. ბევრ შეგirdებიან სკოლაში ხომ ოსტატი უღონოა თითოეულ ბავშვის ბუნებას ცალცალკე ადეონოს თვალყურიო. თავი მერვე Amodorchaira sa pedagogiometsnierebisatvis Victorinos Vergerios Vegios da bolos Erasmis gvaqlma da metsadineobam. Amotmasabutianma da martalma mozgrebam tandan pheghi gaidgada momkhreni moipova jer kidev ganakhlebis epokhashive svaqkveqnepshiets. Mashindels saprangetchi zgagaikulia akhal masapedaogio teoreiam gamocheniris da saxel gandknulis fransuarables meoukhbitan. Франсуа Рабле იყო франგი. იგი დაიბადა 1483 წელს და გარდაიცვალა 1558 წელს. თუმცა ბერულ ხანებში რაბლე ბერმონაზონი იყო, მაგრამ მეરે შე익ნა სახელოვანი რომანისტად და უფრო სახელოვან სატირიკოსად. ამან სრულად შეითვისა ახალი საpedagogiо მოძღვრება ერაზმისა და მის წინამყოფთა, ხოლო ისე კი როგორც دید бунебован кац шепერის რაც კარგი იყო ახალის პედაგოგიის მესვეურთან ამოქმედაrsა თვა नजरებში ყოველვიე იგი მიიღო და ამ მიღებულზე ფეხმოკიდებულმა უფრო წინ წასcivა საპედაგოგიო მოძღვრება და გაუმადა ამის გამო მეტი არიქნებავს თქვათ რომ მას შექვნა საკუთარი თეორია აღზრდისა და ამაში დიდი გამჭრიახობა დიდი სწოდნა და ჭკვაგონება გამოიჩინა რაბლეს არ დაუწერია განსაკუთრებული საპედაგოგიო ოსხულება და არ თვითონ ქონია სკოლა Erasmusebra, romlepsas tavist tavzet kunda gamostili mtelisimzime skolastikuris savlebisa, romelis upro tsvaleba da tsameba iqo bavshvisa, vidre tsrtuna da zrda, da romlepsas azrada kunda marto tsqalsavid dasavlebla sagnitsa da ara gageba sagnitsa da kveqnierobisa, ametonats rotsad romoetsa mtelis tavis mtsqavis enits sasatsilot aigdos skolastikuri tsesis savlebisa da daseram mtsqavis satira romani, romlepsas gargantua khkian ამ სატირაში ერთის მხრივ სასაცილო თაგდებულია ძველი სკოლასტიური წესისსავლებისა და მეორის მხრივ გამოხატულია იდეალი ახალის ჰუმანიურისესსავლაცურთმისა. ერთიც და მეორეც ნაჩვენებია ორი სხვადასხვა გამოსახვითა. ამ ორკმაწულში ერთი ძველის წესით იზრდება და მეორე ახალის წესითა. ახალი წესი არაბレス მიერ მოძღრებული იმაში მდგომარეობს, რომ ბავშვს შეიძლება ნაკლებ იყოს მომწყვდეული 4 კედელშუა. ფლაგენას Dachschule და დაბუდებული ჰაერი ოთახისა და უმოძრაო ფおფნას ჩაგравს მაძილსა. ყმაწვილი დღეში უფრო 2 წელი გარეთ უნდა იყოს ჰაერზედ. არც ერთმა საათმა დღისამ უქმად არ უნდა ჩაუوارოს ბავშვსა. ოთათმა საწოლნელი და საწურტნელი ყოველთვის უნდა მოუპოვოს ბავშვსა და ერთ წუთსაც უსაქმურად არ უნდა ამყოფოს. ზიგნის კითხვისთვის და კლაშის გასწავლებლად საკმაოა სადილის წინ 3 საათი და სადილის უკანაც 3. სვადროსკი შეгадаშიგდა რიგრიგად unda მოხმარდეს იმას, რომ შეირც გაეხსნას ნიჭი დაგურებისა გამორკვევისა და ამიტომაც საჭიროა ბავშმა თავის საკუთaris დანახვითა საკუთaris მოსაზრებითა და განჟითა იცოდინოს ბუნება და ცხოვრება. სეირნობს ბახში თუ თამაშობს თუ ტანის დააგებულების царსამატებლად وارჯიშობს ეს ჯამს თუ სვამს 30-მა ბავშვის თვალი და გონება უნდა მიახედოს ყველაფერზედ რაც კი საცოდნელად და საწურთნელად გამოსადეგია. არაბულ სისტემაში ტანის და აგებულების ვარჯიშობას დიდი ადგილი უჭირავს. მურთაობა, კენჯაობა, ცხენზდ ჯდომა, ცურვა ჭიდაობა ყოველივე საჭირო დანახულია არაბლესგან. არაბლესაზრით მოზარდმა თავის თვალით უნდა გაიცნოს ხოვრება და მისი ავკარგიანობა თავის ყურით გაიგონოს. ამიტომაც 30 უნდა ატარებდეს ყმაწულსა ფაბრიკებში, სამჟავროში, სახელოსნოებში და ეკლესიებში ხადაგების სასმენლად და რაც საჭიროა და შესამჩნევი შეამჩნევინოს და გააგებინოსო. ასე გაჩნდა და ასე გაივსო ახალი ממარტულება პედაგოგიისა განახლების ეპოქაში, რომელიც საშუალო საუკუნოებს ეკუთვნის. რა თქმა უნდა, ეხლანდელს სკოლას ბევრში ჩამორჩება სკოლა განახლების დროისა. ერთი დიდი უპირატესობა ეხლანდელის სკოლისა ის არის რომ იგი მარტო დიდკაცთათვის აღარ არის და საყოველთაოა როგორც დიდისა ისე პატარასთვის როგორც დიდრისა ისეც ღარიბისთვის არც იმას აქვს ეჭვი რომ ეხლანდელ სკოლაში თვით ხერხი სწავლებისა ბევრად უკეთესია უწინდელზე მაგრამ ესეც კი უნდა ითქვას რომ ეხლანდელი სკოლა ბევრში უკან ჩამორჩომილია უწინდელზე დღეს მოველიფერის შეзирული აქვს მარტო გონების გახსნას და დაივიწყებულია რომ ადამიანს ჭკვაგონების გარდა გულიცა აქვს რომელიც საკაი კაცობისათვის ისეთივე წурտնა და გახსნა უნდა როგორც სოდნისათვის ჭკვაგონებასა დაივიწყებულია რომ კაც პანი და აგებულობაცა აქვს რომელიც წурვნითა და ვარჯიშობით უნდა გაღონეერდეს გაჯანიანდეს გამაგრდეს რადგანაც ჯანმრთელობა უდიდესი მადლია რომელიც კი ღმერთი მიანიჭებს ხოლმე თვისთარშეულთა ამხრივ ეხლანდელის სკოლა ბევრში ჩამოუვარდება განახლების დროების სკოლებს, რომeltაც საგნადაქონდათ თანასწორი წარმატება ადამიანის სულისა და ხორცისა. ეხლანდელის სკოლა მართალია ბევრს ოდნასაცთვის მოსწავლესა, მაგრამ ძალმხრივ მოქმედობს, ხასიათის წурტუნას, თითქმის თავسانებებს და თან აგებულებას ადამიანისას არამსთუ შვლის, არამედ ჰღალავს. იგი ავტორი, რომელმაც ყოველთვის ამხსნებული ვაუწყა ამბობს. ყველა მისის ეხლანდელის სკოლის ناقლოვანება და საკულაო არა 1 და 2 წლლობა და შევსება მოელის ეხლანდელს სკოლასა. ვინატრით რომ შემსლოლთა და შემოსებელთა ხანდის ხან ყურიათ ხოვონ ისტორიას, ზოგჯერ უკანაც მიიხედონ და ზოგი ერთ რამ შეითვისონ იმ დიდ ბუნებოვან ჰუმანიスト-პედაგოგებთან, რომელთა უმოზღურეს კაცობრიობას ბევრი რამ მოზარდის თაობის საკეთილდღეოდ და საბედნიეროდ. აი ისტორია. ნაწილი პირველი. წლების დელ თებრვლისა და მარტის ნომრებში რუსულმა ჟურნალმა სევერნი ვესтникმა დაпечаთა ორი წერილი, რომელთა თვისაც ავტორს დაურქმევია საერთო სახელი - პისმა ოგროზიი. რა აღრიხ კონია ავტორს, როცა ამ წერილებისათვის ხელი მიუყვია, თვითონვე მოგვითხრობს. იგი ძერელების თავშივე გეუბნება რომ განვიზრახეო გაკwrit ბეგლა ვაცნობო მკითხველებს სურათი ქართლთა სულიერის და ნივთიერის ცხოვრებისა ისე როგორც იგი გამოიხატა ქართლთა ისტორიასა ლიტერატურასა და ეხლანდელ ყოფა მდგარეობის ფორმებშიო ам чემисე суस्ति ზვაწリット მსურსო განუგვიძო რუსეთის ინტელიგენციას цқურვილი უფრო ღრმად და ზედმიწევნით შეისწავლოს ეს ბევრგვარად საინტერესო ერი რომელიც ავტორის ფიქრით სხვა ამიერკავკასიისტომებ ზედ უმრავლესია უფრო განვითარებული მოქალაქეობრივად გრაჟданსკი და რომليس ჩამომდინარეობა და ენა დღესაც უცნაურ საგნად მიაჩნიათ უმეცnieres ანტროპოლოგებსა და ლინგვისტებსაო ამ სანბوبს ავტორი 49 გვერდზე თებერვლის ნომერში და ამნაირად გაუწקס თავის განзраხვასა და ნიშანში ამოღებულ საგანს ხოლო მარტის ნომრის 57 გვერდზე იგივე ავტორი თავის განзраხულ საგანს ამრიგად გвихნის მე მინდო და მეცნუბებინაო საქართველოს ერი მართლა დაბერდა დაიცალა თავის ღონისაგან თუ ჯერაც დღეს ახამომდე არ დაუძყია სრულ ინტენსიური ცხოვრება და შეუნახავს თავისი ძალღونه მერმის ისათვისაო თუ ჩვენ მას წერილებმა ამ ძირეოუს და თავდათავის საკითხის საკმაო ोत्სხადი პასუხი მისცა, ჩვენ ჩვენს განზрахულ საგანს შესრულებულად ჩავთვითო. აქედა მას ჩანს, რომ თავი და თავი საგანი ავტორისა ისაყופილა, რომ ამ ძირეოუს საკითხს საბუთიანი პასუხი მოუპოოს. ჩვენ იმის გამოძიებაში არ შევალთ, რამოდენადა თანხმობა თავში განზрахული საგანი ბოლოში გამოთქმულსა. ჩვენ მარტო ის გვიგურს, რომ მე-19 საუკუნის დასასრულს ამისტანას საკითხს იძლევიან ისტორიის მკვლევარნი. რომ ეს ჩვენი გაკვირვებათ სუდუბრალო გამოკიდებად არავინ არ ჩამოგვართვას საჭიროა გამოუცblatt ასოასოიგი თავი და თავისაგანი რომელიც ავტორის ნიშანში ამოუღია და რომლის მისაღწევად აუღია კალამიხელში გვეშინიან გადასყაფერებას სიტყვისა ანაზრის არ მოგვივიდეს თარგმანში და ამიტომაც ავტორის სიტყვებს რუსულადაც მოეყვანთ ავტორი ათავსებს რა თავისებურ გამოკვლევას საქართველოს ერის ძველის ძელცხოვრებისას ამობს Без ясного знакомства с этими доисторическими условиями читатель не мог бы верно судить ни о его грузинского народа о литературе, ни о бытовых явлениях его современной жизни, и для него, для читателя, не был бы решен самый главный вопрос. Действительно ли грузинский народ стар и износил свои силы, или же он до сих пор не начинал еще жить полной интенсивной жизнью и сберег свои силы для будущего? Եսլի պիսմա նաշի դալի դաստատաշնա յասնաի ատվետնա յայատ դաստնովոի վապրոս մըս հիտայմ ցելնաշու դաստիգմոտոյու Թու amas դավիջերեբթ էսիս ունա դավիջերոտ ռոմ ղուելազե ցիրեուլի դա թավիդա թավիսագանի ռոմ ռիսամե երիս հիստորիիս մկլևարիս իսասափիլա ռոմ գամու արկուոս դաբերդա իգիերիդա ղոնիսագան դայցալա թու ջեր արդա ուզգիաս ռուլ ինտենսիուրի ցխորեբա դա շեունախաս թավիսի ղոնե մերմիսիսաթուիս ჯერ коеგანაზეთ ამაზრით არავინ შეძგომია ისტორიას და პირველობა ამაში ჩვენს ავტორს უნდა დავულოცოთ. აშკარა ავტორს ცოტა თუ ბევრად უцамებია უკვე დაძველებული და ბევრთაგან გამტყუნებული აზრი დრეპერისა იმის თაობაზედ რომ ersats როგორც თითოეულს ცალკე ადამიანს თავისი ასაკები აქვს, ბავშობა, ყრმობა, ჭაბუკობა, ვაჟკაცობა და ბოლოს სიბერე, რომელსაც სიკვდილი მოსდევს აუცილებლად. დრებიрисაზრით ეს ყველა ერისათვის გარდაუვალი კანონია როგორც თალკი ადამიანისათვის ამას ვერც ერთი ერი ვერ თავვა ვერ გადასწდებაო ჩვენს ავტორსაც ესაზრი უნდა გქონდეს როცა თავის თავს ახითხავს დაბერდა საქართველოს ერი თუ არაო უამისოთ მისი საკითხი მომცდარის კაცისე ჭხირკედელობა იქნება თუდუბრალოდ მოცтена თქმელიცაც და მსმენელიცაც ან რააზრი აქვს ერისシبيرეს რაც გიქვიან ერისシبيرე აიღეთ ეხლანდელი ერნი ინგლისისა, საფრანგეთისა, გერმანიისა, ამერიკელ ინდოელის, აფრიკის, ზანგისა, აბაში, ეთიოპელის და გვითხარით, ამაჭი რომელი ვიგ <li> <li>ბებრად და რომელი ახალგაზრდად? მართალია ამაჩი არიან ძვლნი და ახალნი და ესულაც იმシბერეს და სიხმაწილეს არახნიშნავს რომ ერთ ციკვილის მეტი არადარჩენოდეს რა როგორც ცალკე კაცシბერეში ჩავარდნილს და მეორე კი ზრდაში იყოს მინამ დაბერდებოდეს დაシბერეს თან გადაყვებოდეს ეგ ძველახლობა მარტო იმას მოასწავებს რომ ერთი ერი ადრე გამოსულა საისტორიოს არბილზეთ და მეორე გვიან თუ ბევრი მაგალითია ისტორიაში რომ ერის სრულად აღგულად და მიწის ზურგიდან 시ბერესკი არაბრალებენ ეხლანდელი მეცნიერნი არამედ შინაურ საქმეთა უუწყვეblos, ურიგობის და ગარეშემი ზესებს მაგალითებრ წერთაგან זლევასა, აკლებასა და აოხრებას. დაბერება ერის არო მართალი იყოს მას თავის ძрозეთ ინგლისის საფრანგეთის და გერმანიის ერნიც 시ბერეს გადახყვებიან, დაიხოცებიან, ამოსწდებიან. ეს შესაძლოა მოხდეს თუმცა ძნელად წარმოადგენი კი მაგრამ თუ მოხდა აქシბერე არაფერ შუაში იქნება იმიტომ უფრო რომシберერის არამს თუ ბუნებური მოვლენაა არამს თუ არსებობს წარმოძგენითაც კი ყოველდღე უზრლველელია ამაზეც სიტყვის გაგზელება მეტი იქნება Титон Русол литератураშიაც კი საბუთიანად გამოძიებულია ესსაგანი და ჩვენ არ გვახსოვს, რომ რომელサმე დაწინაურებულს მეცნიერს რუსეთისას არ გაეკილოს, ასე თუ ისე 드레페რის აზრი ამის თაობაზედ. ჩვენ გვიგოს რომ ავტორს ვითარცა კაც ასეთის ჭехакуხილით მოუბარს асвободным широкалющимся поток и света и знаний, а связи с могучим глубоким родником общечеловеческой мысли. ზურგი შეუქცევია იმ პოტოკისათვის და იმ родნიკისათვის და არამსთურაში მე გამოუყენებია ყურის არუთხოები мажь рагаазри унах кондэс амистана қалқызэт шегененбул фразепс ту титон мткмельц саჭილოდ ардаунахავს арцис потоки светаи знания арцис родники абшешелаевческая мысли да марто орио де касис наткамс уангаришот брмадгах қолия титко им тел касобриобис азрта цароши им нателისა да цоднис неяварში марто дрепериса да мис мимдеварთა азрий იყოს და სხუისა арависи сиბერეერი საჩვენის ფიქრით უქმისითყვა მისი საგანი არარსებობს და წარმოდგენელიც არის თუ ასია რის მაგნისია კაცმა ეგ უქმე არაფრის მომასწავებელი სრულებითაც არარსებული საგანი იძიოს ან სოფლიო ისტორიაში საზოგადოდ ან საქართველოსაში ცალკე რაც არ არის და არ شودს მე იქნება იმისი ზეбна ტყუილი მოსтенаა წqlისაა და რასაკვირველია ყოველს ნება აქვს როგორც სურს ისე შეიქმნოს თავი ეს კიდევ არაფერი რაც უნდა იყოს sagt reppers mainsi moçneps autori თავის გასამარტლებდა და ჩვენ და გასამტყუნებლად თუმცა ვიმეორებთ მინამ ამას დაგუმართებდეს ავტორმა ჯერ უნდა იკისროს რომ მის მიერქმებულ დიდებული როდნიკი общечеловеческие мысли потоки света и знания мистиц цариელი ფრაზა მისთვის არ არსებობს აქ ვიამბობთ ამ эри сиберис გამო ავტორს კიდევ ხელმოსაჭიდებელი ხავსი აქვს თავის გადასარჩენად საკმე მეორე წინადადებაა დაიცალა ქართველერი ღონისაგან თუ ჯერ კიდევ ახამომდი არ დაუძqiya სრული ინტენსივური ცხოვრება და შეუნახავს თავისი ძალღონე მერმისისათვისაო იзнасил свои силы или же он до сих пор не начинал ещё жить полную интенсивную жизнью изберёг свои силы для будущего აბა ერთი გითხარით ეს збирёг свои силы для будущего რაჭクვაში მოსასწრელი საკითხია ყოლა-ყოლა და ამისტანას საკითხს კი არ მოвелоdit араვისაგან ვინც ამის თანასაკითხს იძლევა და ამრიგად იმას ორი რამ უნდა ძმენად მიღებული ჰქონდეს. ერთი მეორეზედ უფრო საोत्صარი, უფრო საquirველი, რომ სხვა არავს თქვათ რა. ერთი ისა, რომ სრული ინტენსიური ცხოვრება ღონისგან ცლის ერსა, ესე იგი ასუსტებს აუზლურებს და მეორე, არა ინტენსიური ცხოვრება კი ანახვინებს ღონეს მერმისისათვის. და როდესაც მე მოყვანილ სიტყვებს ავტორისას და დაინახავთ რომ თუ ამ სიტყვებში რაიმე ლოგიკაა მის ისაკითხის სწორედ ამ ორგوار რწმენისაგან მომდინარეობს სხვა სათავე არა აქვს მის ისაკითხსა გაგონილა ეს სადმე და ვისგანმე მაშ რაღაზეთ იხოცვენ თავს ევროპელნი სრულის ინტენსიურ ცხოვრებისათვის თუ იგი ღონეს არაჰმატებს და ღონისგან წलीस სულელები მოსული დენ და ჩვენგან ჭქვაესავლად ის არასჯობია ჩვენ ქართველებს მოგვაზონ ინტენსიური ცხოვრება ჩვენსავით თავი არიდონ და ამით ღონე შეინახონ მერმესისათვის. هاي ეს ეს თქვენი ახალი ამბავი. მოდით და ამას ikutinaტრეთ. სრული ინტენსიური ცხოვრება. დღეს ახამომდე გვეგონა რომ ხსნა ერისას სწორედ მაგ ინტენსიური ცხოვრება შეა და თურმე ნუ იყვით დასარჩوبي ფוניკის სწორედ ეგ ინტენსიური ცხოვრება ყოფილია. ღონისგან არ დასლა. ღონის შერჩენახონ ბედნიერება და მაშას ადამე ბედნიერიერი ისა ყოფილა, ვინც ამ ინტენსიური ცხოვრების მაცდურებას არახოლია, მისგან არ გაბრიყვებულა და ღონე შეუნახავს მერმისისათვის. ამაზე ბედნიერი უფრო დათვები დამგლები იყვნენ, რადგან ამათ გუშინდელი დღეს არახსოვთ და მაშას ადამე ადამიანზედ უფრო მეტი ღონე შეუნახავთ მერმისისათვის. დაგოვნილა ასეთი სასაცილოობა, დაგოვნილა ასეთი მოთხრა და გაბიაბრუება ისტორიისა. Хој, поток о света и знанија, хој, роднико, апше мисли, разет гацудрнен зални тквенни, момджадоебни. ინტენსიური ცხოვრება ერთ სადამავადოს სათავეც არის და შედეგის კულტურისა რომელიც 1000 წლებთ შეენebულა აგებულა მართალია კაცობრიობის დაუღალავდა დაუძნებელ ჯაფით გარჯითა დამხneoებით მაგრამ იმისთვის კი არა რომ ღონისაგან დაიცალოს არამედ იმისთვის რომ უფრო გაღოვნierdეს გაძლიერდეს გამოფოლადდეს გამოჯიქდეს არსებობისათვის საჭიდაოდ ამიტომაც კულტურა და მასთან განუყოფელი ინტენსიური ცხოვრება კაცობრიობის ღონისა და სიმკვიდრის ძედაბოძია ქვაკუთხედია იგია თვითონ დაუშროებელი სათავე ღონისა, იგი ღონის ღონია ერისა, თუ ასე ითქმის, იგი ფარია და ხმალი არსებობისათვის ჭიდილში. თუ კულტურა ინტენსიური ცხოვრება ერს არაღוניერებს, არაძლიერებს და პირიქით ღონისაგან ცსლის, ვიღა ოხერი იქნება ინეტროს და თავი გამოიდოს კულტურულ ინტენსიურ ცხოვრებასათვის. ღონე შეინახება მერმისისათვისაო, ანუ გეშებს ავტორი აი ნუღა შეა გასმაპური აღარას ჩამოს რომ კვილები არ გაუცვდეს და მერმისისათვის შეინახოს რა ოხრობისათვის რაა საჭირო რიღას მაქნისია ის შენახული ღონე თუ არ იმავ ინტენსიურ ცხოვრებისათვის თუ ესია ან თვითონ ინტენსიური ცხოვრებისათვის მაქნისია თუ ღონისაგანსლის ერსა ასუსტებს აუზლურებს ეს რა ბაბილონის გოდოლია არ გესმის და იქნება ავტორმა შემდეგ წერილებში აგвихსნას ეხლა კი უსაბუთოთ გილავს ავტორი ჩვენებურ ინტელიგენციას 54 გერცედ, რომ ტყუილად აბნევს აქ საქართველოში მზე თავის ბზყინვალე და სიცოცხლის სასიხარულოს ღივევსო. იგი თითქო არც ათფობს, არც ანათებს და მარტო თვალს ახამხამებსო. რათ არის ეს ეხკითხულობს გულშემატკივარი ავტორი. კაც აქ სული რათ უგუბდება და რატომა ნათელი არ ანათობსო. ბევრიაო ამის მიზეზი და უპირველესი თავი და თავი ის არისო. რომ ახალ ინტელეგენციას თავი შეუკეთनिया, პაწია связь с могучим и глубоким родником общечеловеческой мысли. ჩვენ გვგონია, რომ ავტორები არ უნდა უცხរបოდეს ჩვენებურს ინტელეგენციას, იმისათვის, თუ თავისი ძედა აზრი თავისი მოძfromRGB ღონის შეנახვაზე მართლაც ძამს. აუტორს წერomis magier unda gaharebuda rom chveneburi inteligentsia misi retseptit iktsela am shemtkhvelashi ghone sinakhaws mermis isatvis da amitomats tavi sheuketnia rom katsobriobis intensiurma azrovnebam ghone ar shemua kharjvinos ai sadamde mihqaws katsi utaubolo frazepsa ის თავი და თავის საგანი, რომლის გამოსარკვევადაც აუღია ავტორს კალამი ხელში და რომელიც გამოთქმულია ზემო მოყვანილ რუსულ ციტატაში, აშკარად გვეუბნება, რა განზის პატრონი ყოფილა ჩვენი ავტორი. მას წამებია ჯერისა რომ ერის ხოვრებაში 시베რის თავისი ადგილი აქვს. მეორე ისა რომ ინტენსიური ცხოვრება ერისა ღონის გამომსვლელია და ამაში სადამე დამაუძლებელი. მესამე ისა რომ რომელსაც ersats ინტენსიური ცხოვრება არ ახკონია, ჭქუა უხまりა და ღონე შეუნახავს მერმესისათვის და მაშასაც და მე წინ უნდა იყოს იმერზეთ, რომელიც მისცემია ინტენსიურ ცხოვრებას და ამაობაში ღონისაგანიცლება. ესეც გამოვიდა славиანოფილიების მოძღვრება, მე მე მარტო იგი નાცილი ამოძღვრებისა, რომელიც დიდისა და პატარისაგან სასაცილოდ აგდებული. ამას გვეუბნება კაცი, რომელიც ის ხავს ჩვენებური ინტელეგენციას თავი შეგეკეთნიათ და არ ეწაფებით კაცობრიობის აზრთა ყოვლად შემზლებელ ზqarოსაო. უმეცრებას ის კაცი უგიჟინებს სხას, რომელსაც სრული ინტენსიური ცხოვრება ერის ღონისაგან და დამსლელი ღონია და არა ინტენსიური ცხოვრება კი ღონის შემნახველი. ეხლა აბა ნახეთ სხვა ადგილას იგივე ავტორი იმაუ ინტენსიური ცხოვრებას რაფრაზებით, რა ბუკიტა და ნაღარით აქებ ადიდებს. сильная современность могучий глубокий родник общечеловеческой мысли свободный широколющийся поток света и знания общечеловеческая сокровищница слова и мысли да схани да схани ахла ерти кითხეთ автор сайдамарис қоველიвес туар ინტენსიურ ცხოვრებისგან рам შეხნა ეს ყოვლად შემძლებელი ეხლანდელობა ეს ღონიერი და ღрмаწარო კაცობრიობის აზროვნებისა ეს თავისუფალი და განივრად მომდინარი ნიაღვარი ნათლისა და ცოდნისა ეს კაცობრიობის საLARო სიტყვისა და აზრისა თუ არ ინტენსიურად ცხოვრობამ ნუ თუ ყოველივე ეს ერთად და თითოეული ცალკე უთყუარი ნიშანი და მაგალითი არ არის სრულის ინტენსიური ცხოვრებისა თუ ესეა ამის თქმელს განაღაშეე ძლო ბოლოს ეს ეკითხნა Рузинский народ стар или износил свои силы или он до сих пор не начинал ещё жизнь полную интенсивной жизнью и сберёг свои силы для будущего Оршиерти интенсивური ცხოვრება ანღონია ანღონისაგან დამსლელი რომელი ერთი დაუჯეროთ ავტორსა აქ ბეური ლაპარაკი საცირო არ არის ან ზემოხსენებული ხებადიდება სუდუბრალო ფრაზებია მწერი სასაყენებლად ან ეს უკანასკნელი ლათაია და მოყანილია トゥერთიცა და მეორის მართლაც არიელი ფრაზები არ არის და აზრი რა მაქვს ზნელად დასაჯერებელია რომ ერთისა და იმავე კაცისაგან იყოს ნათქვამი ეხლა ჩვენ ხომ ვიცით რა ღrma აზრი და საგანი ხონია ავტორის როცა თავის წერილებისათვის ხელი მოიuqnia საგანი როგორც ხედავთ ურიგო არ არის რადგანაც აქედამ ერთი კარგი რჩევა გამოდის ვერ იდნეთ ინტენსიურ ცხოვრების ერთი ათასიო და წელიწადი კიდევ და ამით ღონე შეგვენახება უფრო შორეულ meromorphic-ისათვის datu es ghonis shenakhva kargia chvens shemdegtats wanderdzot esevech gua i khmaron imatad zurgi reaktsion intensiv urchkhorebas da amit ghone sheinakhon mermis isatvis da egre ertish taomavloba meores mikhues kveqnis dasasrulamde akhla daejjinets da ikitkhaut eg ghone raga eshmakatunda ersa tu qovoltvis zandukshi shenakhuli ekneba o amisi ki ra mogaxsenot kholo akhla ki advilad gasagebia velurni erni ratu ptrkhian rogorze chirs ინტენსიურ ცხოვრებას. თურმე ნუ იყვით, არიხარჯებიან და ღონეს ინახავენ მერმისისათვის. მეტი ჭუვაგა გინდათ, რომ სწორედ ამ ჭუვაზე გვივლია ჩვენს. ამას ავტორის სტილობს თავის წელში დაამტკიცოს. ეს ახალი მეცნიერება დღესაკამომდე არავინიცოდა და მადლობა ღმერთს, სევერნი ვესტიკმა ქვეყანაში ატყობინა ჩვენის ავტორის მეშვეობით. Раткваунда инглиси сафрангети германия да ертоб მთელი европа თავს დაანებებს ინტენსიურ ცხოვრებას და ღონე შეინახავს მერმისისათვის ჩვენებура და ქართველура და მაგრამ ვაი თუ გვიანღა იყოს ევროპისათვის ეს ახლად ნაполне წამალი ღონის შენახვისა ყოველივე ესეც საკმაოდ საფუძს გვაძლევს ამაზეს გაგეთავებინა ჩვენი საუბარი ვინც ისტორიაში იმას ეძებს აცა ვინ არ მიეცა ინტენსიურ ცხოვრებას და amid ღონე შეინახა მერმისისათვისაო იმასთან laparaki media. მაგრამ ჩვენ მაინც ამით არ ვათავებთ ჩვენს საუბარსა, იმიტომ რომ ერთს ადგილას 53 გვერდზედ. ავტორი ამბობს, მე იმის თანამხარეს ქართულთა ცხოვრებისას უნდა შევეხო, რომელსაც ჯერ არავინ შეხებია ქართულ ლიტერატურაში და ამაში პირველობა მე შემხდებო. მოდით და წquirrelი ნუ აღეშლებად ბოლომდე მიყვეთ ავტორსა. შემდეგში გავсинჯავთ რაგზით, რა ინტენსიურ წოდნით, ერთის სიტყვით რა საგზლით უვლია. ავტორს თავის ძირეულ და თავდათავ საგნამდე მისაღწევად და რა საკويرველებანი აღმოუჩენია გზა და გზა სოფლიო ისტორიისათვის საზოგადოდ და ჩვენთვისაც ძალკე. ნაცილი მეორე შენ ნახეთ რომ ავტორმა პისმაა გრუზი სამ თავლდათავ საგნაც წინ დაიყენა შეგვატყობინოს დაბერდა საქართველოს ერი და დაიცალა ღონისაგან თუ ჯერ ახამომდე არ დაუუძqiya სრული ინტენსიური ცხოვრება და თავისი ძალღონი შეუნახავს მერმისისათვის რა პასუხს მისცემს ავტორი ამ საკითხს ამაზედ ბოლოს ვიტყვით ჯერ მოვიკვლიოთ რა სამწნო მეთოდით მიხმართა თავის აღირებულ საგნის გამრკველასა თვითონ ავტორი ამაზე დაરસამბობს პირდაპირ არც საჭირო იყო თვითონ წერილები ავტორის ამ შემთხვევაში ისათვის მოდივნახია თუნდეგეც არ იყოს რა કે ავტორი უკიჟინებს ჩვენს ლიტერატურას არიწის რა არის შედარებითი მეთოდი კვლევისაო შეравниწილენი მეთოდი და კრიტიკით აღშეხებია საქართველოს ისტორიასო უნდა ვიგულისხმოთ რომ თვითონ ამისი მოკიჟინი ავტორი ამ მეთოდს და ამ კრიტიკას იხმარებს ძალიანაც ვწუხვართ, რომ კარგახანს თავი უნდა დავანებოთ ავტორსა და შეუდგეთ იმის ახსნას, თუ რის მომასწავებელია შედარებითი მეთოდი და რასანიშნავს. ეს საჭიროა იმისათვის, რომ გავიგოთ, რის არწოდნო უკიჟინებია ავტორს ჩვენის ლიტერატურისათვის. ესე იგი, არ მოუტkhovნია ჩვენგან, რომ იგივე მოსთხოვოთ თვითონ მას, რადგანაც როგორც ეთყობა, იგი ამ მეთოდისათვის თავგამოდებულია და თავгадаდებული. რა თქმა უნდა, ورცლად ამის ახსნას ვერ გამოუდგებით, რადგანაც ამისათვის არც ძროა და არც ადგილი პატარა გაზეთში. ამის ახსნას ჯონ სტუარტ მილმა რამდენიმე დაბეჭდილი თაბახი მოანდომა თავისი სახელოვნ khánსულებაში, რომელსაც სისტემა ლოგიკისა ჰქვიან. ამჟამად ჩვენთვის საკმოოა მარტო თავი და თავი ზარღვი gaugot ამ მეთოდსა. ისიც იმ საგნების მიხედვით, რომელიც ერთად ყრებულად შეადგენენ ისტორიას მთელის მისის ورცელის მნიშვნელობითა. რა თქმა უნდა, აქაც ისევ არ გადაურჩებით, რომ სიტუა არ გაგვიბრძელდეს. თვითონ საგანია ის თანრთული და მრავალფესვშტოიანი, თუმცა ჩვენი სურვილი კი არო მარტო დედაჟარქს მეთოდისას მივაგნოთ და სხვას ყოველს მის მეტ ნაკლებობას და გარემოცულობას გასაუქციოთ. ჩვენცinotve bodhisvihkhdit jer chvenis pirdapiris sagnidam gadapkhovisatvis da mere imisatvis rom ak izululevulne viknebit bevri imis tanas sitqvebi kartuli tu utsqo vikhmarot romeltats jer adgeli ar da ujeriats chven senashi terminebis ukholoba am shemtkhovashi metis metat abrgoleskatsa da imis garda rom azneleps gagebas natkhamisas sitqsasats zalauneburad agzeles titon enasats ajreleps amdzimeps ეს საჭრილება და დამძიმება არ უხდება არც წერასა არც ლაპარაკსა და ამიტომაც როგორც საკითხავად ისეც სასმელად მოსაწყენია. ჩვენი ნუგეში ამ შემთხვევაში ის არის, რომ ვინც სიტყვაში აზრს ეძებს და არამარტო გართობასა და სიამოვნებას, ის არ შეуშინდება მოწენასა და გაირჯება ძალაუნებური სიმძიმეენისა აიტანოს აზრის გაგების სურვილით. არის იმის თანა სფერა საცოდნელისა თუ საცნაურისა, სადაც მჭრელი და გამომძიებელი გონება ადამიანისა თავგამოდებული იბრძვის, შეიጥოს სურვილი, გაიგოს, აიხსნას უტყუარად და შეუწთომლად, მაგრამ ამისათვის ვერავითარს გარეგან საბუც ვერ პოულობს დასაბჯენად და ფეხის მოსაკიდებლად. ამის თანა სფერა საცოდნელისა თუ საცნაურისა ყოველმსნერებაში არის და სხვათა შორის ისტორიაშიც. ისტორიაში ექსფერა პირველ ყოფილი, პირველ დაწקבილი მდგომარეობა თითოეულის ერისა და აქედამ თელის კაცობრიობისაც. ეს მდგომარეობა იმ ხანას ეკუთვნის, რომელსაც ისტორიის წინა ყოფილს დროს ეძახიან, ესე იგი იმ დროს, რომლის ხსოვნა არა აქვს ისტორიასა და მოუსვენარი სოდნის ხარბიგონება ადამიანისა ਕਿਸასtildeობს, რაც ისტორიას არ დაუხსნებია, იგი თითონ გვიამბოს, გვაცოდინოს, საიდან და როგორაო, იკითხავენ. მართლაცა საიდამ და როგორ მაშინ როდესაც არავითარი პირდაპირი მტხვრობელი არავითარი წერილობითი მოწმობა არ არსებობს პროგრესიო ამბობს ფილოსოფოსი ბეკონი არის გაუთავებელი შორს გადგმა არ შესაძლებლის საზღურების საო მართლაც არის ვისეგונה რომ შესაძლებელია უშველებელ მანძილზე კაცი კაც გამოელაპარაკოს თვალის დახამხამების უმალ ვისეგונה რომ შესაძლოა ორთხომას სახელისოდენ ვაგონები გააქან გამოაქანოს გაჭენებული ხენზედ უფროს ზრაფად დრეს ყველა ეს არის და ამ სახით საზღვარი არ შესაძლებელისა ამაების შესახებ წინად ახლომ მდგარი დღეს შორს გადადგმულია ანუ უკეთებს თქვა საზღვარმა შესაძლებლისამ ადგილი გადაინასკლა და შორს გაიცია ასევე არ შესაძლებელი შეძლო ადამიანის გონებამ როცა შეუდგა მის გამოძიებას და გაგებას თუ რამ დგომარეობაში იყო კაცობრიობა საზოგადოდ ამ თითოეული ერიცალკე იმ დროს რომელიც ისტორიას არ დაუხსომებია, ან თვალი არ შეუსვრია. აქ ის მდგომარეობა იგულისხმება, რასაც ცივილიზაციას ეძახიან. ცივილიზაცია ანუ წარმატებულობა ადამიანისა მიზეზი კი არის არამედ შედეგია ყოველ იმ ძალღონისა, რომelnis ერთად კრებულად მოქმედობენ კაცობრიობაში საზოგადოდ და თითოეულ ერშიცალკე. ამგვars ძალღონის სოციალურ ძალღონეს ეძახიან სოდნა გონებრივი და ზნეობრივი აღმატებულობა, ბეწვლობის სიმდრის მეტნაკლებობა, რწმუნება იმ საგნების მიმართ, რომელიც ადამიანისათვის უდიდესად მისაჩნევია, მართლმობა, წესწqbილება, ოჯახებური, საზოგადოებური, სამოხალახო კანონები, ჩვეულებანი, ზნехаსიათი და სხვა, ამის თანა სულ ერთად და ერთ ძროს მოქმედნი ხმლიან იმას რასაც რომის სამეთროის მდგომარეობას ერისას თუ კაცობრიობისას ეძახიან, ანუ ცივილიზაციის თავისის მეტ ნაკლებობით. ყოველივე ეს თუ ისტორიის წინა თაობის დროს ავიღებთ, ცხრა კლიტით დაケტილისალაროა და გასაღების ზღვაშია გადაგდებული. ადამიანის გონება მაინც იპოვა ეს გასაღები და ამსალაროს კარი გავიღო ცოტათ თუ ბევრად. ეს გასაღები ზოგში იგი амბებია, რაც ადამიანს დაუხსომებია ზღაპრულად. ეს ზღაპარ ნარევნი ამბები თკმულობანი რა თქმა უნდა მოწმად და საბუთად მოსატანინი არ ありენ რომელი სამი ყოფილის საქმისა ამ ხრით იგინი ძალიან ცოტად დასაჯერნი და სანდონი არიან მაგრამ აღშيرة ამისთან ამბებში ვポーულობთ ბევრს მართალს აღწერას ზნეchooserებისას სასაფლაוני და სამარხი ناشтні აკლდამებსა და კუბოებში ძველის ძველის ძროებისანი ესეც მეცნიერებამ გამოიღენა იმ ცხრა კლიტით დაკეტილის გასაღებად Титон эна адамიანისა მისი სიტყويرება მთელი ხელთუკმელი ისტორია ერისაცალკე და კაცობრიობისა საზოგადოდ ეთნოლოგიური აღწერა კაცთა ნათესავისა ყოვლისცალკე თესლისამთელ ზედამიწის ზურგზედ ბევრს რასმე მოგვითხრობს მასზედ თუ ვინ და რა საიდან წამოсуლა როგორ უვლია და სადამდე მისულა რამოდენადაც ზედმიწემulit გამოიუკლევთ ენას, მითოლოგიას, ზნეჩვეულებას, სარწმუნოებას, არქეოლოგიურსა თუ ეთნოლოგიურს, ნაშცსა და ყალსა, იმოდენად ძლიერობთმუნდებით, რომ აზრი დღევანდელი ველურის კაცისა იმდგომარეობა შეია, როგორც პირველ დაწყებითი სადედე შემდეგისა. ამაე დროს დავინახავთ, რომ განათლებული კაცის ჭқуას დღესაც საკმაოდ აჩნევია ყვალი ნიშანი იმ წინანდელი სამგონარეოებისა, რომლის მიხედვით ველური კაცი წარმოადგენს სულ უმცਿਰეს და განათლებული კაცი სულ უდიდეს პროგრესსა. ყოველ ამაეფში ენა, როგორც გასაღები დაკეტილი საყელოზედ უпроშშემძლებელია და ყოველზედ სანდო მოწამეა ცივილიზაციის ისტორიისათვის, რადგანაც უფროს ერთ შემთხვევაში ერთობაენისა მოასწავებს ერთობას კულტურისას. მაგალითები. გამოცნობილია, რომ რამდენადაც მეურია საერთო სახელები ენაში და ახლოა ერთმანეთთან მათი მნიშვნელობა, იმ ოდენად შესაძლოა გამოარკვიოთ ძോധნა ეპოქისა. ენის მკვლევარი მეცნიერება, ფილოლოგია და ამიტომაც მართალს ამბობენ, რომ ფილოლოგია და ისტორია მხარდამხარდადიან, ერთმანეთს შველიან, რადგანაც ხოვრება ერისა გადაშლილია გამომზევებულია მის ენაში, რომელიც უტყუარი სარკია ყოვლის მისის თავgadasავლისა და ყოფაცხოვრების ცვალებადობისაო. აკადემიშ შანს ენის გამოკვლევა რა დიდი ღონია ადამიანის გონებისათვის და ფილოლოგია როგორც ენის მკვლوارი მეცნიერება რა სამსახურს უწევს ისტორიასა მის წინადროთა ახსადგენად და საცნობელად ეს ღონე გამოიჩინა ფილოლოგიამ უფრო მაშინ როცა ადამიანის გონებამ მიაგნო ერთგვარს გზასკვლევისას რომელსაც шеდარებითი მეთოდი ჰქვია ამ მეთოდმა სიფთხილითა და სწოდნით ხმარებულმა ისეთი უთყუარობა, ისეთი ზედმიწოვნულობა აღმოიჩინა, ისეთი სახელი დაიგდო, რომ არ არის მეცნიერება, რომელიც საცასაჭიროა ამ მეთოდს არ ახმარავდეს. ამ მეთოდით ბევრს წვდიათსა და ბნელს ნათელი მოეფინა, ბევრი დაფარული გამომზევდა. ამიტომაც ამបobs ერთი მეცნიერი, რომ შედარებითი მეთოდი ერთი უდიდესი ძლევა მოსილობაა გონებითათ ჩვენის საუკუნისაო. მის სიტყვით ამ მეთოდმა იმისთანა გზა გაგვიჭრა, რომლის შემძლობითაც დღეს შესაძლოა თლად და უეჭოთ დავწმუნდეთ იქ, საცა უ წინ მარტო ამოცანებით და ეჭვით laparaki იყო. ამ მეთოდმა მოგცაო ამობს იგი, ღონე და სახსარი შინაგანის საბუტებით დავამტკიცოთ უბრალოდ ხადა და უტყუარად ის, რასაც გარეგანი საბუტები არ აქვსო. პირველი, რომელმაც ეს მეთოდი ისვილა, ფრიმანის ციტვით არის ფილოლოგია და მას ახეთ ფილოლოგია, ანუ უკეთეს ვთქვათ, შედარებითი ფილოლოგია, ისეც მაგარ საფუძველს დაებჯინა, რომ ვერაძალი ვეღარ შეარყევსო. თუმცა იმხანისა, რომელსაც შედარებით ფილოლოგიამ თავისი ნესტარი გაუბნია, არავითარი წერილობითი მოწმობა არ დარჩენილა. არავითარი პირდაპირი გეში, მაგრამ ამბობს იგივე ფრიმანი, საბუთები შედარებითი ფილოლოგიისა უფრო საიმედონი არიან, ვიდრე ბევრი რამ იგი, რასაც იძლევა წერილობითი ნაშთი ისტორიისაო. ამგვით ჩვენ იმისთან ამბებს ვწნობულობთო, რომელს შესახებ შეუძლებელია გარეგანი საბუთი, მაგრამ შინაგანის საბუთი კი, რა კი ერთხელ ნაპოვნია და დადგენილი, შეურყეველია და ყოველს ეჩს უკარგავს ადამიანსao. ეს ჩვენი ნაკომი, თუმცა გეუბნებარ ის მომასწავებელია და რა ღირსების შედარებითი მეთოდი, მაგრამ ჯერ კიდევ საკმაოდ არახსნის, თვითონ მეთოდი რაში მდგომარეობს. ток, видря ямас ахцнилит упро шедаребити филологию ахсанет, марто имис твис, ром твит методис ахсна гавиадვილოთ, имитом ром схва самესт невросфероში ეს მეთოდი ისე საკუთრად მარტივად და შეურევნელად დასანახი არ არის, როგორც ფილოლოგიაში. თითონ სიტყვა შედარება ცოტა თუ ბევრად გამწნებს, რა უნდა ვიგულისხმოთ, როცა ვამბობ შედარებითი მეთოდი შედარება იმ მოქმედებას გონებისას ხდიან, როცა ორს, ანუ რამდენ სამეს საგანს ერთმანეთს წაუყენებს, დაუპირისპირებს, რომ აღმოჩნდეს რა შეაქტ მზგავსება, ერთიანობა და რაში სხვაობა და სხანაიროობა. შედარების საგანს შესაძლოა რამდენიმე სხვადასხვააირიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი სore drumtvat sitq'a shedareba sruliad ar ukhdeba sruliad ar sheephereba imguarskvlevasa sagnisas romelsats am sitq'it hatq's mesniereba q'olaenebs ეს გвариკვლევა შედარება კი არის. სწორედ ის არის, რომ კაცი ყვალში ჩაუდგეს რომელსაც საგანს ან მოვლენას რომ ამ სათავიდან ბოლომდე ჩამოხყვეს. თუ სათავე ვიცით და ბოლო არა, ან ბოლოდან სათავემდე ახყვეს, თუ ბოლო ვიცით და სათავე არა, და ამისათვის კიbet გაიხადოს ყოველივე შემთხვევა, ყოველივე დრო, ყოველივე ადგილი, სადაც კი ან საგანს, ან მოვლენას თავი გამოუჩენია. ვთქვათ, შეკუდა ქართული ბავშური სიტყვა აჩუა. საიდამaris ეს სიტყვა, რის მომასწავებელია დანიშნავს თუ არა, რასაც ბავშვი ამ სიტყვის ასახელებს. ჩვენს ენაში ამ სიტყვის ასახსნელს ვერაფერს ვიპოვნით. თუ ყოველში ჩაუდგებით და სწოენებს ამ განზрахვით მოучხრეთ, დავინახავთ რომ სანსკრიტულად აჩვაზენდურად ასპა, ლათინურად აჩუს, ირლანდიურად ეჩ, ლიტოურად აზვა ცხენს არის ნიშნავს და ყველა ნიმში შედა და ნათლად ჩვენებური აჩუა. ცხადი არის, ახლა არის ნაშთია და საინანე წარმომავალია ეს სიტყვა აჩუა, რომელსაც დღეს ჩვენში მარტო ბავში ხმარობს, ან ბავშვისათვის ხმარობთ ცხენის მაგIER. რა თქმა უნდა, ეს ამბავი ასე ცალკე, ასე უბლ და მარტო დაღებული იმოდენად არ არის რა, რომ კაცმა მის და მიხედვით რაიმე გადაцვეთილი აზრი შეაგინოს ან ერთაშთა მომავლობასთან ანათესაობაზე, ან რაიმე מחლობელობაზე. холо ყოველივე ამისთანა ამბავი салკე თუსхваბთან ერთად ისტორიის მკვლავისათვის ანგარიშ გასაწევია იმოდენად რამოდენადაც იგი ანიშნებს ზეთ გავლენას დამოკიდებულებას ertmanetze-ს სხვადასხვა ერებისას რომelnitz რაკი ამისთანა საბუთია უეჭველია ertmanetz ओdezgaz შეხwebdriveran ისტორიის გზაზე და ისეთу асе примани упро диц авалас аздлевс ამისтана амбавса თუმცა зоги ertne ямаши уцилобелат бевс арасутмобен аммецнийерс რიმას მოხსნას მაგალითად სიტყვა ميل مولारे რუსული مولат და ამბობს რომ Erdgbar enebish gubshi qelganis tavda pirveli ziri sitqisa ismis zogan utsvelat da zogan sluilabit im mohkmedebis aghsanishnavat romelsats fqua khuiano აქედან წარმომდგარია თვით წისქვილის სახელითაო ამ სხვადასხვა ერთმანეთზე იმოდენად დაშორებულ ენებში, რომ ერთის მეორისაგან შემოღება რისამეს საზოგადო და სიტყვისად салკეთ ყოველაც შეუძლებელია ისტორიული საბუთით კაცმა წარმოიდგინოსო. ნუ თუ ეს ამბავი შემთხვევას უნდა მიეწეროს და არა იმას, რომ ეს სხვადასხვა ენები ოდესღაც ერთიデイგივე ენა ყופილაო. შეიძლება რომელ მამეცალკე ერთმა ცალკე თავის გნით მოიგონოს ხელობა ფქისა მაგრამ რომამ მოქმედებას ერთი და იგივე სახელი დაარქواس ერთმანეთზე დამოუკიდებლად ეს კი ყოვლაც შეუძლებელია თუ ესეა როცა სახეში გვაქვს მარტო ერთი ცალკე სიტყვა რაღა ერთვის машин როცა ამის თანამგავსებით სხვა მეორე სიტყვაც აღმოჩნდება სხვადასხვა ერთმანეთზე დაშორებულ ენებში როცა ამისტანას საბუთები წიმგდება შეუძლებელია გასმა ის დასკნო არ გამოიყვანოს რომ ყველა ამგვარად შედარებული ენები ოდესღაც ერთი და იგივე ყოფილა და ერნი რომელნის ამენებს ლაპარაკობენ ერთისა და იმავე შეთავამოლობისაო ხოლო განაწილებულან და გაღრილან მას შემდეგ როცა უკვე ერთობაში მიუღწეviat იმ ცივილიზაციის ხარის ხამდე რომ წისქვილის ხმარებას სოდნიათო ამបobs ბოლოს ფრიმანი აი როგორ შველის შედარებითი ფილოლოგია ისტორიას ან მაგალითად ავიღოთ ჩვენი შეეულება რომელიც გვიშლის რომ მონაკვეთი ფრჩხილი ან თმა არ გადავაგდოთ ცუდუბრალოდ და გვალებს უსათუოდ ცეცხში დავსვათ ან მიწაში ჩავფლათ სად არის ამისი მიზეზი სათავე რის მომასწავებელია ეს შეეულება აშკარაა აქ რაღაც მიზეზს დაუდგენიე შეეულება და რა მიზეზს ეს კი აღარ დაგხسومებია რომ მოვჩhandleClick ყოველს დროს ყოველს ადგილას ყოველ შემთხვევაში საცაკი დედამიწის ზურგზე ამჩეულებას თავი უჩენია ვნახავთ რომ ეგ ჩეულება ერთნაირ წმენისაგან არის წარმომდგარი უძინ ჟერებიათ რომ ადამიანის ყუთნის რასმე საცმელს სამოსელს ნაკვეც ფჭხილს თმას და სხვა ამისთანას განუწყვეტელი კავშირი და დამოკიდებულება აქვს პატრონთან მანქანას როცა პატრონი ერთგან არის და მისი ყუთნილი მეორეგან თუნდა ძალიან შორსაც ამის საبوطს დღესაც ხედავთ, როცა ჩვენა ბურს მკითხავებს აკითხივნებენ ხოლმე, ან ბეთს შეაკრავინებენ და გაახსნევინებენ მარტო იმით, რომ ხელსახოძზე აკითხივნებენ, ან ხელსახოს შეალოცვინებენ იმკაცისას, რომელიც მკითხავზე შორს არის. ამ რწმენის პირდაპირი შედეგი ის არის, რომ რასაც ადამიანის ხუთილ შეамთხევთ, ის პატრონსაც შეემთხება. რადგანაც ასია შესაძლოა პატრონის მონაკვეთისას მონარქენისას ან ყუთნილისას ჯアドრამ გაუკეთონ, ბედი შეუკრანდა ბოროტი შე ამთხიონ. ამის შეშით ყოლა თავისას უფთხილდება, რომ უალაგო ალაგას არადარჩეს რა, თორემ მაउने სული ან ამტერი ვინმე იპოვნის, მოაჯადოვებს და ახედამ ჯアド პატრონს ეცევა. quelgan satsaki eshouleba ithvalthvaleba magalithebr avstraliis polineziis guineis khalkshi nakhavt rom shishitath rtian dgesats chvens qutnuls ras me jadu ar gauketon da ikidan chven ar gadmogvedoso ratkma unda rom tu es shishi ase moqmedebs mashin rosa laparak'i imis tanakutnuleba zia romelic adamianis nats'l sar sheadgens magalithebr khelsakhotsi da sqva amis tana mashin rag'a unda itk'os rosa qutnuli monak'veti nats'ilia adamianisa rogorc'a pchkhili da tma ძველის ძველს სპარსებს მთელი წესი და რიგი აკუნდათ დანიშნული მონაკვეთის ფჭირისა დათ მის მიწაში დასამარხად რომ მაოვნესულებმა არ შეямთქვიონ რა მათ გამო პატრონსა შორს რაც წავიდეთ დღესაც ევროპაში ერიდებია ფჭირისა დათ მის გადაყრას ამავე შეშით გერმანიის ხელખી დღესაც თურმე ყმაწულის დაბადების დღემ ნათლობამდეს სახლიდან არაფერს გააცემინებს რომ გაცემულს არავინ შეულოცოს და იმის გამო ბავშ ბედია შეეკრას ეს მაგალითი სულ სხვა სფერის მოვლენ Ident განმოღებული, თქოე უნდა შედარებულ ერთანათესაობის და ერთობის მომასწავებელი არ არის. იგი მარტო იმას გვაუწקסს რომ ადამიანის გონებას ყველგან ერთისა და იმავე გზithულია თავის წარმادتების გზაზეთ. ერთნაირის შიშსა და საფრთხეს, ერთნაირი წამალი მოხოლია და ერთნაირ მიზეს ერთნაირად გაदुხריה, ერთნაირად გაუტაცნია გონება. გარდა ამისა, ეს მაგალითი შუქსახფენს იმцვდიაცა, რომელიც დღეს გარსახვევია ჩვენგან მოყვალშქეულებას. უშველის აღბადგინოთ ის ეხლა დავიწყებული აზრიჩეულებისა, რომელიც ოდესღაც ასულდგמרებდა თვითონ ქეულებას. ამ გზით იგი ხელს უწყობს გაგებას და ახსნას ექსლანდელისას რომელიც თუმცა შერჩენია ცხოვრების მაგრამ არც თავი უჩანს არც ბოლო და სასაცილოდღა ასაგდები გახდომია მაშინ როდესაც ერთ დროს თავისი შესაძqnarებელი მიზეზი ქონია და მაშასადამე საპატიო ყოფილა ისტორია სხვა რა თუ არ გამურკველა თუ არ ახსნა აწმყოსი царსულისგან აშკარად ამith ვერა მოutcnowთ მთელი და რთული მნიშვნელობა შედარებითის მეთოდისა. ჩვენ შეგვეძლო ამ მეთოდის მაგალითები მოგვეყვანა სხვა მეცნიერები დამაც. მაგალითებ შედარებითის მითოლოგიიიდან, შედარებითის პოლიტიკიდან და სხვა ამistantიდან, რომელიც ერთად შველიან ისტორიას მის ქვემდებარე საძიებელში, მაგრამ ეს შორსაც aiguëანდა. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ რაცაც ვთქვით, ისიც საკმაოა დედაძარხს ამ მეთოდისას კაცმა მიაგნოს. ამაზე მეტი სურვილი არც ჩვენა გქონია. თუ მართლა ამ წინა თკმულმა ეს დედაძარგვი მეთოდისა გააუწღა, ჩვენ ხელთა გვექნება სასწორი განკითხვისა. როცა ამ სასწორზე დავაყენებთ ავტორს პისმა აгруზიისას ტიტოეულ ძალკე შემთხვევაში, მაშინ გავიგებთ ეს შედარებითი მეთოდი მის ხელთ ამბად გაგონილი ახალ მოდური ფრაზაა მტვrisa და ბუხის ასაყენებლად თუ მართლა მის მიერ შეთვისებული გზაა კლევისა. ავტორმო უკიჟინა არცოდნა ამ მეთოდისა ჩვენს ლიტერატურას ეს იქნება მართალის იყოს ხოლო კაცი როცა მეორე სუკიჟინებს შენს საქმე არიციო და თვითონ კიდევს ხელს ისევე როგორც დაწუნებული კაცი მაშინ მოკიჟინი ან სუდუბრალო ბაქია ან თვითონაც არიცის რა სამბობს მე-19 საუკუნე ესეც პირველი დღე მე-20 საუკუნისა ამ ახალ საუკუნეს ჯერ არა ეთქმის რა გარდა იმისა რომ შემოვდგი ფეხი გწალობデ ღმერთიო სარსულ მასაუკუნემ, რომელმაც დღეს გზადატახტი თავისი დაუთმო ახალს საუკუნესა, ბევრი რამ შეზინა ქვეყნიერობას, რაც ამ საუკუნეში მეცნიერებამ გასაოლი მოახтына, რაც განათლებულ ქვეყნების ადამიან მასახელი და დიდება მოიპოვა, თuels დანარჩენს 18 საუკუნეს ერთად არ უნახავს. რა თქმა უნდა, რომ ძინას აუგუნეთაც არმოქმედნათ არც ეს 19ე საუკუნეი იქნებოდა ასეა ყფიერი, რადგანაც რაც გინდათ თქვან, ძინას აუგუნენის თესდნენ და სახელ და დიდება მე-19ე საუკუნისა ის არის, რომ უხვი მოსავალი მოგცა, ნათესისა იმოდენად უხვი, რომ მოулოდნელი იყო ჩვენთა ძინაბართათვის. ბეკონმა ინგლისის ფილოსოფოსს მას თქვა რომ პროგრესი კაცობრიობისა სხვა არ არის რა გარდა იმისა რომ დღიდან დღემდე განზე გადადგმულ იქნას საზღვარი შეუძლებელი sao ამ თვალს რომ შეხედოს კაცმა ამ 19 საუკუნის ზღვაძლს მართლა რომ საquirველება რაც შეუძლებლად მიაჩნდათ ჩვენთა мамаパパთა დღეს შესაძლებელი გახდა 19 საუკუნის წყალობით manzili romelis dgesakamunde iqo swada swa kweqnebs choris rkinis gzebma telegrafebma da telefonebma titkmis mospes dostakrobama da mkurnalobam ikamde miaqzia rom socskal adameiani sagebulebashititkmis gamouchnobid da daunakhavi gaussorebeli sheouketebeli agara aris ra dges socskal adameiani shigneulobas ise xedaven ise itvalisineben titko garet gamotanilisi saganiao ბევრ სჭირს, რომელიც დღესაც ამუნდე მუსრსავლებდა ქვეყნიერობას, წამალი უპოვეს და ლამის ის სიცოცხლის ელექსირიც კი იპოვონ, რომელსაც ასე გულმოდგინებით ეძიებდა და ეძიებს ყოვლად მძਲੇვიგონება ადამიანისა. მეცნიერება უკვე წააწყდა სახსარს მოხუცებულობისاგან განახლებისათვის და ვინც ის იქნება მალეც მოესწრად, რომ ამ გზაზედაც მეცნიერებამ თავის სასწაულთ მოქმედავა გამოიჩინოს. ადამიანი გამოკეთდა აზრით, ფიქრით, ქონებით, გონებით და ზნეობით. სიმディდრემ გონებითმა, ზნეობითმა და ქონებითმა იმ სიმაღლემდე მიაღწია, რომ სიზმრადაც არზმანებიათ წინანდელსა უკუნეებს. ერთოპ კაცობრიობისა სიკეთემ აიწია, წეწვა გლეჯამ ერთმარეთძე მისევამ, ერთა ერთმარეთძემ ეხლამდელმა ომმა ინგლისისამ და ტრანსვალიისამ სხვასაღარ ვიტყვით. ცხადი მაგალითი გვიჩვენა, რომ კაცობრიობა თაკილობს ძლიერისაგან უძლურზე ზედმისებას, თავდასხმას და ამისთანა უსამართლო მოქმედებას თავის სამართლიანს ძავშსასდეს, წრომისას და რისხვისას. він мус тлис ყოველი სიმ სიკეთის რომელიც 19 ე საუკუნე შეზინა კაცობრიობას ერთი დიდი და სახელოვანი საქმე 19 ე საუკუნისა შეფათショრის ის არის რომ მაგარს საფუძვალზე დააყენა და ფთა გააშლევინა იმ კაცთ მოყარულს მოზღრებას რომ ყოველი ადამიანი რა წოდებათა კიმის საფეგურზე დაც გინ დიდგეს მაინც ადამიანი და ვითარცა ადამიანი ყოველს თან თანასწორი თანასწორად შესაწყნარებელი და გულ შეტקיვარი მართალია მოძღვრების დასაბამი დიდის ხნისაგან მოდის მაგრამ ამ საუკუნემ ეს მოძღვრება განாதிდა გააზリエრა გააფართოვა და დააუძრა მეცნიერული საბუთი ღარიბთა და უძლურთა სამწეო მოძღვrobat გარდააქცია ამ 19 საუკუნემ სოციალურისწობილების იდეალად გამოსახა gaukmeba ქონებისა და შემოსავლის მეტნაკლებად განაწილებისა ადამიანთა შორის gaukmeba ყოვლის კლასობრივი ბატონობისა და შეძლებისამებ ყოვლის კლასობრივი სხვადასხვაობისა ხერხზე წამოყენება და ხელშეწყობა გამრჯოლ და შრომელ კლასებისა წარსამადგენლად. ამ გზაზე წინასაუკუნეებს ერთად იმოდენ არაუკნიათრა, რაც ამ 19-ე საუკუნემ ხმნა თვის და პატივის მოსახსენებლად. ერთისითქით რასაც კი თქვენ და გარეშე მოთხალს და ყურს მოხკრავთ, ყველგან წარმატება და წინსვლა. მართალია, შექსპირისა არ იყოს, ქვეყნიერობაში კიდევ ბევრი რამ არის, რომელიც სიზმრადაც არ მოზმანებიათ, ეხლანდელメც ნიერთ, მაგრამ რაც დღემდე იქмна, ისიც დიდი ძლევამოსილობა ადამიანის მწრელის გონებისა და აქ ღვაწლდადებული იგი საუკუნია, რომელმაც გუშინ გზადაულოცა ახალს საუკუნეს. ეხლა შენიci და შენმა ძალღონемаო. კიდევ ვიტყვით цар სულმასაოკუნემ თავისის მხრით ბევრი კეთილი შეზინა ადამიანს ხოლო საკითხავია ეს არის დღეს უფრო ბედნიერია კაცი თუ არა ამოდენა სიკეთით გარემოცული და ასე წარმატებული მსེდნიერებით გაღონიერებული და გაძლიერებული არა გוניა არცალია დღეს ადამიანი ერთობ ღარიبية თუმđiდარი უფრო უკეთ არის მოწყობილი უფრო მეტად მოსახერხებელია მისთვისაცაც დაცამოსვლა ქვეყნიერობასთან გამოხმაურება ქვეყნიერობასთან ურთიერთობის გაწევა დღეს ადამიანი უფრო უკეთ იცო ამს იხურავს უკეთ შჭამს და სვამს მაგრამ ბედნიერება კი შორს არის Дрез ღარიბსა და მდიდარშორის, ზლიერსა და უძლურშორის უფრო დიდი ზღარი არის, ვიდრე ოდესმე ყოფილა. და აქ არის იგი სიმწوعه იმ ტკივილისა, რომლის მორჩენაც მეცხრამეტე საუკუნემ უანდერძა აწ მომავალ საუკუნეს. მეცნიერება ადამიანის გონების წინსვლა, ზნეობის აღმატება, ჯერს ბევრ სხვას კიდევ ძლევა მოსილობით მოიქმედებს, მაგრამ ამ 19 საუკუნის anderdze oagres და udidessagan's სხვას ვერას აღმოაჩენს და არ გაუთვალისწინებს კაცობრიობას დღეის ამას ისikit. 31 დეკემბერი 1899 წელი.